მშვიდობისა 30 აპრილის საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ. პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 50 საბაზისო პუნქტით შეამცირა და მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 8.9% შეადგენს. 119,700 მსესხებელს სესხზე ყოველთვიური შენატანი შეუმცირდება ამ გადაწყვეტილების შემდეგ. სტაბილურობის თვალსაზრისით არც ერთ კომერციულ ბანკში არანაირი პრობლემა არ არსებობს. ეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ყობა გვენიტაძემ განაცხადა. სების პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ პანდემიის შემდეგ კომერციული ბანკები მომგებიანებას მალევე აღადგენენ. ინფლაცია თარგეტირებულ მაჩვენებელზე ორჯერ მეტია. ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი წელს რომ არ იქნება, სებისგანაც დასტურად მივიღეთ, მთავრობის მსგავსად მარეგულირებელიც -4%-ს ელოდება და 2 ცეცხლ შუა 0.5% პუნქტით განაკვეთის ცვლილებისაგან რა ეფექტს უნდა ელოდოს ეკონომიკა და მისი მსხვილი მოთამაშეები, კახარ უხაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საგადასახადო საბაჟო კომიტეტის ხელმძღვანელთან ვისაუბრებთ ამ თემაზე. ვაპირებთ ვირუსთან საბრძოლოდ სამედიცინო ტექნიკის ჯანდაცვის მუშაკებისათვის პირადი დაცვის აღჭურვილობის, სუნთქვის აპარატების, ფილტვის, სავენტილაციო მოწყობილობების, ჟანგბადის დანადგარების და ტესტირების კომპლექტების დაფინანსების მხარდაჭერას. ეს სამხრეთ კავკასიაში მსოფლიო ბანკის რეგიონალურმა დირექტორმა სებასტიან მოლინეუსმა ვიდეო მიმართვაში თქვა, რომელიც მსოფლიო ბანკის მიერ კორონავირუსის პანდემიაზე რეაგირებისათვის საქართველოსთვის 80 მილიონი დოლარის გამოყოფას შეეხებოდა. კორონას ეფექტი ობლიგაციების ბაზარზე საქმიანი დილის ერთ-ერთი ბლოკის თემა სწორედ ეს იქნება. გალტენ-ტაგარტის ობლიგაციების ბაზრის ბოლო განახლებულ ანგარიში წერია, რომ კაპიტალის მასიურად გადინების შედეგად ობლიგაციების შემოსავლიანების მაჩვენებლები გაიზარდა და ფასები შემცირდა. როგორია საქართველოს და რეგიონის სხვა ქვეყნების მონაცემები? ევა ბოჭორიშვილი გალტენ-ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდება განახლებული ანგარიშის მიმოხილვით პირდაპირ ეთერში. პროექტი ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან სათამაშოების და საბავშვო ტანსაცმლის მწარმოებელი ბიზნეს კომპანიებისათვის ტექნიკური დახმარების კონკურსს აცხადებს. კომპანიებს ექნებათ საშუალება მიიღონ მათ საჭიროებებზე მორგებული მცირე ფინანსური მხარდაჭერა, რომელიც საექსპორტო პოტენციალის განვითარებას მოხმარდება. უფრო მეტ დეტალს ნიკა მამუკელაშვილი აწარმოებს საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის უფროსი და ირინა გურული ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე გვეტყვიან ბექაბაციკაძესთან ერთად. კორონას პირობებში ძალიან მაგარ სტარტაპებზე და ახალგაზრდებზეც ბევრს მოგიყვებით. საქმიანობის დღევანდელ გმირებს ჩვენი მაყურებელი კარგად იცნობს. ედისონის გუნდის წევრებმა ჯიტას საგრანტო კონკურსი ახალი პროექტისათვის 20,000 ლარი მიიღეს და სამუშაო კორონავირუსთან ბრძოლაში საჭირო ინვენტარისათვის წინ წავიდა. სადამდე მივედით, ამას მანანა მანჯგალაძე მოგიყვება საქმიანობის დღევანდელ რუბრიკაში. სქემა აპლიკაციაზე მუშაობა 1.5 წლის წინ დაიწყო და დღეს მათ პროდუქტს უკვე 30,000-ზე მეტი ადამიანი იყენებს. ისეთ გიგანტებთან ბრძოლა, როგორიც Google Chrome, Opera, Safari და მისთანებია ძალიან დიდ გამბედაობას მოითხოვს. ქართველებიც გამბედაობას არასოდეს ურჩიოდნენ და კომპანიას Tech-მაც ამის მაგალითი აჩვენა. როგორ იქნება Windows-ზე მომუშავე ქართული ბრაუზერი, მისი ერთ-ერთი დაფუძნებელი გიორგი ლალიაშვილი მოგვიყვება დეტალებს. Forbes-ის 30 წლამდელთა სიის კიდევ ერთ წარმომადგენელს გაგვაცნობს დღეს მარიამ ადამიამ და მოდის ინდუსტრიაზეც ბევრს მოგიყვებათ. როგორ გადაეწყო ეს სფერო და მოერგო ახალ რეალობას პანდემიის პირობებში და როგორია სტატისტიკა გაყიდვების მიმართულებით გიორგი ჩემინავა. დალოდის საერთაშორისო გაყიდვების დირექტორი გვერდება საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. დილა მშვიდობისა, აპრილის ბოლოს მოგვიახლოვდა. დილა ისევ საქმიანია, რა თქმა უნდა, ტელეპრილს და BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად და დღესაც საინტერესო ამბებს მოგიყვებით. მოგესალმებით ყველას, ბედნიერ ბარაქიან დღეს გისურვებთ. ბარაქა იქნება აუცილებლად წელს, მაგრამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ საიმისოდ, რომ ამაზე დროულად ვიზრუნოთ, მიუხედავად იმისა, რომ საგანგებო ვითარების გამო ამჟამად უკვე ვართ დაპაუზებულ ვითარებაში და უტყუებებებით, ვთქვათ, სხვადასხვა ამბებით და თემებით. არ ჩვენ ვართ გამონაკლისი თან იმის ფონზე, რომ ჯანდაცვის მართლაც საკმაოდ მძიმე გულისხმობ სოფლიო სტატისტიკის თორე სოფლიო სტატისტიკა რას მოვა საქართველოს მაჩვენებლებთან საკმაოდ დამძგუნველი სოფლიო სტატისტიკის ფონზე ერთ-ერთ მთავარ რესპონდენტზე ამ შემთხვევაში ეკონომიკაზე და ბიზნესზე გვიწევს საუბარი ჩვენი მედიის პროფილიდან გამომდინარე რომელიც ასე ვთქვათ ადამიანის სიცოცხლესთან ერთად მთავარი სამიზნე გახდა SARS-CoV-2-ისა და მისგან გამოწვეული დაავადებისა COVID-19-ის სახით. და ამიტომაც გვიწევს ესე საერთაშორისო მიმოხილვები იქით რა ხდება, აქეთ რა ხდება, ვეძებთ და ვცდილობთ საინტერესო
რესპონდენტები გინახოთ, თან ის ცოტა განსხვავებული იყოს თქვენთვისაც და მისაღებიც. ერთი ეს პერსონაჟი შევარჩიეთ თქვენთვის ცნობილი ყველასთვის. მას მეტსახელიც აქვს რკინის კაცი. ბევრი მიზეზის გამო არის პროტოტიპი ილონ მასკის რკინის კაცთან და მისი, ასე ვთქვათ, გამორჩეული პროექტი Starlink-ის თანამგზავრები ძალიან ბევრმა ადამიანმა საქართველოდანაც დაინახა. ხომალდებით საშიში თორშტები 27 აპრილსაც გამოჩნდა და ესეთი თანამგზავრთა წკრივის გავლა თბილისის დროით 22 საათისკენ ჩრდილო-დასავლეთის ცაზე დაიწყო და რამდენიმე წუთის შემდეგ დასრულდა კიდეც უკვე სამხრეთ-აღმოსავლეთისკენ. და ასე ვინც ეს დამბეჭდავის სანახაობა რამდენიმე დღის წინ ვერ იხილეთ, ამის შანსი, ასე ვთქვათ, მომავალშიც უფრო ხშირად გექნება და ეს ამით არ დასრულებულა ეს ამბავი. Starlink-ი ილონ მასკმა 2015 წელს დაიწყო და მისი მიზანი მთელი პლანეტის თანამგზავრული ინტერნეტით დაფარვა არის. და მას მისი კომპანია SpaceX-ი ახორციელებს, თანამგზავრების გაშვება ეტაპობრივად მიმდინარეობს და საცდელი თანამგზავრი პირველად 2018 წელს გაუშვეს, პირველი 60 თანამგზავრი კი 2019 წლის მაისში, ბოლო ერთი კვირაა SpaceX-ი ხომალდების ახალ ნაკადს უშვებს და ორბიტაზე გასული თანამგზავრების მოძრაობა საქართველოს ციდანაც შესანიშნავად ჩანს და პროგრამა Starlink-ის ფარგლებში დედამიწის ორბიტაზე ეტაპობრივად 40,000 ხელოვნური თანამგზავრი გაეშვება, რომლებიც ინტერნეტით პლანეტას დაფარავენ და ამ ხრივ გაცილებით გადააჭარბებენ თანამგზავრული ინტერნეტის ამჟამად მოქმედ ნებისმიერ პროვაიდერს. მასკის ბოლო სიახლეებიდან ის არის, რომ ტესლას აქციების რეკორდული ზრდის გამო 18 მარტიდან, სწორედ უნდა იყოს ესეთ ხასიათზე, გეტყვით ახლა რატომაც. მოკლედ 18 მარტიდან მოყოლებული ზრდა ლამის 100%-იანია აქციებზე და შეიძლება ამ ლეგენდარულმა ბიზნესმენმა ისტორიულად მაღალი ბონუსიც აიღოს და მე შეიძლება პირდაპირ ეთერში კი არ იცეკოს, სხვა რამეც გააკეთოს. და ეს ბონუსი არც მეტი და ნაკლები $600 მილიონი, რომელიც მას ოფიციალური შეთანხმებით და პროსპექტით ეკუთვნის კიდეც. უბრალოდ პერიოდი, როცა მასკისთვის ბონუსის გაცემა არის შესაძლებელი, ემთხვევა უდიდეს კრიზისს, რომლის დარიც არათუ შტატებში, მსოფლიოში არ ყოფილა გასული საუკუნის 30-იანი წლებიდან მოყოლებული დიდ დეპრესიას გულისხმობ. თან საყოველთაოდ ცნობილია ხელფასების დრამატული შემცირებაც ტესლაში. რამდენიმე თვის წინ თითქმის ყველა თანამშრომლისთვის ეს იმ ფონზე, რომ მათზე უიღბლოებიც არიან, ასე ვთქვათ, ტესლას ქარხნის ათასობით თანამშრომელი უბრალოდ უხელფასო შვებულებაშია. კრიზისის და პანდემიის ფონზე სულ არ აღელვებს ილონ მასკს და შედარება მარია ანტუანეტასთან მოყავს მისი კოლუმბიის იურიდიული ფაკულტეტის პროფესორს ჯონ კოფის, რომელიც დარწმუნებულია, რომ მას კი არათუ აიღებს ბონუსს, არამედ მას კი თვლის, რომ მან დაიმსახურა ეს ფული. ეხლა ამაზე მეტი სადარდებელი არ გქონდეს ჩვენს ქართულ საქმიანებს, თუმცა ამბათ ისიც ვიცოდეთ, რომ თუ ტესლას აქციების ფასი არ დაიკრებს ბოლო 10 დღის განმავლობაში გასაშვალოებული ფასის, თქვათ, აქციაზე არის დაახლოებით $718, შესაძლოა 6 მაისისთვის უკვე მომსწრენიც ვიყოთ სტატისტიკისა ტესლას 6-თვიანი კაპიტალიზაციის მასკისთვის სასურველი ნიშნულზე მიცემისა, რაც რეკორდულ $600 მილიონიან ამხანაგებო, ბონუსის სახით ეს პატიცემუდე მიიღებს. აი ამას სულ ჯამში არ ველით ჩვენ, $600 მილიონ. რასაც მარაც ილონ მასკმა შეიძლება აიღოს ბონუსად, მაგალითად სავალუტო ფონდისგან, ამ გაგანია კრიზისში, ჩვენი ციდა საქართველო. მაგრამ კვირის ბოლოსკენ ასევე გვეცოდინება სიახლეები სავალუტო ფონდისგან, ელენე კვანჭილაშვილი ადევნებს თვალყურს ყველაფერს, რაც ვაშინგტონის სათავო ოფისში ხდება და უკვე ანალიტიკაში პარასკევს გვეტყვის სრულად ისეთი გულისყურით ადევნებს თვალყურს ამას ყველაფერს, რომ მანანა მანჯგალაძის מחვილ და ბასრ მზერას და თვალს და ფოტოკამერასაც არ გამორჩენია ეს ყველაფერი და უმალ, ასე ვთქვათ, მოიქცა ეს ყველაფერი საკმაოდ საინტერესო რიტუალში, რომელიც ერთგვარ კერძთაყვანისმცემლობასთან არის დაკავშირებული BMG-ში. ამაზე ცხადია მოგვიანებით, მაგრამ ძალიან საინტერესო ამბით და ისტორიით შემოგვიერთდება დაახლოებით 10-ის ნახევრისკენ. კარგი, დაგადავედით შემდეგ თემაზე. ის, რაზეც დღესვე უკვე შეიძლება საუბარი, ეს ეხება საქართველოს ეროვნული ბანკის გუშინდელ გადაწყვეტილებას, მონეტარული, ანუ რეფინანსირების კოეფიციენტის 0.5%-ით შემცირებაზე, 9 იყო 8.5 გახდა.
ფინანსთა მინისტრის პროგნოზი ახთა იმ ტრენდზე, რასაც ის Forbes-ის კვირაში მიუთითებდა, მონეტარისტები მსოფლიოში და საქართველოში სტიმულირებისკენ, ანუ ეკონომიკის სტიმულირებისკენ გადაიხრებიანო. და ისე აგიხდეთ ყველაფერი ოჯახში ჯანმრთელობად და ბარაკად, როგორც ეს ამბავია 2-2-4, ანუ რო ახდა, რომ არა რამდენიმე მოსაზრებაც, რომელიც ცხადია, მოსაზრების სახით ახლავს გადაწყვეტილებას. ანუ მონეტარული განაკვეთის 50 საბაზისო პუნქტის შემცირებაზე, 9% სწორედ ამის შემცირება, ანუ 50 საბაზისო პუნქტს ნიშნავს. მოკლედ არსებობს მოსაზრება, სხვადასხვა თავის პროლოგში ანა უფრო დეტალურად ისაუბრებს და დაატირაჟირებს ფულად საკრედიტო პოლიტიკის მესვეურების გადაწყვეტილებებს ამ თემაზე. მე ჩემი მხრიდან ვიტყვი, რომ შედარებით კი არ კარგაგვარი ანა გაურკვევლობის პერიოდში, როცა არც კრიზისიდან გამოსვლის ჯერჯერობით მწყობრი გეგმა და პოსტკრიზისული ან რაიმე მიმართებები გეგმის კონკრეტიკა მივიღეთ აქამდე არ გაფორმებულა და ბეჭედი არ ადევს მარტო ბიუჯეტისთვის განკუთვნილ მილიარდიან დახმარებას და ერთ მაგდენს საფინანსო სექტორისთვის. ცხადია ორთავე სესხის სახით იქნება, არის გრანტის ელემენტი, მაგრამ ის ძალიან მცირეა. ნუ რა ვიცი, აწუხებს ილუზია, რომ ეს თანხები ჯერ იქნება სრულად წელს. ეს ასე არ იქნება. ის როგორც ხდება ხოლმე კონკრეტულ დეკადებზე არის გადანაწილებული და ეს დეკადებიც სხვადასხვა არის ამ შემთხვევაში ახმაში Wi-Fi-ებთან და შეთანხმებიდან გამომდინარე. მოკლედ ამის და კიდევ იმის ფონზე რომ ეკონომიკა ფაქტიურად ჯერჯერობით დაპაუზებული და ჩაკეტილია პანდემიის გამო, როცა კითხვები არის გაცილებით მეტი, როცა მწყობრი პასუხები ან ინსტრუქციები სამოქმედოდ და ბიზნესის აქტიურობის დასაბრუნებლად არის გაცილებით მეტი და ეს რეალობა, როცა მოშლილია უკავშირი და ბიზნესი ღია წუხს კომუნიკაციის ნაწილზე, ნებართვების თუ სხვადასხვა კითხვებზე პასუხების მისაღებად. მაშინ როცა ინფლაცია ეროვნული ბანკის მონაცემებით მარტში 6.1%-ია და რეალობა, როგორც ყოველთვის ხდება, გაცილებით მძიმეა სტატისტიკის მიღმა და იქ სადაც ჯერ კიდევ შეიძლება ამასთან შეხებაში მოხვიდე და თუ რაიმესთან შეხებაში მოდიხარ, ფასებია და ფასები არის დრამატულად გაზრდილი, საგანგებო ვითარების გამოც ცხადია რეალურ ცხოვრებაში არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ უპირატესობა ფასების სტაბილურობის და თქვათ ინფლაციის შესაკავებლად უნდა დარჩენილიყო, ვიდრე ჯერ კიდევ გაურკვევლობაში მყოფი ეკონომიკის და უფრო ბუნდოვანი მისი სამოქმედო გეგმის პირობებში. დღეს ის უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოსახლეობისთვის პროდუქციის მიწოდება ხდებოდეს ადეკვატურ და არა თქვათ გაუგონრად ხშირ შემთხვევაში სპეკულაციურ ფაზებში, ჩაკეტილი და უპროგნოზო მსოფლიო ლოჯისტიკის პირობებში, როცა რაც პროტექციონისტული ელემენტებით არის გადასული მთელი მსოფლიო, ხდებოდეს მაქსიმალური დაბავება პროდუქციისა, რომელიც სულ უფრო რთულად მისაწვდომი შესაძლოა გახდეს გარებაზრებიდან მოსაზიდად და ამ დროს არგუმენტი, რომ რეფინანსირების განაკვეთის სწრაფი ზრდა დაასტიმულირებს ეკონომიკას და ინფლაცია შეამცირებს, მაგრამ ეკონომიკას დააზიანებს, ანუ იგულისხმებოდა გამკაცრება შემდგომი, ეს ალბათ უფრო ეკონომიკის ლიკბეზით და საფუძვლებით დაკავებაა და არა რეალურ პრობლემებზე საუბარი. ფაქტია, სამთავრობო ხედვა ჯამში რაშიც მე აფერს ცუც არ ვხედავ, როცა კოორდინირებულად მოქმედებენ ეროვნული ბანკი და მთავრობა ერთად. ფაქტია, რომ ამ ხედვამ გადაწონა სხვა მოსაზრებები და განაკვეთი მცირედით შემცირებულია. ნახოთ ეს რა გავლენას მოახდენს დაპაუზებულ ეკონომიკაზე, რომელიც დღეს ბიზნესების თამადობით, ესე ჩვენი ეკონომიკა ბიზნესების თამადობით ჯონ ტრავალტასავით აქეთ-იქით აესე. ეს იყურებიან აქეთ-იქით ეს ბიზნესმენები, ასავსავებენ ხელს, სვამენ კითხვებს და ვერ იღებენ პასუხებს და არიან მოლოდინებში, რომელიც სულ უფრო რთული სამართავი ხდება. ცხადია, მე სრულად ვეთანხმები ეროვნული ბანკის ერთ პოზიციას, რომ მორალისტობა ამ დროს და საკმაოდ დილემურ ვითარებაში უწევს ხშირად ამ ტიპის გადაწყვეტილებების მიღება ეროვნულ ბანკს, მაგრამ ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რასაც პერიოდულად გვახსენებს ეროვნული ბანკი, როცა ამ განაკვეთის 9%-მდე აწევა ხდებოდა, ბანკის მთავარი მანდატი მაშინაც ქვეყანაში ფასების სტაბილურობაზე და ფინანსურ მდგრადობაზე ზრუნვა იყო. და ფასები კი ვთქვი ერთხელ და ამაზე რაზე და კორონაზე თითქმის აღარ ვაპირებ თუ ახლოს მომავალში საუბარს, ეს
სიახლეები თქვენთვის მოტოვებული მაქვს შემდეგი კვირისთვის. აი ფასებზე და ეკონომიკაზე კი სტაბილურად ბევრს ვაპირებთ ვისაუბროთ, რომელიც სტაბილურად და კატასტროფულად გავარდნილია ფასები და არ ამგონი ამას ვერ ხედავდნენ, ან საკუთარი ოჯახის და საკუთარი ოჯახების ბიუჯეტზე ვერ გზნობდნენ მთავრობის და რეგულატორის წარმომადგენლები. მე მაინც იმას გამოვთქვამ, რომ ბაზარი ადეკვატურად მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელიც არც ლარის სტაბილურობას დააზიანებს, რომელიც გადაზღვეულია ცხადია ეროვნული ბანკის რეზერვებით და არც ინფლაცია გასწდება კიდევ 6%-იან ნიშნულს საფრთხილო ნიშნულისკენ არ მინდა, რის სამწუხარო ნიშნებიც სახეზეა, რომ ინფლაცია შეიძლება გაგვექცეს. წარმატებები საქართველოს. თანხმედრაშია მთავრობის და ეროვნული ბანკის პოზიციები ეკონომიკის 4%-იან ვარდნასთან დაკავშირებით, მანამდე ეს პროგნოზები სავალუტო ფონდმაც დადო, რომლის პოზიცია ყველაფერზე კვირის ბოლოსკენ გვეცოდინება, ისევე როგორც სრულად მიმდინარე და რუტინული ამბავია სამთავრობო სტრუქტურების პრეზენტაციების შეფასება, რომლითაც სამინისტროები ერთმანეთის მიყოლებით გამოდიან ეს დღეებია. დღეს თუ არ ვცდები უკვე მთლად ეკონომიკის სამინისტროს ჯერია თუ ხვალ მე მგონი შეიძლება ამერია. მანამდე იყო ფინანსთა და შემდგომ ჯანდაცვის სამინისტროები, მთავარია ახლა ბიუჯეტი და საზომი. ჩვენი შეფასებებისა იქნება ხარჯები და ხარჯები ამ ბიუჯეტში. როგორ შეამცირებს მთავრობა საკუთარ ხარჯებს, რომელიც ბევრი კორუფციული რისკების მატარებელია და მათ შორის არის პოლიტიკური ანგარების ნიშნებით ცალკეულ მუხლებში. ამ ხარჯების შემცირებით როგორც ეს ხდება ხოლმე, მათ მაგალითი უნდა მისცეს ბაზარს, რომ გამოდის არსებულ ურთულეს ვითარებაში რეალურად ხამარმოჭერილი მთავრობა და ბიუროკრატია, თორემ საზღვარგარეთ მივლინებებში რომ ვეღარ წავლენ და სტუმრებს ისეთი სიხშირით სამწუხაროდ ჩვენთვის, რომ ვერ მივიღებთ, ეს გასაგებია. საჭიროა რეალური გზავნილი მთავრობის ბიუჯეტის დოკუმენტია, რომ 4%-იანი ეკონომიკის ვარდნის კვალობაზე ფასი ამ ყველაფრის გადახდისა იქნება ის, რომ მთავრობა არის პირველი და უმთავრესი, რომელიც არა მიზერულად ან მოჩვენებითად, არამედ რეალურად შეამცირებს ხარჯებს. მათ შორის ყველა უმთავრესი და ძირითადი მუხლის მიმართულებითად რაც იქნება. კიდევ ერთხელ ვამბობ, რეალური გზავნილი ბაზრისთვის სიტუაციის ადეკვატურად აღქმის და შეფასების მიმართულებით იქნება მხოლოდ ეს. და ამას მხოლოდ ბიუჯეტის პროექტში ვიხილავთ. მანამდე ყველაფერი მარჩიელობა, რამდენიმე ფაქტის გარდა, რომელზეც ხვალაც მექნება პროლოგში საუბარი, სხვა შორის არ მინდა იყო არასწორად გაგებული. არაფერი ცუდი იმაში, სამინისტროები დამატებით პრეზენტაციებს რომ აკეთებენ, არ არის. პირიქით, მეტი ინფორმაცია და სიცხადეც არის საქმიანი საზოგადოებისთვის და მთლიანად მოსახლეობისთვის ეს კარგია. უბრალოდ იმედი ამას ასევე ოპერატიულად მიხვება. კონკრეტული გადაწყვეტილებები ეკონომიკის ეტაპობრივად გახსნის მარტივი გასაგები და სწრაფი გზავნილები სექტორების მიხედვით ჩვენი ბიზნესისთვის. დანარჩენი მიუშვით. ეკონომიკა და ბიზნესი მე თავად გამოაჩენს, ვის ლიკვიდობის პრობლემა აქვს, ვის დასჭირდება, ფლაქველინი ან ჯვარი ეწეროს ფილტვების განიავება. ბიზნესებს გულისხმობ. მე მაინც ჯანმრთელობას ვსურვებ ყველას და მათ შორის პირველ რიგში ჩვენ საქმიან მაყურებელს. ამასობაში მსოფლიო ბანკმა $80 მილიონ მიიღო გადაწყვეტილება საქართველოსთვის ფინანსური პაკეტის მხარდაჭერისა, მაგერ მივესალმებით ჩვენს ძმას და მეგობარს სებასტიან მოლინეუს. ის ამ ყველაფრით ის ზათაა დაეხმაროს მთავრობას, ჯანდაცვას და სოციალურ სფეროში COVID-19-ით გამოწვეული შედეგების შერბილებას და მათზე რეაგირებაში ბანკის ინფორმაციით აღნიშნული დაფინანსება მსოფლიო ბანკის COVID-19-ზე სწრაფი რეაგირების პაკეტის ნაწილია. FTCF ალბათ ესე დაერქვა ამ პაკეტს მსოფლიო ბანკის ასევე თანამშრომლობს აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკთან თანადაფინანსების ხელშეკრულებით დამატებით $100 მილიონ მოსაზიდად. ისევ ბიუჯეტზე შედარებით პოზიტივზეც საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოსგან საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორების, ანუ IBP-ის გლობალური ანგარიშის მიხედვით, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა 2019 წლის ღია ბიუჯეტის ინდექსში, საქართველოს მასის შესაძლებელი ქულიდან 91 ქულად მიიღო. ეს 2017 წელთან შედარებით უმნიშვნელო ერთპუნქტიანი გაუარესებაა და აღნიშნული ცვლილება საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობის მხრიდან რამდენიმე საკითხის შეფასების მეთოდოლოგიის ცვლილებამ გამოიწვია, ძირითადად ამაჩვენებლით 117 ქვეყნის
მსოფლიო რეიტინგში საქართველოს წინაკლებების მსგავსად კვლავ მეხუთე ადგილზე რჩება, რაც მართლაც მნიშვნელოვანი მიღწევაა და ამ კონკრეტულ შემთხვევაში მას მხოლოდ ახალი ზელანდია, სამხრეთ აფრიკა, შვედეთი და მექსიკა უსწრებთ. და მიუხედავად მცირედი უმნიშვნელო გაუარესებისა, ეს ცალსახად კარგი ამბავია. კვლევის მთელი პროცესი 18 თვეს მოიცავს და ამ წლინახევრის განმავლობაში ძირითადად 2018 წლის 31 დეკემბრამდე არსებულ მდგომარეობას აფასებს. TI საქართველოს ღია ბიუჯეტის კვლევას საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობისათვის მე მგონი 8 წელიწადია ატარებს ბიუჯეტის გამჭვირვალობის გასაზომად გამოყენებულია 109 სხვადასხვა ინდიკატორი. ღია ბიუჯეტის ინდექსის მიზანია შეაფასოს, რამდენად უზრუნველყოფს ქვეყნის ცენტრალური მთავრობა 8 ძირითადი საბიუჯეტო დოკუმენტის საზოგადოებისთვის დროულად ხელმისაწვდომობას და არის თუ არა ამ დოკუმენტებში შეტანილი მონაცემები ამომწურავი. ეს ის 8 დოკუმენტია, ჩამონათვალსაც გეტყვით, ქვეყნის ძირითადი მონაცემები და მიმართულებები, სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი, მის შესახებ მიღებული კანონი, გზამკვლევი საბიუჯეტო, ბიუჯეტის კვარტალური 6 თვის და წლიური შესრულების ანგარიში და ბოლოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიში ბიუჯეტის შესრულების თაობაზე და მიუხედავად იმისა, რომ ღია ბიუჯეტის ინდექსით ფასდება მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტთან დაკავშირებული ოფიციალური დოკუმენტების გამჭვირვალობა და ხელმისაწვდომობა, ეს პროსტოდ საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობის ყურადღებას ასევე ამახვილებს ბიუჯეტის ეფექტიან ზედამხედველობაზე, საბიუჯეტო პროცესებში მოქალაქეთა ჩართულობის საკითხებზე და აი ამ ორი თემის შეფასება შემადგენელი ნაწილი ამ კვლევის არ არის. ანუ ღია ბიუჯეტის ინდექსისა და ის მაინც ცალკე განიხილება და ამ მხრივ საქართველოს არათუ აქვს კიდევ დარჩენილი გამოწვევები, არამედ იქ სერიოზული პრობლემები გვაქვს და ეს არ უკავშირდება მხოლოდ საბიუჯეტო პროცესებში მოქალაქეების ჩართულობას, ზედამხედველობაზეც არის საუბარი. კერძოდ 100 შესაძლებელი ქულიდან საბიუჯეტო პროცესებში მოქალაქეთა ჩართულობის უზრუნველყოფის მხრივ საქართველოს 28 ქულა მიიღო. ეს მე-14 ადგილია მსოფლიოში და ბიუჯეტზე ზედამხედველობის კუთხით მე-11 ადგილზეა 82 ქულით. მოკლედ, აი ესეთი მიღწევების მიუხედავად, უკვე TI საქართველოს ასკვნის, რომ საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობა საქართველოს მთავრობას ასევე რიგი რეკომენდაციებით შესთავაზებს, რომლის შესრულების შემთხვევაში ისინი ხედავენ პოტენციალს, რომ ქვეყანამ კიდევ უფრო გაიუმჯობესოს მიღწეული შედეგი და ამ მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის და ბიუჯეტის 6 თვის შესრულების შესახებ ანგარიშების კიდევ უფრო დახვეწა და მოქალაქეების საბიუჯეტო პროცესში ჩართულობის ზრდას უკავშირდება. ამაზე ცალკე დაიგეგმება, ჩემო ბატონო, ჩვენი ეთერები, ასევე დაეთმობა მოსაზრებები პლატფორმები, როგორც BMG-ს, ასევე Forbes-ის საშუალებითაც. რამდენიც გინდათ იმდენი იფრინეთო და სადაც გინდათ იქ იფრინეთო, მაგრამ პანდემია დასრულებისგან არის ჯერ კიდევ შორსო. ჩვენ წინ ჯერ კიდევ გრძელი გზა და ბევრი საქმე გვაქვს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ჯანმომ, ან ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია შეშფოთებულია და აღშფოთებულია კორონავირუსის აღმავალი ტრენდით, რომელიც აღმოსავლეთ ევროპაში, აფრიკასა და ლათინურ ამერიკაში შეინიშნება. ტედროს ადჰანომ გებრეიუსმა კიდევ ერთხელ გააფრთხილა ქვეყნები, რომ კორონავირუსის პანდემია დიდხანს არ დასრულდება. მოусმინოთ მას. მე კვლავ მოვუწოდებ მსოფლიოს სოლიდარობისკენ და ეროვნული ერთობისკენ, რათა დავუპირისპირდეთ ამ პანდემიას, მაგრამ ასევე აღკვეთოთ სხვა პანდემიებიც და ავაშენოთ უფრო ჯანსაღი უსაფრთხო სამყარო ყველასთვის და ყველგან. ეროვნული ერთობა გლობალური თანადგომის საძირკველია. თანადგომა. აი ამას გავიმეორებთ ყოველდღე. თუკი ჩვენ არ ვიქნებით ერთიანი, ვირუსი ჩვენ შორის ნაპრალებიდან გაჟონავს და ქაოსს შექმნის. ადამიანები დაიღუპებიან. ჩვენ ამ ვირუსს დავამარცხებთ მხოლოდ ერთიანობით ეროვნულ დონეზე და სოლიდარობით გლობალურ დონეზე. ესპანეთმა კი მიიღო ამასობაში გადაწყვეტილება მკაცრი საკარანტინო ზონებს მხოლოდ ივნისის ბოლოსკენ მოხსნის. პედრო სანჩესი, ესპანეთის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ესპანეთი 4 ფაზიანი გეგმით აპირებს, რომ დაუბრუნდეს ცხოვრების ნორმალურ ტემპს. და მხოლოდ აი ამ 4 ფაზიანი გეგმის შემდეგ, გავლის შემდეგ მოხდება ამ ნორმალურ რუტინაში დაბრუნება. ესპანეთის მთავრობის ხელმძღვანელის თქმით, თითეული რეგიონი შეზღუდვებს განსხვავებული ტემპით შეამსუბუქებს, რაც აფეთქების სიმძიმეზე იქნება
დამოკიდებული და საკარანტინო ზონების შემსუბუქება თავდაპირველად ესპანეთის 4 კუნძულზე 4 მაისიდან დაიწყება. ზონების შემსუბუქების მიზნით შექმნილი თითეული ფაზა ორ კვირიან ეტაპს მოიცავს. მთავრობის გეგმის მიხედვით ესპანეთის მთავრობაზეა საუბარი. მცირე ბიზნესები და სასტუმროები 11 მაისიდან გაიხსნება, თუმცა დისტანცირება, ანუ სოციალური დისტანცირება რჩება ძალაში. სკოლების უმრავლესობა სექტემბრამდე ესპანეთში დახურულია. რესტორნებს ტერასების გახსნა მხოლოდ მაისის შუა რიცხვებიდან შეიძლება, თუმცა პირველ ეტაპზე 30%-ზე მეტად არც უნდა გაივსოს რესტორნები ხალხით. შეზღუდული სახით აღდგება რელიგიური მსახურება 11 მაისიდან, თუმცა რელიგიური დაწესებულებების შენობის 1/3-ის დაკავება იქნება მხოლოდ შესაძლებელი, ანუ გაკონტროლდება მრევლიც. 1/3 შეზღუდვა შეეხება კინოთეატრებსაც, რომლებიც მაისის ბოლოდან გაიხსნება და მაღაზიებში მყიდველებს შორის მანძილი 2 მეტრი უნდა იყოს. სანაპიროები ესპანეთის სანაპიროებზეა საუბარი, სავარაუდოდ ივნისის ბოლოდან გაიხსნება, თუმცა ამაზე კიდევ უნდა დაველოდოთ ესპანეთის მთავრობის გადაწყვეტილებას, ასევე მოგახსენებთ, ჩემო ბატონო. გარკვეული გათვლები დადო ზეგავლენიანმა The Economist-მა თავის ერთ-ერთ ბოლო პუბლიკაციაში ასკვნის, რომ ევროპის ქვეყნების დიდმა ნაწილმა უკვე გადალახეს კორონავირუსის პიკიო, ძირითადად მდიდარ სახელმწიფოებზეა საუბარი. გამოაქვეყნა The Economist-მა და გუშინ დააზუსტეს სტატისტიკები ძირითადად დიდმა ბრიტანეთმა და ასევე საფრანგეთმა. ნახეთ, რომ საერთო სტატისტიკური დაზუსტებებით იმ პერიოდში გარდაცვლილებისა და დაღუპულებისა 4500-ით მოიმატა ერთბაშად დიდი ბრიტანეთში დაღუპულთა რაოდენობა. უძიმესი სანახავია ეს სტატისტიკა და World Meter-ზე ამ ყველაფრის თვალყურის დევნება. მოკლედ, მოდი ოქსფორდს დაუბრუნდეთ და ოქსფორდის უნივერსიტეტთან უпроსტად არსებულ ბლავატნიკის მართვის სკოლას. ის ადასტურებს, რომ მსოფლიოს ქვეყნებმა ერთმანეთის მიყოლებით ჯერ მოგზაურობებზე თქვეს ვარიო და შემდეგ მძიმე საკარანტინო პირობების და დისტანცირებების აუცილებლობა დაამკვიდრეს ქვეყნებში, რათა პანდემია შემცირებულიყო და მისი დამანგრეველი შედეგი. სწორედ ეს ხალხი და სტატია ასკვნის, რომ 8 აპრილისთვის ესე დათვალეს პლანეტის 4 მილიარდი ადამიანი და 92 ქვეყანა ფაქტიურად ბიძულებით კარანტინში იმყოფებოდა. ეს დაითვალა, თუმცა მანამდე ვკითხულობთ, რომ ეს ქვეყნები ნელ-ნელა იხსნება. მაგალითისთვის მოყვანილია ჩეხეთი, რომელმაც აღზრდები 16 მარტს გახსნა და სრული თავისუფლება მისცა მოქალაქეებს ქვეყნის შიგნით გადაადგილებისთვის. The Economist-ის ანალიტიკოსები პრობლემად ასახელებენ იმის აღქმას, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემები თუ რამდენი დაინფიცირებულია რეგისტრირებული არ არის მთლად საზომიმაჩვენებელი, რადგან ადამიანთა ტესტირების და მოცვის შედეგები რამდენადმე დიამეტრალურად განსხვავებულია ქვეყნებს შორის, მაგრამ საერთო დასკვნების გამოტანა ქვეყნების მრუდებზე დაფიქსირებული ტენდენციების მიხედვით არის შესაძლებელი, რაც აძლევს The Economist-ის ექსპერტებს დასკვნის გაკეთების საშუალებას, რომ ქვეყნების ნაწილისთვის უარესი ვითარება უკვე წარსულშია. ვნახოთ, უამრავი რამ იწერება ამ ბოლო პერიოდში The Economist-იც ეს სტატიაც ინფორმაციისთვის გაგიზიარეთ. კარგი, მოდი აქ დავასრულოთ. ესე მირჩევნია, იმიტომ რომ ცოტა გამიგრძელდა პროლოგი. მაქვს კიდე რამდენიმე ამბავი დარჩენილი, მაგრამ მთელი საქმიანი დილა 30 აპრილისა წინ არის. ჩვენ ახლა მცირე პაუზით გავალთ რეკლამაზე. იქამდე ერთ ძალიან საინტერესო ვიდეოს გავუზიარებთ ჩვეულად ჩვენს მაყურებლებს. BMG-ის დრო არის და ერთ ზღაპრულ ამბავს მოგიყვებით გოგოზე, რომელიც კორონაზე საუბრობს, მაგრამ დარწმუნებული სხვა თემებზე კიდევ უფრო მეტი ხალისით გააზიარებს ხოლმე ამბებს. დღეს ჩვენთვის ანიკა მახელიძე 8 წლის აფასებს კორონასთან დაკავშირებულ ამბებს. არა. რატო? იმიტომ რომ მოსაწყენია. სუდი გავლენა იქ. ისა რა ქვია? დახურულია ყველაფერი და ამიტომ ალბათ არ იმუშავებს. ექიმებს უნდა ვუსმინოთ, გავიკეთოთ პირბადეები, ხალხათმანები და დისტანცია დავიცვათ. გარეთ ძალიან იშვიათად უნდა გავიდეთ, მაგრამ უნდა გავიდეთ. ექიმების რჩევები უნდა მიიღონ და შეიტანონ კანონში. 6 წლის შემდეგ.
მსოფლიო ბანკი საქართველოს დასახმარებლად $80 მილიონ გამოყოფს. დაფინანსება მსოფლიო ბანკის COVID-19-ზე სწრაფი რეაგირების პაკეტის ნაწილი იქნება. მუშაობის განახლების მოთხოვნით ბიზნეს სექტორის რეგისტრაცია იწყება. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელის განმარტებით სპეციალური აპლიკაციის მეშვეობით, სადაც კომპანიები ვალდებულები არიან, რომ საქმიანობის აღდგენის მოთხოვნით რეგისტრაცია გაიარონ, უკვე დაწყებული არის რეგისტრირება. დაქირავებით დასაქმებულ ადამიანებს, რომელთაც აღარ ერიცხებათ ხელფასი სოციალური დახმარების მისაღებად, არავით არის საბუთის წარდგენა არ დასჭირდებათ. ეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ ბარკალაიამ COVID-19-ის შესახებ და შედეგად მიღებული ზიანის შემსუბუქების მიზნობრივი სახელმწიფო პროგრამის პრეზენტაციაზე განაცხადა. მისივე თქმით, თვითდასაქმებულთა რეგისტრაცია არნაირ გავლენას არ მოახდენს სოციალურად დაუცველად სტატუსზე. ეს არის ერთჯერადად გასაცემელი. დღეიდან გორის აგრარული ბაზარი იხსნება. შიდა ქართლის გუბერნატორმა ბაზრებში არსებული მდგომარეობის გაცნობის შემდეგ თქვა, რომ წმინდა წყლის დასახლების ტერიტორიაზე არსებული ბაზარი სურსათის ეროვნული სააგენტოს მოთხოვნებს სრულად აკმაყოფილებს და შესაბამისად მისი ფუნქციონირება დასაშვებია. ფაბრიკა, როგორც ევროპული შემოქმედებითი ცენტრების გაერთიანების Trans Europe Hills-ის წევრი, წარმოგიდგენთ საერთაშორისო ონლაინ ჰაკათონს შემოქმედებითი ინდუსტრიებისათვის. ასეთი არის ანონსი, რომელიც პირველიდან 3 მაისის ჩათვლით ჰაკათონის გამართვის შესახებ ინფორმაციას გვიზიარებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მოდი დაპირებული დავიწყოთ და ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გუშინდელი გადაწყვეტილებით, რომლის თანახმადაც განაკვეთი 9%-ით 9-დან 8.9%-მდე შემცირდა. თუმცა განაკვეთი ფაქტია, კვლავ მკაცრი რჩება. გადაწყვეტილება კობა გონიძაძემ გუშინ ონლაინ პრეს-კონფერენციაზე გამოაცხადა. სების პრეზიდენტის პროგნოზით ინფლაცია, რომელიც მარტში 6.1% იყო, დროებითი ფაქტორების გამო რამდენიმე თვის განმავლობაში მაღალ მაჩვენებელზე შენარჩუნდება, შემდეგ კი ეტაპობრივად შემცირდება. და 2021 წლის პირველ ნახევარში მისი თქმით მიზნობრივ დონემდე დავა. აქ 3%-იან აგულისხმები. ამავე დროს კობა კომიტეტის განცხადებით კორონავირუსის პანდემიის და საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასების მკვეთრი ვარდნის ფონზე მსოფლიოში შექმნილი ეკონომიკური გაურკვევება კიდევ გრძელდება და ესეც პრობლემატურია. ის პროცესები და პროცედურები, რაზეც გავლენა COVID-19-მა იქონია, მათ შორის ლოგისტიკის მოშლა, შეზღუდვები, მაინც და მაინც მოთხოვნა მიწოდებაზე მოქმედი სხვა ფაქტორები, მათ შორის როგორც არის შიდა მოხმარების შემცირება, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შეფასებით, ინფლაცია საშუალო ვადიან პერიოდში მცირედი დააკორექტირებს, რა თქმა უნდა, კლებისკენ. მიწოდების მხარეს მოქმედი ფაქტორებიდან აღსანიშნავია, რომ საწარმოო პროცესების და მიწოდების ჯაჭვის შეფერხებები კომპანიების ხარჯებზე და შედეგად ფასებზეც ზრდის მიმართულებით მოქმედებს. თუმცა იმ დაშვებით, რომ ვირუსის გავრცელების გამო დაწესებული ფართომასშტაბიანი შეზღუდვები მოკლევადიანია, ეს უკანასკნელი დროებითი ხასიათის მიწოდების შოკს წარმოადგენს, რაზეც მონეტარული პოლიტიკის რეაგირება კონტრპროდუქტიულია. ამასთან, ინფლაციაზე შემცირების მიმართულებით მიმოქმედებს საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასების მკვეთრად ვარდნა, რაც საქართველოში ბენზინის ფასების შემცირებაში ეტაპობრივად აისახება და უკვე ისახება კიდევაც. დამატებით, საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციებიდან მნიშვნელოვანი მოცულობით მოსალოდნელი დახმარება ხელს შეუწყობს შოკის გავლენის აღმოფხრას ეკონომიკურ ზრდაზე და ინფლაციაზე. მიუხედავად იმისა, რომ ინფლაცია მიზნობრივ 3%-ს ორჯერ აღემატება, გუშინდელი კომიტეტის შემადგენლობას გადაწყვეტილებისას ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჰქონდა ერთდროულად გასათვალისწინებელი. გარდა ინფლაციისა, უმნიშვნელოვანესი ეკონომიკური ზრდა არის, რომელიც წელს დიდი ალბათობით ზრდას ვერ აჩვენებს. დიდი ალბათობით არა, უკვე ფაქტობრივად დადასტურებით შეგვიძლია. ამავისა და ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც დაადასტურა, რომ მთავრობის პროგნოზი ის, რომ 2020-ში -4%-იანი ეკონომიკური ზრდა კლება იქნება, მოსალოდნელი ეროვნული ბანკის გათვლებითაც სწორედ ამ ნიშნულს უყურებს. დიახ, ეროვნულ ბანკს აქვს გაკეთებული პროგნოზი და ჩვენი პროგნოზითაც ვარდნა დაახლოებით -4% იქნება. ასე რომ ამ ხრივ განსხვავება არ გვაქვს. ეროვნული ბანკი გუშინდელი პრესკონფერენციით კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ აქტიურობა სავალუტო ბაზარზე მომავალშიც გააგრძელებს, თუმცა ეს პროცესი კობა კომიტეტის განმარტებით არ იქნება, რა თქმა უნდა, ლარის კურსის დაჭერაზე მომართული.
იქნება პერიოდულად წარდგენილი სავალუტო ბაზარზე, თუმცა ხას ვუსვამ, რომ ეროვნული ბანკის მიზანი არ არის კურსის რაიმე ნიშნულზე, რაიმე დონეზე შენარჩუნება და კურსი საბაზრო დინამიკის საშუალებით და გათვალისწინებით და საბაზრო მექანიზმების საშუალებით იქნება ჩამოყალიბებული. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ თუ შევხედათ ორ მხარეს, ხო, ნაწილობრივ დავაბალანსოთ კერძო სექტორში შექმნილი დანაკლისი, რომელიც ეხლა არის იმ შემოდინებით, რომელიც ეხლა მთავრობას ექნება უცხოურ ვალუტაში და რომელიც ბაზარზე ინტერვენციების საშუალებით მოხდება. მოგეხსენებათ, რომ იმ აუქციონებთან, აი ამ სიტუაციაში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ რადგანაც არაორდინალური სიტუაცია არის, რომ იმ აუქციონების დამატებით, რომელიც მიმდინარეობს და ჩვენ ამაზე ვაქვეყნებთ კიდევაც ინფორმაციას, როდესაც როდესაც ჩვენი ინტერვენცია მოხდება, ჩვენ აგრეთვე გამოვალთ წესზე დაფუძნებული ინტერვენციებით. ეს ინტერვენციები ეფუძნება წესებს და მისი მიზანი არის ბაზარზე ჭარბი მერყეობის შემცირება. ანგარიშთან ერთად, რომელიც მარეგულირებლის ხელმძღვანელმა ონლაინ რეჟიმში წარმოადგინა, მედიას მასთან კითხვების დასმის შესაძლებლობაც ჰქონდა. რა თქმა უნდა, ჩვენც ვეცადეთ დაგვესვა მისთვის კითხვები და ერთ-ერთი მათგანი ლარიზაციის ფარგლებში 200,000 ლარიანის ზღვარის შესაძლო გადახედვას უკავშირდებოდა, რაზეც ცების პრეზიდენტი ამბობს, რომ ამ იდეას არ იზიარებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ზღვარი ეროვნული ბანკის რეგულირების ნაწილი არ არის, თუმცა მისი შეფასება უცვლელი რჩება. რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს, რომელზეც სხვადასხვა შეფასებები ეროვნული ბანკის პრეზიდენტისათვის გასაზიარებელი არ აღმოჩნდა და კომერციული ბანკების მინიმალური სარეზერვო მოთხოვნების შემცირებასთან დაკავშირებით გაკეთებულ კომენტარებს უკავშირდება. სიმართლე გითხრათ, მე გამიგია და ვიცი, რომ ასეთი რეკომენდაცია, ასე ვთქვათ, არსებობს, თუმცა სოლიდური საკონსულტაციო კომპანიისგან არ გამიგია ასეთი, არ ვიცი რას გულისხმობ თამაში, მაგრამ სოლიდური საკონსულტაციო კომპანიისგან არ გამიგია ასეთი მოწოდება. ამასთან დაკავშირებით ცოტა ხნის მერე დღეს, როდესაც ეს ბრიფინგი დამთავრდება, მე გამოვაქვეყნებ ჩემს მოსაზრებას ამაზე, სადაც ვფიქრობ, რატომ არ არის ახლა ეს გასაკეთებელი და ვფიქრობ, იქ უფრო კარგად ჩამოვაყალიბებ სხვადასხვა ინფორმაციებზე დაყრდნობით და მოშველიებით სხვადასხვა ინფორმაციებით, რატომ ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ამის გაკეთება არ არის კარგი. ეროვნულმა ბანკმა თქვა, რომ უფრო ცლად ისაუბრებდა ცოტა მოგვიანებით ამ საკითხებზე და საკუთარ პოსტში განმარტებებს გააკეთებდა Facebook გვერდზე. მან დაპირება შეასრულა. პრესკონფერენციის დასრულებიდან მალევე სოციალურ ქსელში კობა გვენეტაძემ საკმაოდ ვრცელი წერილი დაწერა, რომელშიც განმარტავს, რომ მოკლევადიან პერიოდში ამას შესაძლოა მართლაც იქონიოს გავლენა, რადგან უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე სარეზერვო ნორმის შემცირება ხელშეუწყობს უცხოური ვალუტის სესხების ზრდას და ამ გზით იზრდება უცხოური ვალუტის მიწოდება სავალუტო ბაზარზე. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ იმავდროულად იზრდება ეკონომიკის დოლარიზაცია და მასთან დაკავშირებული რისკებიც. პოსტის დასასრულს სამი სარეიტინგო კომპანიის შეფასებაც მოჰყავს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს დოლარიზაციასთან დაკავშირებით და ამით ამყარებს იმ არგუმენტებს, რომელსაც სთავაზობს მკითხველს და იქვე აღნიშნავს, რომ იმ შემთხვევაში თუ არსებობს ბაზარზე უცხოური ვალუტის მიწოდების საჭიროება, ყოველთვის ჯობს მიწოდება მოხდეს პირდაპირ ინტერვენციების გზით, ვიდრე არაპირდაპირ უცხოური ვალუტის სესხების წახალისების გზით. რადგან ეს ქვეყანაში დიდი რისკების და პრობლემის დაგროვებას იწვევს. ამასთან გასათვალისწინებელია, რომ უცხოური ვალუტის სესხების დაფარვის დროს უცხოურ ვალუტაზე მოთხოვნა იზრდება უფრო მეტად, ვიდრე სესხის გაცემის დროს მიწოდება გაიზარდა, რადგან გადასახდელი კრედიტის ძირითად თანხა საპროცენტო სარგებელიც ემატება. აქედან გამომდინარე, საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში უცხოური ვალუტის სესხების წახალისებას ლარის კურსზე უარყოფითი გავლენა აქვს, რაც მოლოდინების არხით უკვე დღესვე მოქმედებს სავალუტო ბაზარზე და შესაძლოა უცხოური ვალუტის მიწოდების მოკლებადიანი ეფექტიც გადაწონოს, აღნიშნავს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. კობა გვენეტაძის წერილში ასევე მითითებულია, რომ ამავე დროს მიმდინარე პერიოდში, როდესაც ბანკებს საკუთარი ჭარბი უცხოური ვალუტის ლიკვიდობა უცხოურ ბანკებში აქვთ განთავსებული, დამატებითი რეზერვების გამოთავისუფლება ადგილობრივ ბაზარზე ბევრს ვერაფერს შეცვლის. თუ ამ თანხებით არსებული მოზიდული სახსრები დაიფარება, ეს ამ ისედაც მაღალი გაურკვევლობის ფონზე მისი თქმით რისკებს მნიშვნელოვნად გაზრდის. უცხოური ვალუტის სარეზერვო მოთხოვნები საფინანსო სისტემისათვის უცხოური ვალუტის ლიკვიდობის
ინვესტორებისთვის უფრო მნიშვნელოვანი ბუფერია. არ ვიცით, როგორ განვითარდება მოვლენები მომავალში. აღნიშნავს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი და წერს იმასაც, რომ დღევანდელი პოზიცია, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს, რომ სარეზერვო მოთხოვნას არასოდეს შეამცირებენ, ან არასოდეს გაზრდიან. იქნება შემცირებაც და იქნება გაზრდაც, მაგრამ ჩვენ გადაწყვეტილებას ყოველთვის არსებული სიტუაციის მიხედვით მივიღებთ და ამ გადაწყვეტილებას აუცილებლად საფუძვლიანი არგუმენტები ექნება, აღნიშნავს კობა გვენეტაძე Facebook-ში გამოქვეყნებულ განმარტებაში, რომელიც მან ჯერ კიდევ პრესკონფერენციაზე დაანონსა, თუმცა სანდო საკონსულტაციო კომპანიებს რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით BMG-ს რამდენიმე მასალა მოამზადა და მათ შორის იყვნენ ისეთი კომპანიები და ისეთი საინვესტიციო ბანკები, რომელთა მხრიდანაც და რომელთან დაკავშირებითაც სანდოებასთან დაკავშირებით მე მგონი კითხვის ნიშნები არ უნდა ისმებოდეს. ეროვნულ ბანკს გუშინდელ გადაწყვეტილებზე შეფასებებს კიდევ მიუბრუნდებით კორონას გავლენებზე და ეფექტებზე ამბებსაც რაც შეეხება უკვე საერთაშორისო ამბებიდან მინდა რომ რამდენიმე მოგიყვეთ. გერმანულმა კომპანია BioNTech-მა, რომელიც COVID-19-ის ვაქცინაზე ამერიკულ ფარმაცევტულ კომპანია Pfizer-თან ერთად მუშაობს, ადამიანებზე დაიწყო უკვე ტესტის გამოცდა. Wall Street Journal-ი წერს, რომ კომპანია Pfizer-ში ითქვა, რომ შემდეგი კვირიდან ტესტირებები ამერიკაშიც დაიწყება. გერმანული კომპანია BioNTech-ი ამავე დროს აღნიშნავს, რომ ცდების 12 მონაწილე შესაძლო ვაქცინის დოზები უკვე მისცეს და ვაქცინის ეფექტურობასთან დაკავშირებით ჯერ ინფორმაცია მაინც არ არის გასაჯაროებული. Pfizer-სა და BioNTech-ში აცხადებენ, რომ წლის ბოლოს ვაქცინა შესაძლო უკვე მილიონობით ადამიანმა მიიღოს. ეს დამოკიდებული იქნება საცდელი ვაქცინის წარმატებაზე, რეგულაციებსა და იმ რესურსების მზადყოფნაზე, რომელიც მილიონობით ვაქცინის წარმოებისთვის იქნება საჭირო. ვაქცინამდე სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ და ზარალიც დავითვალოთ, მისი შემცირებისათვის კი პროაქტიულები აუცილებლად ვიყოთ. დიდი ოცეულის წევრმა სახელმწიფოებმა ტურიზმის სფეროს მხარდაჭერის პირობა დადეს. ეს ნათქვამი არის ოცეულის წევრი ქვეყნების ტურიზმის მინისტრების მიერ გამართულ ონლაინ შეხვედრის შემდეგ გამოქვეყნებულ ერთობლივ განცხადებაშიც და ამავე განცხადებაში აღნიშნულია, რომ ტურიზმი COVID-19-ის პანდემიის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა. ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის წინასწარი შეფასებით 2020 წელს ტურიზმის სფერო შესაძლოა 45%-ით შემცირდეს და 75 მილიონი ადამიანი უმუშევარი დარჩეს. პირობას ვდებთ, რომ ვიმუშაობთ ერთად ტურიზმის სფეროს მხარდასაჭერად, ნათქვამი არის ამ განცხადებაში. აქტიურობას კი რიგ ქვეყნებში უკვე ხელშესახება დაანონსებენ. საბერძნეთის ტურიზმის მინისტრმა BBC-სთან საუბრისას თქვა, რომ ქვეყანაში ამზადებულს ტურისტებს ისევ მიიღებენ, თუმცა სოციალური დისტანცირების წესები იქნება დაცული. როგორც ის ამბობს, შეცვლილი იქნება მოგზაურობის წესები და დამატებითი მოთხოვნები ტურისტებისა და მათი ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად დაწესდება. თუმცა უფრო მეტი, თქვათ, რა ფორმით შეიძლება იყოს ეს შეზღუდვები გამოხატული, ჯერჯერობით არ ვიცით. როგორ მოხვდებით საბერძნეთის რომელიმე კურორტზე და თუ მოხვდებით ეს თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ თუ თვითმფრინავით მგზავრობა მაინც დაგჭირდათ, აღარ რეგულაციებთან მორჩილება არ აქცდებათ. იქამდე მაინც ვიდრე ავიაცია და თავი თვითმფრინავებიც სულ სხვა სისტემაზე გადაეწყობიან. თვითმფრინავის სავარძლების წარმოებულმა იტალიურმა კომპანიამ სავარძლების ახალი დიზაინის ხოთაშორის უკვე წარმოადგინა და ამ ყველაფრის საფუძველზე მგზავრთა შორის სავალდებულო დისტანცია ავტომატურად დაცული იქნება. სავარძლების ახლებურმა განლაგებამ მიიღო უკვე ახალი სახელწოდებაც და მისი ორი სახე საპირისპირო მიმართულებით იყურება. ეს უკვე ვიზუალურადაც შეგიძლიათ ნახოთ რამდენიმე წამში. ახალი დიზაინის მთავარი იდეაც სწორედ ეს გახდა. ნინი ლონგურაშვილი კი სიუჟეტში მოგვიყვება უფრო მეტ დეტალს, როგორი სავარძლებით მოგვიწევს ფრენა კორონავირუსის დასრულების შემდეგ. გზავრთა შორის სავალდებულო დისტანციის დასაცავად თვითმფრინავის სავარძლების განლაგება შეიცვლება. ახალი კონფიგურაციით შექმნილი სავარძლების დიზაინი ვირუსების გავრცელებას ხელს შეუშლის. ამისთვის კი იტალიურმა მწარმოებელმა ავიონ ინტერიერსმა სავარძლების ორი კონცეფცია შეიმუშავა. გლასსეიფი გულისხმობს სავარძლებს გამჭვირვალე ფარდებით და ჯენუსს, როცა ადგილების მიმართულება ერთმანეთის რიგრიგობით ენაცვლება სახით წინ და უკან, რომელთა შორისაც ფარებია. გლასსეიფი სავარძლების მარტივად ინსტალაციისა და მოხსნის საშუალებას იძლევა. ფარიკი ისეთი ფორმითაა დამაგრებული, რომ გზავრს მაგიდის, ჟურნალის, ჯიბეების, ქურთუკის, საკიდებისა და სხვა აქსესუარებით სარგებლობისას ხელი არ შეეშალოს. ჯენუსი, რომელიც რომაული ღმერთის შთაგონებით არის შექმნილი, იძლევა სამი მგზავრის გამიჯვნის საშუალებას, გამჭვირვალე მასალისგან დამზადებული ფარით. ფარები უზრუნველყოფს მგზავრების ერთმანეთისგან იზოლირებას და ყველასთვის დამცავ ბარიერს ქმნის. თითოეულ მგზავრს აქვს საკუთარი სივრცე, რომელიც იზოლირებულია სხვებისგან, განმარტავენ კომპანიაში. კომპანიამ უკვე დააპატენტა ორივე დიზაინი
დიზაინი და განაცხადა, რომ მზადაა დაიწყოს წარმოება. ავიაინტერიერსი 1972 წელს იტალიაში შეიქმნა და თითქმის 50 წელია საჰაერო ხომალდების სალონების ინტერიერს და სამგზავრო ადგილების დიზაინს ქმნის. კომპანიის პარტნიორთა სიას ბევრი ცნობილი ავიაკომპანია ავსებს, მათ შორის არის ყატარის, ეგეოსის, სინგაპურისა და შრი-ლანკას ავიახაზები. უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიარი 1 მაისიდან ლონდონიდან და ვენიდან ევროპის რამდენიმე ქალაქის მიმართულებით ფრენებს აახლებს. ავიაკომპანიამ ფრენების განახლების გადაწყვეტილება ევროპის სხვა ქალაქებიდანაც მიიღო. წინასწარი ინფორმაციით ვიზიარი ოპერირებას 20 მიმართულებით დაიწყებს. მთავრობის დადგენილების მიხედვით სუფთა სახლს ეკონომიკური საქმიანობის უფლება აღუდგა, შესაბამისი ცვლილება 23 მარტის დადგენილებაშია შესული და იმ ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელი მეწარმე სუბიექტების ჩამონათვალს, რომელთაც ფუნქციონირება არ ეზღუდება საგანგებო მდგომარეობის პერიოდში სუფთა სახლიც ემატება. მეწარმე სუბიექტების ჩამონათვალში, რომელსაც საგანგებო მდგომარეობის პერიოდში ფუნქციონირება არ ეზღუდებათ, ცვლილებები ეს სხვა მიმართულებითაც, მაგალითად ერთი კომპანია შეპესე გლობუსი გამოაკლდა ამ ჩამონათვალს, რომლის საქმიანობის სფეროც სხვა ფერადი ლითონების წარმოებაა. შეპესე გლობუსის 100%-იანი წილის მფლობელი კი რეესტრის მონაცემების თანახმად რუსეთის ფედერაციის მოქალაქეს არსენ ჩელდიევს ეკუთვნის. მთავრობამ 930.000 ლარად 30.000 სწრაფ ტესტს ყიდულობს. ჯანდაცვის სამინისტრომ კორონავირუსის 30.000 სწრაფი ტესტის შეძენის შესახებ ხელშეკრულება მოამზადა და შესყიდვის განხორციელების თაობაზე ნებართვას უკვე შესყიდვების სააგენტოსგან ელოდება. ხელშეკრულების მიხედვით სწრაფ ტესტებს სახელმწიფოს შეფესე სოლე მარტი მიაწვდის. ტესტის მწარმოებელი კი ჰოლანდიური კომპანია იქნება. სახელმწიფო შესყიდვების სისტემაში არსებული დოკუმენტაციის მიხედვით ერთი ცალი სწრაფი ტესტის ღირებულება 31 ლარია. მთლიანად შესყიდვის ღირებულება, როგორც გითხარით, 930.000 ლარს უტოლდება. საქონლის მოწოდება განხორციელდება ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუგვიანეს 10 სამუშაო დღის განმავლობაში, ნათქვამია ამ ხელშეკრულების პროექტში. 27 მარტს გახდა ცნობილი, შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო 215.000 სწრაფი ტესტის შეძენის შესახებ ხელშეკრულებას აღარ გააფორმებდა, რადგან მომწოდებელი კომპანია, ამ შემთხვევაში შენჟენ ბიოტექნოლოჯი იყო მომწოდებელი, წარმოებული პროდუქცია უხარისხვა აღმოჩნდა. ის შესახებაც ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაცია თავად მწარმოებლებმა მიაწოდეს. ეს ახალი კონტრაქტი არის, რომელთან დაკავშირებითაც უკვე შესყიდვების სააგენტოსგან ელოდება უკვე ჯანდაცვის სამინისტრო ნებართვას. თქვენ იცით, რომ გაწერილი არის ალგორითმი, ეს ალგორითმი ყოველდღიურ რეჟიმში მუშავდება და ემატება სხვადასხვა ჯგუფები. ამ ეტაპისთვის PCR ტესტები ასევე მოიხმარება მიზნობრივად იმ ჯგუფებისთვის, რომელიც დღემდე იყო გაწერილი და ეს გახლავდა სიმპტომიანი პაციენტები, ასევე კარანტინში მოთავსებული პაციენტები და ყველა ის კონტაქტი, რომელსაც ჰქონდა COVID დაინფიცირებულ ადამიანთან კონტაქტი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეფექტურობა და შედეგი. ეს ჯანდაცვის მინისტრმა ეკატი კარაძემ განაცხადა, ის ამბობს, რომ სახელმწიფომ ტესტირებას მიზნობრივი ჩატარებისკენ მიიღო გადაწყვეტილება და მისი შეფასებით ეს სწორი მიდგომაა. როგორც მინისტრი ამბობს, ჟურნალისტების, როგორც სამიზნე ჯგუფის ტესტირება დაავადებათა კონტროლის ცენტრთან საუბრის ახალი ალგორითმის შემუშავებისა და მისი დამტკიცების შემდეგ დაიწყება. რესპუბლიკური საავადმყოფო დამოუკიდებლად ვერ დაიწყებს ჟურნალისტების ტესტირებას, თუმცა ის ინიციატივა, რომელზეც მე ვისაუბრე, სწორედ იყო წამოწყებული რესპუბლიკური საავადმყოფოს მხრიდან. ჩვენ ამ დეტალებზე ვისაუბრებთ უკვე დაავადებათა კონტროლის ცენტრთან, შემუშავდება ახალი ალგორითმი და ამ ალგორითმის დამტკიცების შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ესეც ამოქმედდება. იგეგმება არის საუბარი. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ ბარკალაიამ გუშინ განაცხადა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ბავშვები ავტომატურად კუთვნილ პენსიასთან ერთად 100 ლარიან დანამატს 6 თვის განმავლობაში მიიღებენ. ჯამში დანამატი 600 ლარს შეადგენს. მინისტრის მოადგილის თქმით, ამ სტატუსით დახმარებას 40,000 ადამიანი მიიღებს და ბარკალაია განმარტავს, რომ ამ ადამიანებს დამატებითი საბუთების წარდგენა არ დასჭირდებათ. პროექტ გრეტას ფარგლებში ევროკავშირმა, შვედეთმა და ავსტრიამ ორგანულ სოფლის მეურნეობის სექტორში ეკონომიკური შესაძლებლობების შექმნის მიზნით ადგილობრივი განვითარების ინიციატივების მხარდაჭერა გამოაცხადა. მხარდაჭერაში ჩართვა ფერმერებს შეუძლიათ, ასევე ფერმერთა ჯგუფებს, კოოპერატივებს, სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების გადამამუშავებელ საწარმოებს და ორგანული სოფლის მეურნეობის სხვა წარმომადგენლებს. ინიციატივა მესტიის, ლენტეხის, ცაგერის, ონის, ამბროლაურის, საჩხერის, ჭიათურისა და ტყიბულის მუნიციპალიტეტის ფერმერებისათვის საოჯახო სასოფლო მეურნეობების
ფერმერებისათვის, ოფიციალური არაფორმალური ფერმერის ჯგუფებისათვის და ასევე სხვა მუნიციპალიტეტების გარეთ დაფუძნებული სუბიექტებისთვის ორგანული სოფლის მეურნეობის სექტორიდან არის შესაძლებელი, რომლებიც ორგანული პროდუქციის შეძენას ამ რეგიონებიდან შეისყიდიან. ადგილობრივი განვითარების ინიციატივის ფარგლებში მხარდაჭერის მოცულობის დიაპაზონი დაახლოებით 5,000-დან 150,000 ლარამდეა. აპლიკანტის მხრიდან თანადაფინანსება მთლიანი ბიუჯეტის მინიმუმ 10% უნდა იყოს. თბილისის მერის განცხადებით, ახალი კორონავირუსის პრევენციის თვალსაზრისით დედაქალაქის საზოგადოებრივ ტრანსპორტში იქნებიან ადამიანები, რომლებიც მგზავრებს მიუთითებენ, როგორ უნდა დასხდრენ. კახა კალაძის თქმით, ისინი ახლა აკვირდებიან არსებულ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას და ტრანსპორტის მოძრაობის განახლების შესახებ მერია გადაწყვეტილებას მაშინ მიიღებს, როდესაც ამის თაობაზე შესაბამისი პირების მხრიდან რეკომენდაცია გაიცემა. კალაძის თქმით, კორონავირუსთან ერთად შესაძლოა ცხოვრება მოგვიწიოს, ხოლო ვაქცინის გამოგონებამდე დისტანციის დაცვა და შესაბამისი რეკომენდაციის გათვალისწინება აუცილებელი იქნება. სვანეთში ნესკრას ხეობაში კომპანია ნესკრა ჰიდრო მდინარის ნაპირსამაგრის სამუშაოები განახორციელა. პროექტზე მუშაობა 2018 წლის შემოდგომაზე დაიწყო. თავდაპირველად ხეობის გეოლოგიური შესწავლა მოხდა და პროექტირება გაკეთდა. 2019 წლის გაზაფხულამდე კი ტენდერი ჩატარდა და სამუშაოებით შესრულდა. პროექტი 250,000 ლარი დაჭდა. შედეგად ამ გაზაფხულზე წყალდიდობის შემთხვევაში ადგილობრივი მოსახლეობა დაცული უნდა იყოს. სვანეთში ნაკრას ხეობის მოსახლეობა ისტორიულად წყალდიდობების სეზონს სრულად დაუცველი ხდებოდა. სტიქიის შედეგად სოფლებში სახლები, ეზოები და სასოფლო სავარგულები მნიშვნელოვნად ზიანდებოდა. წელს პირველი გაზაფხულია, როდესაც წყალმოვარდნით მოსალოდნელი საფრთხეები მნიშვნელოვნადაა შემცირებული. რადგან ადგილობრივი მოსახლეობის თხოვნით ნესკრა ჰესის პროექტის განმახორციელებელმა კომპანია ნესკრა ჰიდრომ თემის განვითარების პროგრამის ფარგლებში მესტიის მუნიციპალიტეტთან თანამშრომლობით ნაპირსამაგრის სამუშაოები შეასრულა. ამ პროექტზე 250,000 ლარი დაიხარჯა. სამასწავლო მონაკვეთზე განხორციელდა მდინარის კალაპოტის გაწმენდა, გაფართოება და შემდგომ შემოიძიდა მსხვილი ქვა, რითაც გაკეთდა ნაპირსამაგრის ზეპირები მდინარის ორივე მხარეს. რაც შეეხება მეორე მონაკვეთზე, 400 მეტრიან მონაკვეთზე, იქ გაკეთდა კალაპოტის გაწმენდა, ჩაღრმავება და ნაპირის გამაგრება. აღნიშნული პროექტის განხორციელებით ეს პრობლემა შეიძლება ითქვას, რომ მოგვარებულია. მესტიის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრის ინფორმაციით, ნაპირსამაგრის სამუშაოების განხორციელების პროცესში ადგილობრივი მოსახლეობაც იყო ჩართული. ძირითადად მუშაობდა ტექნიკა, ამ ტექნიკის სამუშაოები ძირითადად, თუმცა სადღაც 10-მდე ადგილობრივი მუშაობდა. ნაკრას თემში შედის 10 სოფელი, 11 სოფელი, მოსახლეობა არის 120 კომლი. შეგახსენებთ, რომ ნესკრა ჰიდრო ჰესის პროექტს მესტიის მუნიციპალიტეტში მდინარეების ნესკრასა და ნაკრას ხეობებში ახორციელებს. ჰიდროელექტროსადგური, რომლის დადგმული სიმძლავრე 280 მეგავატია, გამომუშავებულ ელექტროენერგიას მთლიანად ადგილობრივ ბაზარს მიაწვდის. Google-ის შვილობილ კომპანია Alphabet 2020 წლის პირველ კვარტალში მოგებადი შემოსავლები გაეზარდა. მიზეზი პანდემიის პირობებში კომპანიის მომსახურებაზე გაზრდილი მოთხოვნა გახდა. ამავე დროს მარტში კომპანიის სარეკლამო შემოსავალი 10%-იან ვარდნას აჩვენებს. ამავე დროს Alphabet-ის წმინდა მოგებამ შეადგინა 6 მილიარდ 840 მილიონი დოლარი. ერთი აქციის ღირებულება კი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით $9.5-დან $9 და 87 ცენტამდეა გაზრდილი. Alphabet-ის კვარტალური შემოსავალი 13%-ით 41 მილიარდ 160 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. 2020 წლის პირველ კვარტალში Google-ის შემოსავლები 14%-ით არის გაზრდილი 40 მილიარდ 980 მილიონი დოლარამდე. რეკლამის შემოსავლები კი 10%-ით ზრდას აჩვენებს 33 მილიარდ 760 მილიონ დოლარამდე. YouTube-ის სარეკლამო შემოსავლის 33%-ით ზრდა ფიქსირდება 4 მილიარდ 40 მილიონ დოლარამდე. Cloud-ის შემთხვევაში კი ზრდა არის 52%-იანი 2 მილიარდ 780 მილიონ დოლარამდე. Facebook-ი ახალ ფუნქციას ამატებს, რომლის მიხედვითაც საერთო ვიდეოზარის განხორციელება 50-მდე ადამიანს შეუძლია. ამ გადაწყვეტილებით მსოფლიოში ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელი კონკურენციას აპლიკაცია Zoom-ს და House Party-ს გაუწევს, რომლებმაც კორონავირუსის პანდემიის პირობებში განსაკუთრებით ბევრი მომხმარებელი შეიძინეს. Facebook-ის ახალი გადაწყვეტილებით Messenger Rooms-ში შესაძლებელი ხდება 50-მდე ადამიანის მოწვევა და ვიდეო კონფერენციის გამართვა შეუზღუდავი დროით. კონფერენციის შესაძლებელი ასევე იმ ადამიანების
მოწვევაც, რომლებსაც არ აქვთ Facebook-ის ანგარიში. როგორც კომპანიაში თქვეს, ფუნქციის დატესტვა უკვე დაწყებულია და რამდენიმე კვირაში მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან იქნება შესაძლებელი მისი გამოყენება. ახალი ფუნქციის მიხედვით კი ადამიანი, რომელიც უმასპინძლებს შეხვედრას აკონტროლებს, ვინ დაემატება ვირტუალური შეხვედრის ოთახს. CNN-ი ტოკიო 2020-ის პრეზიდენტზე დაყრდნობით წერს, რომ მომავალი წლის ზაფხულისათვის დაგეგმილი ოლიმპიური თამაშები შესაძლოა კიდევ გადაიდოს, თუ პანდემია არ დასრულდება. თუ კი კორონავირუსის პანდემია მომავალი წლის ზაფხულისათვის არ იქნება ამოწურული, ოლიმპიური თამაშებიც არ იქნება. როგორც ხედავთ, წელსაც არ გაიმართა ოლიმპიადა პანდემიის გამო. ჩვენ ახლა უხილავი მტრის წინაშე გვიწევს ბრძოლა, ამბობს კომიტეტის პრეზიდენტი. გამოცემა იმასაც აღნიშნავს, რომ ეს ყველაზე მტკიცე განაცხადია ოლიმპიური კომიტეტის მიერ, რომელიც მათ აქამდე გაუკეთებიათ. ოლიმპიურ კომიტეტს დიდი ხნის განმავლობაში სურდა, რომ თამაშები ტოკიოში მაინც გამართულიყო, თუმცა ამჟამინდელი მონაცემებით ოლიმპიური თამაშები 2021 წლის 23 ივლისიდან ჩატარდება. ამბები კიდევ ბევრი გვაქვს. აი ეს თექი უკვე აღარ არის ბეტა პროდუქტი, ის ერთ-ერთი წარმატებული აპლიკაცია მსოფლიოს ბაზარზე, რომელსაც 30000-ზე მეტი ადამიანი იყენებს ამერიკაში, იაპონიაში, სამხრეთ კორეასა და ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყანაში. ძალიან მალე სპეციალურად ქართული მომხმარებლებისათვის კი თექის Windows-ის ვერსია ინგლისურ და ქართულ ენებზეც გამოჩნდება. ეს მხოლოდ ანონსია, დანარჩენზე რამდენიმე წუთში მოგიყვებით. ლევან თაღიაშვილი უმასპინძლებს გიორგი ლალიაშვილს თექის თანადამფუძნებელს. გასულ კვირას მთავრობამ ანტიკრიზისული გეგმა წარადგინა, რომელიც ეკონომიკის გახსნის 6 ეტაპს მოიცავს. ყოველ ეტაპზე სხვადასხვა ეკონომიკური საქმიანობის გააქტიურებაა დაგეგმილი. 27 აპრილიდან აღდგა როგორც მსუბუქი ავტომობილების, ისე ტაქსების გადაადგილება, განახლდა ონლაინ ვაჭრობაც, მომდევნო ეტაპებზე კი პერიოდულად საქმიანობების განახლება იგეგმება სხვადასხვა კომპანიების მხრიდან. თუმცა ეკონომიკის გახსნის არც ერთ ეტაპზე არ არის ნახსენები საზოგადოებრივი ტრანსპორტის ფუნქციონირების საკითხი. პრემიერმა ამასთან დაკავშირებით თქვა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა დამოკიდებული იქნება ქვეყანაში ეპიდემიურ სიტუაციაზე. შესაბამისად, თუ როდის აღდგება მეტრო, ან როდის დაიწყებენ ავტობუსები თბილისის ქუჩებში სიარულს, უცნობი რჩება. ანუკა ჯოხაძე ცდილობდა გაერკვია, როგორია ამ მიმართულებით საერთაშორისო პრაქტიკა, როგორ მუშაობს ეპიდემიის დროს სხვა ქვეყნებში საზოგადოებრივი ტრანსპორტი და რომელ ეტაპზე არის გამართლებული, მათ შორის საქართველოში ტრანსპორტის აღდგენა. ნახოთ სიუჟეტი. ეს კადრები ჯერ კიდევ მაშინ არის გადაღებული, როცა ქალაქში მგზავრებით დატვირთული ტრანსპორტი მოძრაობდა. არც მეტროს გაზრდილი მგზავრთნაკადი დაგავიწყდებოდათ. და არც ეს რიგები, რომელიც სადგურის მოედანზე პიკის საათებში იყო.
ეს კი უკვე კორონავირუსის ახალ წესებს მორგებული თბილისია. 31 მარტიდან ქალაქში, როგორც ავტობუსებით, ისე მეტროთი და მიკროავტობუსით გადაადგილება ოფიციალურად აიკრძალა. ახალ რეალობაზე მორგება ზოგისთვის მარტივი აღმოჩნდა. ზოგისთვის კი პირიქით, ნამდვილ თავსატეხადაც იქცა. ქალაქში მომრავლდა ორთვალა ტრანსპორტი და გაიზარდა ფეხით მოსიარულეების რიცხვიც. რაშიც პლუსები ნამდვილად შეგვიძლია დავინახოთ, მაგრამ მეორე მხრივ ბიზნესებს ახალი ვალდებულება გაუჩნდათ. თანამშრომლების ოფისებამდე ტრანსპორტირება, რამაც მათ ხარჯები გაუზარდა. 24 აპრილს გიორგი გახარიამ ეკონომიკის გახსნის ეტაპებიც დაანონსა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ დაანონსებული 6 ეტაპიდან საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა არც ერთ ეტაპზე არ არის ნახსენები. იმ დღესვე გაკეთდა განმარტება. რამოდენიმე კრიტიკულად მნიშვნელოვანი სეგმენტი, რომელზეც მე დღეს სპეციალურად განზრახ არ ვისაუბრე, ეს არის მაგალითად მუნიციპალური ტრანსპორტის აღდგენა. ეს ისეთი მსხვილი ელემენტებია ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების და კომპონენტებია, რომლებიც პირდაპირ ზემოქმედებენ ყოველდღიურ მობილობაზე და პირდაპირ არის დაკავშირებული ეპიდემიური მდგომარეობის განვითარება, როგორი გვექნება. ამიტომ ამ სეგმენტების, ამ გახსნების ეტაპებში ჩასმა დღეს შეუძლებელია. საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა ქვეყანაში ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზეა დამოკიდებული. იგივე განმარტება გააკეთა ჩვენთან რამდენიმე დღეში კახა კალაძემაც. თუმცა მალევე პალეტრა ტივის ეთერში განმარტა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენის შემთხვევაში ადგილზე მგზავრების ნაკადს ადამიანები გააკონტროლებენ. უფრო მეტ დეტალს თბილისის მერიაში ამ ეტაპზე ვერ ასახელებენ. როგორც საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი აკაკი ზოიძე ამბობს, საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენა და შემდგომ უკვე ადგილზე მგზავრების კონტროლი სახელმწიფოს მხრიდან ხარჯებს გაზრდის. სათანადო კონტროლის გარეშე კი შეიძლება იმ ღონისძიებებმა, რაც აქამდე ვირუსის გავრცელების მიზნით გატარდა, აზრიც კი დაკარგოს. დამატებით ადამიანები დაჭირდეს, დამატებით ბიუჯეტი დაჭირდეს, დამატებით კონტროლი დაჭირდეს, რომ მონიტორები, რომლებიც დაეხმარებიან ადამიანებს, ხალხს ხალისები ამის გამოდგებიან, აქ ალბათ დამატებითი ძალების მობილიზება და თანხების იქნება აუცილებელი, რომ ჩვენ გავაკონტროლოთ იქნება მინიმუმ 1-2 ადამიანი დაჭირდება, ალბათ თითოეულ ავტობუსს, კიდევ თითოეულ მეტროს შემადგენლობას რამდენიმე ადამიანი და ასე შემდეგ რომ ეს ყველაფერი გაკონტროლდეს, მაგრამ კიდევ უფრო ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ აქ ალბათობა იმისი, რომ არეულობა დაიწყოს ასეთ სიტუაციაში, როდესაც ადამიანს ეჩქარებათ ძალიან მაღალია და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ადამიანი შეგნებულად მოეკიდოს ამ შეზღუდვებს, რომელიც იქნება. საწინააღმდეგო პოზიცია აქვს ჯანდაცვის სპეციალისტს დავით გზირიშვილს, რომელიც ამბობს, რომ ეკონომიკური საქმიანობების გააქტიურების პარალელურად მნიშვნელოვნად იზრდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის როლი. მისი განმარტებით, თუ მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯების მიზანი ეკონომიკური საქმიანობების გააქტიურება, ადამიანებმა უნდა შეძლონ სამსახურებამდე მისვლა. დღეს კი როცა ქვეყანაში ტრანსპორტი არ მუშაობს, ამ შესაძლებლობას ბევრი ადამიანი მოკლებულია. ის რომ ადამიანებს თუ ანუ მასიურ გადაადგილებისთვის მიზეზი არ აქვს, სამსახურში არ მიდიან, სკოლებში ან სასწავლებლებში არ დადიან და რჩება მხოლოდ რიტუალური, თქვათ რაღაც მიზნები, ხო ესე გასართობად ვარ დადიან, გასაგებია. მაშინ ესეთი საზოგადოებრივი ტრანსპორტის აუცილებლობა ბუნებრივად ქრება. თუ ვაბრუნებთ რომელიღაც ერთ-ერთს, მაგალითად ბიზნესს, ლოგიკურია, რომ ბიზნესის დაბრუნებამდე ნელა თუნდაც ტრანსპორტი უნდა გახსნილიყო და არა პირიქით, იმიტომ რომ გვენახა შეგვიძლია თუ არა ჰიგიენური, სანიტარული ნორმების დაცვით, ტრანსპორტით სარგებლობა. შემდგომ უფრო გაბედულად გადაგვიდგეს ნაბიჯები, იმიტომ რომ თუ გვინდა ეკონომიკის რაღაც სექტორი გაცოცხლოს, ადამიანებმა უნდა იარონ სამსახურში. ეკონომიკის გახსნის მეორე ეტაპი მთავრობამ 11 მაისიდან დაანონსა. ეს ის ეტაპია, როცა საქმიანობის განახლებას შეძლებენ სამშენებლო კომპანიები. მენეჯმენტთა ასოციაციის თავმჯდომარის ირაკლი როსტომაშვილის განცხადებით, გარკვეული პერიოდი მოგვიწევს ვირუსთან ერთად ცხოვრება. შესაბამისად, კომპანიებს მოუწევთ გარკვეული თანხების გაღება თანამშრომლების ტრანსპორტირებისთვის. მისი თქმით, ეს პრაქტიკა არაერთ კომპანიაში პანდემიამდეც არსებობდა. დიალოგობით თუ სპეციალიზებულად მოყვანა მოხდება ოპერირება იქნება ჩემი, მაგრამ ამ თემაზე მართალი გითხრათ ისე სერიოზულად არც არის მსჯელობა, იმიტომ მე არ ამგონია რომ დიდი ხარჯი. აი მაგალითად რამდენიმე ბრიგადა ჩვენთან მომუშავება მაგალითად მოყვანო ბრიგადა ისედაც რაიონში ცხოვრობენ და ისედაც მიკროავტობუსი ქირაობენ და ერთად გადავიდნენ.
ეს რაც შეეხება საქართველოს, თუმცა რა ხდება ამ მიმართულებით სხვა ქვეყნებში. იმის გათვალისწინებით, რომ დასაქმებულების უმეტესობა დისტანციურად მუშაობს საზოგადოებრივ ტრანსპორტში, დატვირთულობა საგრძნობლად შემცირდა. მაგალითად, ლონდონში ბრიტანეთი ნამდვილად ვერ დაიკვეხნის ინფიცირებულთა მცირე რაოდენობით, მაგრამ აქ ტრანსპორტი მაინც მუშაობს. საფრანგეთსა და გერმანიაში კი საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობა მხოლოდ პირბადით არის შესაძლებელი. მოკლედ ფაქტია, შეზღუდვები და მიდგომები ყველგან განსხვავებულია. ზოგიერთ ქვეყანას სამედიცინო რესურსიც უფრო მეტი აქვს. შესაბამისად, შეზღუდვების მოხსნისკენაც ნაბიჯებს ბევრად უფრო კაპიტულად დგამს. ვიდრე საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამუშავდება, ვიდრე ეკონომიკა სრულად გაიხსნება, ქუჩაში გადაადგილების თავისუფლებას ვიდრე დავიბრუნებთ, შეკრების უფლებასაც, შესაძლებლობასაც, საინტერესო ხალხთან შეხვედრის შესაძლებლობასაც მათ შორის, განხილვებში ჩართვას და დისკუსიებში მონაწილეობას, ყველაფრის ონლაინ სერვისით ჩანაცვლება ჯერ თვლად ვერ მოხერხდა, თუმცა მოახერხეთ, ჩვენ რა მოახერხეთ. სტექის დამფუძნებლობა მოახერხეს და ქართული მომხმარებლებისათვის პირველი ქართული ინტერნეტ ბრაუზერი სტექი ინგლისურ და ქართულ ენებზე Windows-ის ვერსიით გამოვა, როგორც დაგკვირდით დეტალებზე უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, რომელსაც ლევან თაღიაშვილი უმასპინძლებს. ლევან, დილამშვიდობით. დილამშვიდობით, ანა, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. სტექმა აპლიკაციაზე მუშაობა წელიწადნახევრის წინ დაიწყო და დღეს მათ პროდუქტს 30,000-ზე მეტი ადამიანი იყენებს. ისეთ გიგანტებთან ბრძოლა, როგორც Google Chrome, Opera, Safari და მისთანებია, ძალიან დიდ გამბედაობას მოითხოვს გულწრფელად. ქართველების გამბედაობას არასდროს უჩიოდით და კომპანია სტექიც ამის მაგალითია. როგორ იქნება Windows-ზე მომუშავე ქართული ბრაუზერი, მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი გიორგი ლალიაშვილი მოგვიყვება, რომელიც პირდაპირ ჩართვით გვერდება საქმიანი დილის ეთერში. დილამშვიდობის გიორგი, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად დილიდან. მოგვიყევი რითია ეს ბრაუზერი განსხვავებული, ჩვენ ცხადია ვიდეოსაც გავუშვებთ და მაყურებელსაც ვეცდებით რომ ვანახოთ მისი ვიზუალი, მაგრამ გვინდა რომ უფრო შენგან გავიგოთ მეტი დეტალი. Google Chrome-ისგან, Safari-ისგან რითია განსხვავდება და როგორ აპირებთ ასეთ გიგანტებთან კონკურენციაში შესვლას? მოგესალმებით, დიდი მადლობა შეკითხვისთვის და მოწვევისთვის. ძალიან რთული არის სიტყვებით ახსნა და ესე გადმოცემა იმის თუ რა არის სტექი და რითი განსხვავდება მთავარი კონკურენტებისგან, მთავარი ბრაუზერებისგან. თუმცა მთავარი განმასხვავებელი ის არის, რომ სტექი არ არის ჩვეულებრივი ბრაუზერი. სტექი არის ეგრეთ წოდებული smart ბრაუზერი, რომელიც ახალი კონცეფციაა და განკუთვნილია იმ ადამიანებისთვის, ვინც ბევრ ვებ აპლიკაციას ან ბევრ ვებსაიტს იყენებს ერთდროულად, თანაც ყოველდღიურად. პრინციპში დღეს ესეთი ადამიანების რიცხვი ძალიან სწრაფად იზრდება, იმიტომ რომ თვითიზოლაციის პირობებში გვიწევს ძალიან ბევრი ისეთი ინსტრუმენტის, ციფრული ინსტრუმენტის გამოყენება, რომელიც დაგვაკავშირებს ჩვენს კოლეგებთან, მეგობრებთან, ახლობლებთან, ინფორმაციის გაცვლაში დაგვეხმარება და ამისთვის გახსნილი გვაქვს უამრავი რაღაც, თუნდაც მესენჯერი, თუნდაც WhatsApp-ი, Facebook-ი და ასე შემდეგ და აი ამ ყველა აპლიკაციის თავმოყრის, კარგად ორგანიზების და პროდუქტიულად გამოყენების საშუალებას იძლევა სტექი. გიორგი, საინტერესოა ვისთვის შექმნით ეს ბრაუზერი, არის თუ არა ეს საყოველთაო თუ კონკრეტული სეგმენტისთვის არის გათვლილი, თქვენ რას ფიქრობთ? ცხადია, გეგმა იქნება რომ გახდეს საყოველთაო წლების შემდეგ, მაგრამ თავდაპირველად ვინ იქნება მისი მომხმარებელი? ამჟამად ყველაზე მეტი მომხმარებელი ყავს პროდუქტის დიზაინერები, პროდუქტის დეველოპერები, მარკეტერები და ასე ვთქვათ, მენეჯერები, პროექტის მენეჯერები, კომპანიის დამფუძნებლები, მოკლედ ის ადამიანები, რომლებსაც ერთი ქოლგის ქვეშ რომ მოვაქციოთ, ის ადამიანები, რომლებსაც ბევრი საქმის კეთება ჭირდება ერთდროულად ინტერნეტში. თუმცა ჩვენ ყოველთვის უსმენთ მომხმარებელს და ვცდილობთ, რომ ისეთი ბრაუზერი შევქმნათ, რომელიც რაც შეიძლება ბევრი ადამიანისთვის იქნება პროდუქტიულობის გამზრდელი. საინტერესოა გვესაუბრო უკვე სრულ ვერსიაზე, რომელიც ძალიან მალე ამოქმედება Windows-ზე. ისიც გითხარი MacBook-ის მომხმარებლებს, როდის გვექნება შესაძლებლობა რომ გადმოვწეროთ თქვენი აპლიკაცია და რითი იქნება განსხვავებული დემო ვერსიისგან უკვე სრული? რაც შეეხება Windows-ის ვერსიას, ანუ ეს არ იქნება დემო ვერსია არ არის სტექის. ეხლა უკვე სრული ვერსია სტექის გაშვებულია. დიახ, სრული ვერსია გაშვებულია, Mac-ის მომხმარებლებს უკვე აქვთ პროდუქტის გამოყენების საშუალება და უკვე 30,000-ზე მეტი მომხმარებელი ყავს MacBook-ზე. ესენი არიან ამერიკაში, იაპონიაში ძირითადად და ევროპის ქვეყნებში, თუმცა საქართველოში რადგან Mac-ის დისტრიბუცია იმდენად დიდი არ არის Windows-თან შედარებით, ამიტომ ბევრი მომხმარებელი საქართველოში არ ყავს. ასევე სტექი ჯერჯერობით მხოლოდ ინგლისურ ენაზე იყო და 7 მაისიდან უკვე ქართულ ენაზეც იქნება ხელმისაწვდომი ქართველი მომხმარებლისთვის. ძალიან კარგი. ახსენე ძალიან ისეთი მასშტაბური ქვეყნები, ამერიკა, იაპონია, ტექნოლოგიურად ძალიან მაღალ განვითარებული სახელმწიფოები არიან. დიდი ხანია, რაც საქართველოს ფარგლებში
სავარძლებს გარეთ მოღვაწეობს თქვენი გუნდი. მოგუყევი რა წარმატებას მიაღწიეთ ინვესტორებთან ურთიერთობის მხრივ, ან თუნდაც იგივე მომხმარებლის ქცევა რამდენად შეისწავლეთ, რამდენად განსხვავდება ქართული მომხმარებლებისგან და მოკლედ აი ამ თქვენ მოღვაწეობაზე მოგუყევი, რომელიც დაახლოებით წელიწად-ნახევარი რაც გრძელდება. ჩვენ დავიწყეთ ხო 2018 წელს დავიწყეთ იდეა აბსოლუტურად შემთხვევით დაიბადა სულ სხვა პროექტზე მუშაობდით და მაშინ ზიკომ ჩვენ ან სტექის დიზაინერმა და შემქმნელმა ასე ვთქვათ თავისთვის გააკეთა სტექი უბრალოდ იმისთვის რომ უფრო ოპტიმალურად გამოეყენებინა თავის ყოველდღიური ვებ აპლიკაციები და ატვირთა ერთ-ერთ საერთაშორისო პლატფორმაზე სადაც ესეთი ახალი ტექნოლოგიური პროდუქტები იტვირთება და იმდენად დიდი მოწონება დაიმსახურა ამ საერთაშორისო პლატფორმიდან რომ ჩვენ მივხვდით და ზიკო მიხვდა რომ ანუ ეს იყო ბაზარზე უკვე იყო მოთხოვნა ანუ მომხმარებელი ეძებდა უკვე ესეთ ინსტრუმენტს ამ საერთაშორისო პლატფორმაზე სწორედ აი ამერიკის და იაპონიის მოსახლეობა იყო ძირითადად წარმოდგენილი ასე ვთქვათ და ესე მოხდა პროდუქტში ახალი ადამიანების დამატება და ესე მოხდა სწორედ ჩვენი დარწმუნება იმაში რომ უკვე პროდუქტი იყო ვალიდური ანუ იდეის ვალიდაცია ესე მოხდა, რადგან დავინახეთ რომ გიორგი ძალიან ბევრი აქსელერაციის პროგრამა გაქვთ გავლილი, სხვადასხვა გრანტები გაქვთ. კი, ძალიან ბევრი გრანტი გაქვთ მოპოვებული. ეხლა დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი სტარტაპერი გვიყურებს და საინტერესო იქნება მათთვისაც თქვენი რამდენიმე ან რჩევის მიცემა ან იმ ეტაპის, რომელიც იდეის პირველი დღიდან უკვე სრულ ვერსიამდე გაიარეთ. დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი რაღაც შეცვალეთ, ბევრი რაღაცაზე თქვენ თვითონ სხვანაირად დაიწყეთ ფიქრი და აი ორიოდე სიტყვით რომ მოგუყავმასთან დაკავშირებით. ანუ როდესაც მივხვდით რომ უკვე სერიოზულად მოვეკიდეთ ამ საქმეს, გადავწყვიტეთ რა თქმა უნდა რომ მოგვეპოვებინათ აფინანსება, რადგან სამსახურები გქონდა უმრავლესობას და არ გვინდოდა რომ სამსახურებიდან რომ წამოვიდოდით ფინანსურად არასტაბილურ მდგომარეობაში აღმოჩენილიყავით. მივმართეთ აქსელერატორს, მივმართეთ სახელმწიფოს და მივიღეთ საგრანტო დაფინანსება და დავიწყეთ გავერთიანდით გუნდი რაც მთავარია და ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი რაც გადავდგით რომ უკვე სრული დროით ასე ვთქვათ დავიწყეთ თელმა გუნდმა ერთად მუშაობა სტექის განვითარებაზე. როგორც თქვენთან აღნიშნეთ, ესე იგი აქსელერატორში მოვხვდით, რამაც ასევე ძალიან დიდი ბიძგი მისცა სტექის განვითარებას. ისევ და ისევ იმიტომ რომ გუნდად შეკვრა და თან მოგვიწია მუშაობა სხვა სტარტაპებთან ერთად, რომლებსაც დაახლოებით მსგავსი გამოწვევები ჰქონდათ განვითარებაში. გიორგი, ბევრი დრო არ დაგვრჩა სამწუხაროდ, მინდა მოვასწროთ საუბარი ქართულ ტერმინებზეც, რამდენად რთული იყო ინგლისურიდან გაქართულება, ასე ვთქვათ და როგორ მოარგეთ ქართულ ენას თქვენი ბრაუზერი. ერთ-ერთი მთავარი თითული ესეთი ციფრული პროდუქტის გაქართულებაში არის ის, რომ ქართულ ენაში არ არის ძალიან ბევრი ტერმინი, რომელიც არის ინგლისურ ენაში, სწორედ აი ციფრულ პროდუქტებში, ხო? და ეს იყო ერთ-ერთი გამოწვევა, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კარგად გავარდით ამას თავი და ერთი სული გვაქვს, როდის ნახავს ამას ქართული მომხმარებელი. რა თქმა უნდა, ნებისმიერ დროს, რადგან მცირე კომპანია ვართ, გვაქვს ამისი მოქნილობა, რომ შევცვალოთ, ასე ვთქვათ, პროდუქტი, განმოვითაროთ უკეთესად თარგმნოთ კიდევაც, ამიტომ ველოდებით მომხმარებლის უკავშირს და ველოდებით რჩევებს იმაზე, თუ როგორ გავაუმჯობესოთ სტექი. ქართულიც და ზოგადად ჩვენს დაველოდებით და დარწმუნებული ვარ, რომ გაიზრდება თქვენი მომხმარებლების რაოდენობა ჩვენი ეთერის შემდეგაც და მეც პირადად დიდი სიამოვნებით გამოვიყენებ ქართულ ბრაუზერს. მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. იმედია რამდენიმე ნული კიდევ მიემატება თქვენი მომხმარებლების რაოდენობას მომავალში. სტექის თანადამფუძნებელი გიორგი ლალიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და მან გაგვაცნო სწორედ ერთ-ერთი პირველი ქართული ინტერნეტ ბრაუზერი. მადლობა ლევანსთან მის სტუმარს საინტერესოებისათვის. დარწმუნებული ვარ, რომ სიახლეები მათ შესახებ უახლოეს მომავალში კიდევ არაერთი გვექნება მოსაყოლი. ახლა გვექნება მცდელობა, რომ სატელევიზიო ვერსიით შემოგთავაზოთ ის რუბრიკა, რომელსაც Forbes-ში კითხულს უკვე დიდი ხანია სთავაზობთ, როგორ გამდიდრდა კომპანია, კორპორაცია, პიროვნება, ქვეყანა და ვეცდებით ყველაფერი მოვიცვათ ამ ისტორიების ქვეშ, რომელსაც ლევან თაღიაშვილი მოგვიმზადებს ხოლმე. ამაში ჩართვას შევეცდებით მაქსიმალურად და ლაკონურად გადმოცემული ისტორიებით მოგიყვებით საინტერესო ამბებს. ყველასთვის კარგად ნაცნობი კომპანიების შესახებ, სოფლიო მნიშვნელობის ბრენდების მიმართ ინტერესი მით უმეტეს ყოველთვის არსებობს. სასმელი, რომელსაც დღეს ნებისმიერ მაღაზიაში შეხვდებით, მე-19 საუკუნეში შეიქმნა და თავდაპირველად აფთიაქში იყიდებოდა. ეს ამბავი მისი მთავარი კონკურენტის კოკა-კოლას გამოჩენიდან რამდენიმე წელში მოხდა. 1898 წლიდან ბრენდს პეპსი-კოლა ჰქვია და კომპანიაც ამ სახელს ატარებს.
1900 წელს სასმელის რეცეპტი ფარმაცევტმა კალებ ბრეთჰემმა ჩრდილოეთ კაროლინაში დაარეგისტრირა, რა დროსაც უკვე 8000-მდე კილო პეპსი იყო გაყიდული. კომპანიის საქმიანობა პირველ მსოფლიო ომამდე და შაქრის გაძვირებამდე კარგად მიდიოდა. 1923 წელს კი გაკოტრდა და ბრეთჰემი ფარმაცევტულ საქმიანობას დაუბრუნდა. მისი მეორე სუნთქვა 1931 წლით თარიღდება, როცა ბროკერმა როი მეგარგელმა და ჩარლზ გუზმა რეცეპტი შეიძინეს და მისი რესურსები საკუთარ სარესტორნო ქსელს მიუერთეს. პეპსის საქმე 1940 წლამდე სანამ აქტიური სარეკლამო კომპანია არ დაიწყო ცუდად მიდიოდა. პეპსის ისევ კოკა-კოლა მუშალა, როდესაც მისი მფლობელი კოკა-კოლას ვიცე-პრეზიდენტი ალფრედ სტილი გახდა. მისმა აქტიურმა მცდელობამ გაეფართოვებინა სარეკლამო კამპანია და გაყიდვების პრომოუშენის შედეგი გამოიღო. 50-იან წლებში კომპანიის შემოსავლები 11-ჯერ გაიზარდა და კოკა-კოლას მთავარი კონკურენტი გახდა. პეპსიკოს ამბიციები იქამდეც კი გაიზარდა, რომ გარკვეული პერიოდი მისი მიზანი მთავარი კონკურენტისთვის გაყიდვებში გადასწრებაც კი იყო. 1974 წელს პეპსი გახდა პირველი ამერიკული პროდუქტი, რომლის წარმოება და გაყიდვა საბჭოთა კავშირში დაიწყო. 1982 წელს უკვე პეპსის 7 ქარხანა იყო საბჭოთა კავშირში, აქედან ერთი სოხუმში იყო განთავსებული. 1984 წელს პეპსი იწყებს ახალ სტრატეგიას. მისი სარეკლამო სახეები ხდებიან ცნობილი მომხერლები და სპორტსმენები. პირველი ასეთი სარეკლამო სახე მაიკლ ჯექსონი იყო. 2005 წელს კომპანიის შემოსავლებმა $33 მილიარდ მიაღწია. 2009 წელს $7 მილიარდ ორი დიდი ჩამოსასხმელი ქარხანა იყიდა: პეპსი ბოთლინგ გრუპი და პეპსი ამერიკას. 2012 წელს კომპანიის შემოსავალმა $65 მილიარდი შეადგინა. 2018 წელს პეპსიკომ $65 მილიარდამდე შემოსავალი მიიღო. მოგებამ კი $10 მილიარდი შეადგინა. კომპანიის აქტივები $78 მილიარდამდეა, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაცია $200 მილიარდ გადასცდა. კორონას ეფექტი ობლიგაციების ბაზარზე საქმიანი დილის შემდეგი ბლოკის თემა სწორედ ეს იქნება, როგორც გალტენ ტაგარტის ობლიგაციების ბაზრის ბოლო განახლებულ ანგარიში წერია, კაპიტალის მასიურად გადინების შედეგად ობლიგაციების შემოსავლიანობის მაჩვენებლები გაიზარდა და ფასების შემცირდა. როგორია საქართველოს და რეგიონის სხვა ქვეყნების მონაცემები, ევა ბოჭორიშვილი გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდება განახლებული ანგარიშის მიმოხილვით პირდაპირ ეთერში. ბანკმა საქართველოს $80 მილიონი მოცულობის ფინანსური მხარდაჭერის პაკეტი გამოუყო, რათა მთავრობას ჯანდაცვას და სოციალურ სფეროში COVID-19-ით გამოწვეული შედეგების შერბილებასა და მათზე რეაგირებაში დაეხმაროს. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 50 საბაზისო პუნქტით შეამცირა და მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 8.5% შეადგენს. ამ დროისთვის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შემდეგი სხდომა 24 ივნისს ჩატარდება. ხაჭაპურის ინდექსი წინა თვესთან შედარებით 2.2%-ით, ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 26.6%-ით არის გაზრდილი. მიმდინარე სასწავლო წელს სწავლა არც ბაგა-ბაღებში აღდგება, თუმცა ბაღის ახსაზრდელებისათვის პროდუქტის დარიგება ივნისის ბოლომდე გაგრძელდება. BMG-სთან გააკეთა ეს განმარტება თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტომ. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, სარფის საბაჟოზე თურქეთის მხარის დასაქმებული მოქალაქეებისათვის კომპენსაციის საკითხი კომისიური წესით გადაწყდება.
ჩვენ კომისიური წესით განვიხილავთ ინდივიდუალურად თითოეულ განცხადებას და შევეცდებით მაქსიმალურად მოცულობითი იყოს ის სოციალური პაკეტი, რომელსაც გავაჟღერებთ, ესეც ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადება არის უწყების მუშაობის სპეციფიკაზე დახმარებებთან დაკავშირებით. მსოფლიო ბანკი საქართველოს დასახმარებლად $80 მილიონ გამოყოფს. ეს დაფინანსება მსოფლიო ბანკის COVID-19-ზე სწრაფი რეაგირების პაკეტის ნაწილია და როგორც მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა სებასტიან მოლინეუსმა განაცხადა, ესაა პროგრამის ნაწილი, სადაც ისინი ყურადღებას ამახვილებენ პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობაზე ჯანდაცვის და სოციალური დაცვის მექანიზმებით. მეორე საქართველოს მთავრობა, რომელსაც ხელს შეუწყობენ ბიუჯეტის მხარდაჭერის ღონისძიებით და ბოლოს მესამე ეტაპი იქნება, როცა კერძო სექტორი, მიკრო, მცირე და საშუალო საწარმოების დახმარების თვალსაზრისით, რომლებიც განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ვირუსის გამო, ისეთ სფეროებში, როგორიც არის ტურიზმი, სოფლის მეურნეობა და ვაჭრობა. ჩვენ სიამაყედ გსურთ განვაცხადოთ ჩვენს პარტნიორთან აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკთან ერთად $180 მილიონი ამერიკული დოლარის მოცულობის დაფინანსების პაკეტის გამოყოფის შესახებ ჯანდაცვის სექტორის და სოციალური დაცვის ღონისძიებებისთვის. კერძოდ ჩვენ ვაპირებთ ვირუსთან საბრძოლველად სამედიცინო ტექნიკის, ჯანდაცვის მუშაკებისთვის პირადი დაცვის აღჭურვილობის, სუნთქვის აპარატების, ფილტვის, სავენტილაციო მოწყობილობების, ჟანგბადის დანადგარების და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ტესტირების კომპლექტების დაფინანსების მხარდაჭერას. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ვგეგმავთ მთელი რიგი ღონისძიებების ხელშეწყობას, მიზნობრივი სოციალური დახმარების და ფულადი ტრანსფერების საშუალებით მოწყვლადი პირების მხარდასაჭერად, რომელთაც სამუშაო დაკარგეს. დაქირავებით დასაქმებული ადამიანები, რომელთაც ხელფასი აღარ ერიცხებათ, არიან უხელფასეშუებულებაში ან გათავისუფლებული სამსახურიდან, სახელმწიფოსგან მიიღებენ თვეში 200,000 ლარის ოდენობის დახმარებას 6 თვის განმავლობაში. ეს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამილა ბარგალაიამ განმარტა. გუშინ პარასკევს მთავრობის მიერ წარდგენილი ანტიკრიზისული ეგრეთ წოდებული ჩაშლილი პრეზენტაციიდან გუშინ უკვე ჯანდაცვის სამინისტროს ჯერი იყო. ბარგალაიამ განმარტა, რომ ჯამში თითოეული ასეთი მოქალაქის დახმარება 1200 ლარს შეადგენს. აღნიშნული სიები იქნება წარმოებული შემოსავლების სამსახურის მიერ, რომელიც ჩვენს დასაქმების სააგენტოს წარუდგენს ამ სიებს და აღნიშნულ პირებს, ანუ ოფიციალურად დაქირავებით მომუშავე ადამიანებს, რომლებიც ფორმალურ დასაქმებას ეწეოდნენ, მათ არ დაჭირდებათ არავითარი დამატებითი საბუთების წარდგენა და დამატებითი რეგისტრაციები, მათი დამსაქმებელი, ისევე როგორც მანამდე აკეთებდა ყოველთვიურად ანგარიშგებას, გააკეთებს ანგარიშგებას შემოსავლების სამსახურში, მიაწოდებს ინფორმაციას ამ ადამიანებს გათავისუფლებული ადამიანების შესახებ და ავტომატურად მოხდება გადარიცხები მათ ანგარიშებზე. ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას ჩვენი მოქალაქეების წინაშე, როგორც ჯანმრთელობაზე, ზრუნვაზე, ასევე მათ ეკონომიკურ და სოციალურ პასუხისმგებლობაზე, ამბობს ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე და აღნიშნავს, რომ ჯანდაცვის სექტორის გაძლიერებისათვის 350 მილიონი ლარი დაიხარჯება, რაც იქნება მნიშვნელოვანი თანხა და ეს კარგ ეფექტს იქონიებს სისტემის განვითარებაზე. სოციალური დახმარების და მიზნობრივი პაკეტებისათვის გვაქვს გამოყოფილი $1 მილიარდ ლარზე მეტი. იმედი გვაქვს, რომ ყოველივე ამით მინიმალურად მაინც შევძლებთ დავეხმაროთ ჩვენს მოქალაქეებს, განმარტავს მინისტრი. მთავრობის გუნდმა დეტალურად იმუშავა ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს პაკეტები ყოფილიყო მაქსიმალურად სამართლიანი იმისათვის, რომ ჩვენს არც ერთ მოქალაქეს არ გასჩენოდა უსამართლობის შეგრძნება და ჩვენც გქონოდა საშუალება იმისთვის, რომ ხელმისაწვდომი გაგვეხადა ეს მიზნობრივი დახმარებები ყველა ჩვენი მოქალაქისათვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიაზრებთ, რომ შეიძლება იყოს ეტაპობრივად გარკვეული ხარვეზები, მაგრამ აქ ვფიქრდებით, რომ ნებისმიერი ხარვეზი იქნება უმოკლეს დროში გამოსწორებული და ჩვენ ერთობლივად ჩვენს კომისიასთან ერთად, რომელიც დეტალურად მოახდენს დოკუმენტაციის განხილვას, შევეცდებით, რომ უმოკლეს დროში ხელმისაწვდომი გახდეს ყველა დახმარება ჩვენი მოქალაქეებისთვის. დღემდე შემოწმებულია 600-მდე კომპანია და უნდა აღინიშნოს, რომ წინასწარი კომუნიკაციის შედეგად ისინი მზად იყვნენ 80%-მა წარდგენილი მოთხოვნებით დააკმაყოფილა. ამბობს ეკატერინე ტიკარაძე. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, სამინისტროს ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია, სადაც დეტალურად არის აღწერილი, რომელ კომპანიას რა ვალდებულებები ეკისრება და ამ დოკუმენტით ხელმძღვანელობს შრომითი ინსპექციაც და დაწესებულებებიც, რომლებიც უნდა გაიხსნას.
რეგისტრაციისა და გახსნის ეტაპების წინ პრობლემები აქვს ელექტრონული კომერციის განმახორციელებელ კომპანიებს. მათი წარმომადგენელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მთავრობის დადგენილებით ონლაინ ვაჭრობის განმახორციელებელ კომპანიებს ინსპექტირების განხორციელებამდე აქვს მუშაობის გაგრძელების უფლება, თუმცა სამთავრობო უწყებების წარმომადგენლებისგან განსხვავებულ ინფორმაციას იღებენ ცხელ ხაზზე, რაც მათში გაურკვევლობას იწვევს. რაც შეეხება შემოწმებას, მათ ვისაც საქმიანობა დაუხარვეს და ჯერ კიდევ არ აქვთ ინფორმაცია, როდის მოხდება თავიდან შემოწმება. კომპანიები ეკონომიკის და ჯანდაცვის სამინისტროს დეტალური განმარტების გაკეთებას თხოვენ, აგრძელებენ თუ არა ინტერნეტ მაღაზიების საქმიანობას, რადგან ცხელ ხაზზე მიწოდებული განსხვავებული ინფორმაციის გამო ბევრმა დაჯარიმების შიშით საქმიანობა შეაჩერა. მაღაზიებს უმეტესობას არ მისვია დღემდე პასუხი, არც ელექტრონულად და არც ისე სატელეფონოდ. ვისთანაც იყო რაღაც გარკვეული ხარვეზები, ამ შემთხვევაში რამდენადაც მე ვიცი, დაუკავშირდნენ, რომ გაიგზავნათ გარკვეულ მეილზე მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ხარვეზები გამოსწორებულია და მათთან შევიდეს განმეორებითი შემოწმება. თუმცა კიდევ ერთხელ თავსახად ვამბობ, ეკონომიკის სამინისტროშიც, ასევე ჯანდაცვის სამინისტროშიც მიდასტურებენ რომ არაცხელ ხაზზე ოღონდ სამსახურის უფროსები, შესაბამისად სამსახურის უფროსები მიდასტურებენ, რომ მათთან ამ ონლაინ მაღაზიებს შეუძლიათ შემოწმების გარეშეც საქმიანობის განახლება. თუმცა მათთან ეტაპობრივად მივლენ შემოწმებას და შეამოწმებენ. თუ მათთან დაფიქსირდება გარკვეული დარღვევები, ამ შემთხვევაში დაჯარიმდებიან 15,000 ლარით. ეს ძალიან მკაფიოდ არის, ასე ვთქვათ, ნათქვამი. თუმცა ამასთან დაკავშირებით დღემდე ოფიციალური განცხადება არ დაკეთებულა. მაღაზიათა ქსელის უფთა სახლის საქმიანობის გაგრძელება შეძლებს მთავრობამ კომპანია იმ საგამონაკლისო ნუსხაში შეიტანა, რომელშიც შედიან ბიზნესები, რომელთაც საგანგებო მდგომარეობის მიუხედავად საქმიანობა არ ეკრძალებათ. ქსელი 10 აპრილს დაიხურა, კომპანია ამბობდა, რომ ამ შემოსავლების სამსახურიდან მიუვიდათ ოფიციალური შეტყობინება, რომ უფთა სახლის საქმიანობის გაგრძელების უფლება არ ჰქონდა, რის შემდეგაც ყველა ფილიალი დროებით დახურული იყო. დედაქალაქის მერის განცხადებით, მერიას ინფრასტრუქტურული პროექტების ტენდერები არ გაუჩერებია. კახაკალაძემ აღნიშნა, რომ კორონავირუსის გამო შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე გადაწყდება გაუფორმებენ თუ არა ტენდერში გამარჯვებულ კომპანიებს ხელშეკრულებებს. თუ ამის აუცილებლობა იქნება, რომ ეს თანხები სხვა მიმართულებებით განაწილდეს, რა თქმა უნდა, გამარჯვებულ კომპანიას ხელშეკრულება არ გაუფორმდება და პროექტები გაჩერდება, თუ საშუალება მიეცემა თბილისის მერიას, მაშინ სამუშაოები გაგრძელდება. აპრილში ევროზონის ეკონომიკური განწყობის ინდექსი რეკორდული ტემპით დაეცა. ევროკომისიის მონაცემების თანახმად კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის ზომებმა ეკონომიკური საქმიანობა მნიშვნელოვნად დააზარალა. ბიზნესისა და მომხმარებელთა ნდობის კომპოზიციური ინდექსი ევროზონის ეკონომიკაში 67 პუნქტამდეა მიმდინარე თვეში დაცემული, მარტში ეს მაჩვენებელი კი 94.2 პუნქტი იყო. ინდექსი ასეთი მაღალნიშნულიანი შემცირებით მისი გაზომვიდან 1995 წლიდან დღემდე არ არის დაფიქსირებული. ოფიციალური მონაცემების გამოქვეყნებამდე როიტერის მიერ გამოკითხული ექსპერტები ინდექსის 74.7 პუნქტამდე დაცემას პროგნოზირებდნენ. მომსახურების სექტორში სენტიმენტალური მაჩვენებელი 2.3 პუნქტიდან 35 ქულამდეა დაცემული. ვითარება ასევე გაუარესდა ინდუსტრიულ სექტორში, სადაც იგივე მაჩვენებელი 30.4 ქულამდე დაეცა. საცალო სენტიმენტალური მაჩვენებელი არის 28.3 პუნქტამდე შემცირებული. მომხმარებელთა ნდობის ინდექსი კი აპრილის თვეში იყო 22.7 ნიშნულზე. განწყობის მაჩვენებელი მშენებლობის სექტორში 12.8 პუნქტამდეა. ხოლო მიმდინარე თვეს ევროპის ცენტრალური ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა, რომ ევროპა სავარაუდოდ უფრო სერიოზული რეცესიის წინაშე აღმოჩნდება, ვიდრე კორონავირუსული პანდემიის ფონზე დანარჩენი მსოფლიო. მისივე თქმით, ეკონომიკის აღდგენის ნიშნები 2021 წლამდე სავარაუდოდ არ გამოჩნდება.
კავკასიის ცენტრალური აზიის რეგიონიდან კაპიტალის გადინება ბევრად უფრო დიდი მასშტაბის არის, ვიდრე 2008 წლის ფინანსური კრიზისის დროს იყო. ეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის სიტყვებია, როცა ის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ ორგანიზებულ ვიდეოკონფერენციაში იღებდა მონაწილეობას. კორონავირუსის გავლენა აქვს ყველაფერზე და როგორც გალტენ-ტაგარტი ობლიგაციების ბაზრის ბოლო განახლებულ ანგარიშში წერს, კაპიტალის მასიურად გადინების შედეგად ობლიგაციების შემოსავლიანობის მაჩვენებელი გაიზარდა და ფასები შემცირდა. გალტენ-ტაგარტის მონაცემებით ყველაზე ცუდი შედეგი აქვს უკრაინის ევროობლიგაციას, როგორია საქართველოს და რეგიონის სხვა ქვეყნების მონაცემები. ევა ბოჭორიშვილი გალტენ-ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი გვერდება ბოლო განახლებული ანგარიში პირდაპირ ეთერში. ევა, მოგესალმებით, მადლობა ტრადიციულად ჩართვისთვის. მოგესალმებით ანა გიორგი, სანამ უშუალოდ შინაარსზე გადავალ პატარა შესავალი მინდა გავაკეთო ამ რეგიონის ობლიგაციების ბაზრის მიმოხილვას ჩვენ უკვე თითქმის 4 წელია ვამზადებ და არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი დოკუმენტი ინვესტორების მხრიდან და იმ კვლევიდან, რასაც გალტენ-ტაგარტი აქვეყნებს, ერთ-ერთი ყველაზე მეტი გადმოწერები აქვს ჩვენი ვებგვერდიდან და ეს იმას მიუთითებს, რომ ინვესტორები მნიშვნელოვნად არიან დაინტერესებული რეგიონის ობლიგაციების ბაზრით. ბოლო მიმოხილვა გამოვაქვეყნეთ 24 აპრილს, ფორმატი გავაუმჯობესეთ, შინაარსი დავხვეწეთ და უკვე ქართულადაც არის ეს დოკუმენტი ხელმისაწვდომი. ეს მიმოხილვა ფარავს რეგიონის სხვა ქვეყანას, რა თქმა უნდა, ახლა უფრო მეტი აქცენტი აქ არის საქართველოზე, მაგრამ ყველა ქვეყანას მოვიცავთ ასევე, ეს არის კავკასიის სამოქვეყანა, რეგიონის დიდი ეკონომიკები, რუსეთი და თურქეთი, ასევე ბელორუსი, უკრაინა, ყაზახეთი და უზბეკეთი. ესე იგი, ამ დოკუმენტს იმიტომ ვამზადებს, რომ ესე იგი ჩვენი რეგიონის ქვეყნებში უფრო ფართო სპექტრი არის ობლიგაციების, ვიდრე აქციების. ახლა რაც შეეხება, რაც თქვენ ახსენებთ ამ ეტაპზე, ბაზრის სენტიმენტები, ანუ განვითარებადი ქვეყნების მიმართ და მათ შორის რეგიონის ქვეყნების მიმართ არის გაუარესებული. გლობალურმა ინვესტორებმა წლის დასაწყისიდან დაახლოებით $100 მილიარდზე მეტი აქციები გაყიდეს განვითარებად ქვეყანაში და ამ 100 მილიარდიდან უფრო მეტი აქციები გაყიდეს დაახლოებით 75 მილიარდი და 25 მილიარდი დოლარის სასესხო ინსტრუმენტი, როგორც არის ობლიგაციები და შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ ფასები მნიშვნელოვნად დაეცა განვითარებადი ქვეყნების აქტივებზე. ხოლო ინვესტორების გადაწყვეტილებებზე მაკროპარამეტრებიც მნიშვნელოვან გავლენას ახდენს, როგორც იცით, აპრილში საერთაშორისო სავალუტო ფონდმა განაახლა მიმოხილვა და ამ რეგიონის სხვა ქვეყნიდან, მათ შორის საქართველოში ყველგან რეცესიას პროგნოზირებს ფონდი, მხოლოდ უზბეკეთში მოელის სავალუტო ფონდი, რომ ზრდა შენელდება, მაგრამ მაინც პოზიტიური 1.8% დარჩება. ასეთ პირობებში მნიშვნელოვნად არის გაუფასურებული რეგიონის ვალუტები, მათ შორის ამ კაპიტალის გადინების შედეგად. წლის დასაწყისიდან ვარიდი დაახლოებით 11% არის გაუფასურებული და უფრო მეტად არის გაუფასურებული რეგიონის სხვა ვალუტები, როგორც არის მაგალითად რუბლი, ლირა, ყაზახური ტენგე და ასე შემდეგ. ახლა მიუხედავად ამ ვალუტების გაუფასურებისა, რეგიონის ცენტრალური ბანკები ახდენენ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირებას, როგორც იცით, ანუ გუშინ ეროვნულმა ბანკმა საქართველოს ეროვნულ ბანკმა შეამცირა განაკვეთი, მათ შორის ახლა რუსეთმა შეამცირა 27 აპრილს 5% პუნქტი და რეგიონის სხვა ქვეყნებმაც აქ ნახავთ ამ მიმოხილვაში, რომ თითქმის ყველგან მცირდება საპროცენტო განაკვეთი, მხოლოდ აზერბაიჯანში არის უცვლელად დატოვებული. ახლა ამ კაპიტალის მასიური გადინების შედეგად ობლიგაციების შემოსავლიანობის მაჩვენებელი გაიზარდა და შემცირებულია ფასები და ობლიგაციების ბაზარს რო შევხედოთ და ზოგადად საქართველოს რა პოზიციონირება, ორ ნაწილად გავყოთ ეს საკითხი, ანუ შევხედოთ სახელმწიფო ობლიგაციებს და ცალკე შევხედოთ კორპორატულ ობლიგაციებს. როგორც ის საქართველოს მთავრობას აქვს ერთი ევროობლიგაცია $500 მილიონიანი, რომლის გადახდის ვადა არის 2021 წელი და რა პოზიცია აქვს ამას, ანუ იგივე ვადიანობის ანუ რეგიონის ქვეყნების სახელმწიფო ფასიან ქაღალდებს უნდა შევხედოთ, ანუ საქართველოს ევროობლიგაციის შემოსავლიანობა დაახლოებით 3.4% პუნქტით გაიზარდა და 5.8%-ია, ანუ უფრო რისკიანად უყურებენ ინვესტორები. ჩვენზე უარესი შედეგი აქვს უკრაინას და ბელორუსს, სადაც ანუ შემოსავლიანობა კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, უკრაინის შემთხვევაში არის 9.9% და ბელორუსის სახელმწიფო ფასიან ქაღალდის შემთხვევაში 7.7%. ახლა ჩვენთან ახლოს, ანუ ჩვენ შემოსავლიანობასთან ახლოს არიან სომხეთი და თურქეთი. დაახლოებით შემოსავლიანობა გაიზარდა და 4.5%-ის ფარგლებშია აზერბაიჯანის და უზბეკეთის სახელმწიფო ფასიანი ქაღალდის შემთხვევაში, რაც შეეხება ყაზახეთს, აქ მნიშვნელოვნად არის გაზრდილია და 2.6%-ია შემოსავლიანობა და საუკეთესო შედეგია ჩვენა რუსეთმა, სადაც სამი პირიქით შემოსავლიანობა შემცირდა და წლის დასაწყისიდან და 2.2%-ია. ეხლა თვითონ აი ეს დინამიკას ასევე, რაზეც მე ვსაუბრობ, ძალიან კარგად აჩვენებს საკრედიტო რეიტინგები ხსნის. ანუ ეხლა
დაახლოებით ესე იგი იგივე შემოსავლიანობა აქვს რაც საქართველოს სახელმწიფო ხალხს ისეთი ქვეყნები რომელსაც ანუ ფიჩ-S&P-ს და Moody's ანუ იგივე რეიტინგი აქვს დაახლოებით BB-ს ფარგლებში უკრაინას და ბელარუსის ეს უარესი შედეგები იხსნება იმით რომ მათ ჩვენზე ბევრად დაბალი საკრედიტო რეიტინგი აქვს B და ახლა რუსეთი და ყაზახეთის შემთხვევაში ეს არის 3B რეიტინგის მქონე ქვეყანა რომელსაც ანუ ნაკლები საგარეო ვალი აქვს და დიდი რეზერვები და შესაბამისად ეს კარგად ჩანს შემოსავლიანობის ნაკლებად დაში და რუსეთის შემთხვევაში შემცირებაში. ეხლა რომ გადავიდეთ უშუალოდ საქართველოს კორპორატიულ ობლიგაციებზე, სულ ასეთი არის 6, ეს არის სილქნეტის საქართველოს რკინიგზა ნავთობისა და გაზის კორპორაცია, საქართველოს კაპიტალი და ქართული ბანკები, TBC და საქართველოს ბანკი. აქ ყველაზე ცუდი შედეგია ჩვენა სილქნეტის ევროობლიგაციამ, რომლის შემოსავლიანობა მნიშვნელოვნად გაიზარდა დაახლოებით 6.8% პუნქტით და 4.5% შეადგენს. შემდეგ მოდის ნავთობისა და გაზის კორპორაცია, შემდეგ რკინიგზა და უფრო კარგი შედეგები აჩვენეს საქართველოს ბანკმა, TBC და ჯორჯია კაპიტალმა. მაგრამ ეხლა როდესაც აი ამ შემოსავლიანობის დაზე გვაქვს და ვსაუბრობთ უკეთეს და უარეს შედეგებზე, აქ უნდა აუცილებლად აღვიძოთ, რომ ეს ფუნდამენტური ფაქტორებით არ არის გამოწვეული, ანუ რომ ევროპულ კომპანიაში უფრო გაუარესებულია ფინანსური მდგომარეობა, ეს ძირითადად ან ყველანაირად გამოწვეულია ბაზრის სენტიმენტებისგან, აი ეს შემოსავლიანობის ცდები. ანუ თქვენ როგორც იცით, ჩვენ ასე ვფარავთ და უყურებთ სილქნეთის, რკინიგზის და ნავთობისა და გაზის კორპორაციის ფინანსურ მაჩვენებლებს, როგორც იქნება ხელმისაწვდომი პირველი კვარტალი, ჩვენ ამ კვლევას გამოვაყოლებს და ანუ ეს დაინტერესებული ინვესტორები ნახავენ თუ რა ხდება ამ კომპანიების ფინანსურ მდგომარეობაში. ასევე ამ დოკუმენტში უნდა აღვნიშნო, რომ ვეხებით საქართველოს ადგილობრივ კორპორატიულ ობლიგაციებს, რომელიც ამ დოკუმენტის მერვე გვერდზე არის მოცემული, თუ რა განთავსებებია ადგილობრივ ბაზარზე. და აქ მკითხველი ინახავს ყველანაირ სტატისტიკას, დაახლოებით პორტფელი და უფარავი მოცულობა ობლიგაციების რაც საქართველოს ბაზარზეა განთავსებული, ეს არის 752 მილიონი ლარი და ყველაზე მეტი განთავსებები აქვს კვადრატს, ანუ უძრავი ქონებას, შემდეგ მოდის მიკროსაფინანსოები და შემდეგ სალიზინგო კომპანიები. ევა, ერთადერთი კითხვა მაქვს მარტო, იმიტომ რომ ეს კითხვაც არ მოხდება ამ შემთხვევაში დამონტაჟება იმ შენ ჩართვასთან მიმართებაში, რომელიც საოცრება იყო თავიდან ბოლომდე, მთელი ინფორმაცია გადმოეცი. რა სიხშირით მოხდება ეს განახლებული, ასე ვთქვათ, მიმოხილვის გამოქვეყნება? გულისხმობ ფორმატია თვითონ განახლებული, თორე თვითონ ინფორმაცია კალთზე მუდმივად იყო. ამ შემთხვევაში აი ამ ფორმატით რა სიხშირით აპირებს კალთენტაგარტის კვლევების დეპარტამენტი, რომ გამოაქვეყნოს ინვესტორებისთვის და დაინტერესებულისთვის? თვეში ერთხელ, ანუ ჩვენ განვაახლებთ, ანუ როგორც ხედავთ, ანუ დახვეწილია ბევრად და მუდმივად შევეცდებით, რომ რაც ინვესტორისთვის საინტერესო იქნება, აი ამ დოკუმენტით ეს შევთავაზოთ და ანუ ბაზარს ყოველთვე ექნება ეს დოკუმენტი განახლებული სახით. ევა ბოჭორიშვილი, კალთენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მადლობა მას ჩართვისთვის, საინტერესო ინფორმაციისთვის, რომელიც მიაწოდა ჩვენს საქმიან მაყურებელს. საქმიანები ვერ ცდება კორონავირუსს, რადგან მთავარი პაციენტი ადამიანების ჯანმრთელობის შემდეგ ეკონომიკა არის, მთავარი მიზანიც იდეაში. ორი დღის წინ საქმიან დილაში გიყვებოდით NASA-ში შექმნილ ვიტალიზე, უბრალოდ ადამიანი არ გეგონოთ, ეს საუბარია რესპირატორზე, სასუნთქო აპარატზე, ვიტალიზე, რომელიც როგორც NASA-ს ადმინისტრატორები აცხადებენ, თავისუფალ ლიცენზიას სულ მალე მიიღებს და თითო ვიტალი საავადმყოფოს, თქვა 3-4 თვის განმავლობაში შეეძლებათ რომ გამოიყენონ და თქვენ წარმოიდგინეთ და ვიტალიმდე იყო ქართული ედისონ ტეხი, რომელიც იდეა სადაც
შეიქმნა შემთხვევაში სასუნთქი აპარატისა ჩამოყალიბდა, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით, კი ბატონო, ეს არის ყველა ასაკის ადამიანისთვის იქნება ხელმისაწვდომიც და მოსახმარი. რასაც გუნდს არც მანანა მანჯგალაძე ყავს, ედგარ ყაზახაშვილიც მხოლოდ ჩვენი ექსკლუზივია, ისევე როგორც ლადო ცხადაია და შედეგიც ცხადია. საქმიანი დილის მაყურებლებისთვის არის მხოლოდ, საქმიანების დღევანდელ გმირებს ჩვენი მაყურებელი იცნობს. იდეებს რომ არ უჩიევიან, ესეც ვიცით, რაც ჩვენ ვიცით ედისონის გუნდის წევრებმა, მათ შორის თუ არ ვთქვი, ჯიტას საგრანტო კონკურსზეც მიიღეს გარკვეული დამტკიცება და პროექტისთვის 20,000 ლარი მიიღეს. ეს სამუშაოს წინ წასვლისთვის სერიოზულად დაეხმარა. აი სადამდე მივედით, ამას მოგვიყვება მანა მანჯგალაძე, რომელიც ჩვენთან ერთად არის. არ ვიცი რამდენად იყო ამ ყველაფერში გუშინ ინსპირაცია. ელენე კვანჭილაშვილის შთაგონებული სამუშაო. რა თქმა უნდა, ძალიან დამეხმარა. ძალიან. მე ვიზრუნე დილამშვიდობისა. მე ვიზრუნებ ამ ოთახის უფრო მეტად ვთქვათ მოწყობაზე, რომ მეტი ხატი კიდე დაამატო. მე აი გაგეხსნათ მაქსიმალურად მეტი ფანტაზია თან ამ პერიოდში ეს ყველას უჭირდება. გუშინ ესე ვლოცულობდით მონტაჟის დაწყების წინ. მე პირადად საკმაოდ გვიან ვნახე სამწუხაროდ, მაგრამ იმდენი ვიცინე რომ მეგონი ედისონის რესპირატორი დამჭირდა. რაც შეეხება ახლა ამ ბიჭებს, ესენიც ლიცენზიის მოლოდინის რეჟიმში არიან, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ გადამწყვეტი სიტყვა სწორედაც აი ლიცენზირების შემთხვევაში იქნება ნათქვამი. თუმცა ფიქრობენ რომ ხარვეზები ექნება თავდაპირველ ეტაპზე ამ აპარატს, მაგრამ ეს არ იქნება სერიოზული ხარვეზი, ეს იქნება ალბათ კიდევ დამატებითი ტესტირების საფუძველი და ისინი შეძლებენ ისეთი პროდუქტის დადებას, რომელიც არა მარტო ვთქვათ ჩვენთან შეიძლება გამოყენებული იქნას, არამედ ფიქრობენ რომ გაიტანონ კიდევაც. საკმაოდ ამბიციური ბიჭები არიან, საკმაოდ ბევრი გეგმა აქვთ, 40-ზე მეტი პროექტი აქვთ მათ გაკეთებული, ეს არ არის მათი პირველი და თქვა დასაწყისი ეტაპი და ისეთი მოქნილი და ძალიან სმარტებიც არიან თავიანთ საქმეში. საკმაოდ ესეთი მობილიზებულები არიან იმ გაგებით, რომ უკვე ელოდებიან ჩინეთიდან ნაწილების ჩამოსვლას. დღე-დღეზე უკვე დაიწყებენ ისინი ამ აპარატის აწყობას. საინტერესოა ისიც, რომ თვითონაც თქვეს, რომ ყველა დიდი სირთულე იყო ის თემა, რომ მათ სამედიცინო სფერო არ იცოდნენ. ძალიან ბევრი ნიუანსი იყო გასათვალისწინებელი და გარდა იმისა, რომ ინფორმაცია მოაგროვეს ინტერნეტის საშუალებით შეისწავლეს ყველაფერი, მთავარი სამუშაო ველი მერე მათთვის იყო უკვე უშუალოდ ექსპერტებთან და სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან, სამედიცინო ინჟინრებთან, რომლებიც თავიდან ძალიან სკეპტიკურად ხვდებოდნენ მათ, მაგრამ დაახლოებით 5-10 წუთის შემდეგ ისინი უკვე ძალიან დიდ დროსაც უთმობდნენ და ბევრ კითხვასაც პასუხობდნენ, ისე რომ ისინი შეუშვეს კიდევაც და აი ესეთი სტაციონარული სასუნთქი აპარატი დააშლევინეს კიდევაც და აჩვენეს, ნახეს შიგნით როგორია ეს ყველაფერი. ამ ხარვეზებს, ანუ ამ შემთხვევაში შემფასებლები თვითონ არიან, მანანა, იმ შესაძლო ხარვეზებისა, ვისით ამოწმებენ, ანუ პროცესი. ამ სპეციალური თქვა რაღაცა უწყებაა, რომელიც ამოწმებს კიდევაც და ლიცენზიაც მათ უნდა გასცეს. აქ რეგულაციების მთელი სპექტრია. მით უმეტეს თუ უცხოეთში გატანას დააპირებენ, იმ შემთხვევაში ძალიან სერიოზული რეგულაციები არსებობს ამ მიმართულებით. ამისთვის ისინი მზად არიან საკმაოდ, მაგრამ ფიქრობენ რომ აი რაღაც ისეთი ოპტიმიზმი კი არ აქვთ მოწყვეტილი, რეალურად დგანან მიწაზე და ფიქრობენ რომ შესაძლებელი იყოს ხარვეზი, რომელიც გამოსწორებადი იქნება, აუცილებლად იქნება. ძალიან ესეთი როგორ გითხრათ, სამუშაო განწყობა აქვს. პრაგმატული პრაქტიკოსები, იმზომიერი ოპტიმიზმით, რომელიც ახლავს მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიების წარმომადგენლები ფიქრობენ რომ რაღაც ზღაპრის სფეროდან მოდიან, მაინც მიწიერად არიან დგანან და ბევრი იდეა აქვთ. რესპირატორი ხო არ იყო ამის მიზეზი, როგორ ფიქრობ, ანუ საბოლოო პროდუქტი რახან სასუნთქ აპარატთან აქვს ჯამში საქმე, ეს ხო არ გახდა მათი, როგორ თქვა? მათი, თქვათ, აი ეს კადრები, რომელიც ნახეს მათ და ინფორმაცია, რომ სასუნთქი აპარატების დეფიციტია და ძალიან ძვირად ღირებულია, აი ეს გახდა მათთვის მთავარი მამოძრავებელი ძალა. სხვათა შორის თავიდან უნდათ რომ აი სტაციონალური მიმართულებით წასულიყო, მაგრამ ეს იმდენად რთული აპარატია და იმდენად რთული გასამართია, რომ შემდეგ ჩათვალეს რომ უკეთესი იქნებოდა რომ რაღაცა მარტივი და კომბინირებული ყოფილიყო. ამის შესახებ ისინი სიუჟეტშიც საუბრობენ, პროტოტიპი აქვთ კიდევაც, ამ პროტოტიპის მიხედვით გააკეთეს მათ პრეზენტაციები სხვათა შორის, თუმცა ფიქრობენ რომ ეს კიდევ უფრო დაიხვეწება და უფრო სრულყოფილ სახეს მიიღებს. და ბოლოს რას ფიქრობ, რამდენად
სწრაფად გაივლიან ამ პროცესს. მე ამ შემთხვევაში არ ჩავდივარ იმ ბიუროკრატიული ლიცენზირების თემებში, მაგრამ რამდენად სწრაფად მიღწევადია ის შედეგი, რაც მათ დაისახეს. იცი რა არის, გიორგი, ეს არ არის მარტივი გადასალახი პრობლემა, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც აქ სახელმწიფო ინტერესიც არსებობს, ისინიც არიან ჩართულები და მათ გრანტიც მოიგეს 20,000 ლარიანი, თავიანთი ხარჯით ჩადეს სხვათა შორის 15,000 ლარი თვითონ ედისონმა. ფიქრობენ, რომ აი ესეთი ბიუროკრატიული პრობლემები არ შეექმნებათ მათ და სწრაფად გაივლიან ამ ტესტირების პროცესს და იქნება საკმაოდ ობიექტურის კი ამაში დაინტერესება მათაც აქვთ, რომ ყველანაირი აი ნიუანსი, ლაფსუსი გამოვლენილი იქნეს, რომ სრულყოფილი იყოს ეს აპარატი. კარგი, ყველაფერი დანარჩენისთვის უკვე ვნახოთ მანას სიუჟეტი ედისონ ტექთან დაკავშირებით და დავტყვეთ კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო, ეს უკვე აღარ არის, მიჯნაზე ვართ მე მგონი უკვე ამ გამოგონებიდან, უკვე კონკრეტული რესპირატორთან დაკავშირებით ბევრს გესაუბრებოდით ამ თემაზე და არიქა, როგორც იქნა ხუთშაბათიც დადგა და დავიწყეთ. თავიდან იყო კითხვა, ტესლა თუ ედისონი? მათ ედისონი აირჩიეს და დაირქვეს კიდეც. ჩემი მოვალეობა ამ კომპანიაში შექმნათ პლატები, რომელიც მომსახურება ამ მომენტისთვის სასუნთ აპარატებს. მუშაობს 3D მოდელირებასა და მექანიკის ავტომატიზაციას. კომპანიაში მევალება მისი ბიზნეს მიმართულების განვითარება. შემოვიტანო ინოვაციური იდეები, ტექნიკურ გუნდთან ერთად მოვახდინო მათი რეალიზება და შემდეგ საქართველოს და მსოფლიო ბაზარს შევთავაზოთ ეს ტექნოლოგიები. აქ ყველა დამფუძნებელია. თავისუფალი უნივერსიტეტიდან მოდიან, მეგობრობა გახდა თანამოაზრეობისა და პარტნიორობის საფუძველიც. დისტანციური კომუნიკაციების პერიოდის შემდეგ ისევ ედისონისკენ მიდიან. ლაბორატორია დაკეტილია, სასუნთქი აპარატის პროტოტიპზე ისევ მაღაზიაში იმუშავებენ. როგორც ბავშვობაში დღესაც უყვართ ჭკვიანი სათამაშოები და დარწმუნებულები არიან, ყველა ტექნოლოგია ზღაპრიდანაა. ყველა ბიზნეს დაერხა, მოდი გავრისკოთ, გავიტანეთ ეს სხვადასხვა ექიმებს, ბიოსამეცნიერო ინჟინერებს ყითხეთ და ანუ თავიდან ისეთი კრიტიკა მოდიოდა, მაგრამ 5 წუთიანი საუბრის მერე ისე უნათდებოდა იმ ხალხს თვალები, რა იდეების და რა გეგმები ჩვენ მქონდა, რომ პრაქტიკულად ძალიან ბევრი საოცარი ხალხი ყავს ჩართული გუნდში და ყველა იმ იმედზე არის და იმ განწყობაზე, რომ აი ეს არის ის გუნდი, რომელიც ამ პროდუქტს გააკეთებს. როცა როგორც გივი ამბობს, ბიზნეს დაერხა მათივე სიტყვებით ამბიციურმა ბიჭებმა საკუთარი ედისონია და წამოიწყეს და კოვიდის მძინვარებისას სასუნთქი აპარატების დეფიციტისა და სიძვირის გამო საქართველოში ამ აპარატების შექმნასა და წარმოებაზე დაიწყეს ფიქრი. ეს კადრები გადამწყვეტი გახდა. იდეა გივის გაუჩნდა, თავიდან წარმოუდგენელი ეჩვენათ. არგუმენტი არ ჰქონდა სამედიცინო სფეროსთან შეხება. გივი მაინც დაარწმუნა, ჯერ ინტერნეტ ინფორმაცია ამოწურეს, მერე კონსულტაციებზე დაიწყეს სიარული. არასდროს გემუშავია სამედიცინო აპარატურასთან. მოგვიწია ძალიან ბევრი რამის წაკითხვა, ძალიან ბევრი მეცნიერთან თუ სამედიცინო მუშაკთან კონსულტაციის გავლა. რომ ცოტა სუსტად რა ფუნქციონალი კონდეს ამ მოწყობილობას. ჩვენ უნდა მივხვდარიყავით მედიცინის მუშაკებთან გაგვესაუბროთ და მივხვდარიყავით რა საჭიროებები აქვს პაციენტს, მე ეს ყველაფერი უნდა გადაგვეთარგმნა, ესე ვთქვათ, ტექნოლოგიურ ენაზე და ეს ყველაფერი უნდა დაგვენერგა ამ აპარატში. 5 წუთის შემდეგ სამედიცინო სფეროს მხარდაჭერა და ყველა კითხვაზე მიღებული პასუხები ჰქონდათ. არადაკითხვები არ წყდებოდა. ედისონის გუნდს უფლებაც კი მისცეს სუნთქის სტაციონარული აპარატი დაეშალათ, ისე როგორც ბავშვობაში, შიგნიდან როგორი იყო რომ ენახათ. მერე კი სწორი და მარტივი გზაც აირჩიეს. ეს თან არის პორტატული, ამას ექნება ასევე თავისი კვების ბლოკი და შესაძლებელი იქნება თავისთავად ამის გადატანა, შესაძლებელი იქნება სასწავლო სამედიცინო ბრიგადისთვის მისი გამოყენება და პლუსი, ყველაზე დიდი პლუსი არის, რომ აი ამის მოჭერის ნაცვლად ხელი თავისუფლდება, ეს ავტომატურად აკეთებს და თავისუფლად შეიძლება ხელის მონაცვლება. თუმცა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ უფრო წინ წავედით კიდე და დავამატეთ უმნიშვნელოვანესი ფუნქციები, როგორიც არის დამატებით ჟანგბადის მიწოდება და შერევა ჩვეულებრივ ჰაერთან და ასეთ უკვე არსებულ მსგავს პროექტებისგან განსხვავებით დავამატეთ ასევე წნევის შენარჩუნების ფუნქცია, რომელიც არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ამდენი არაფერზე უფიქრიათ. აქ უკვე ადამიანის სიცოცხლესთან ჰქონდათ საქმე. სასუნთქი აპარატის პროტოტიპი 48 საათში ააწყვეს. მიკროსქემით, კომბინირებული ფუნქციებით, დეტალებით, ზუსტი გათვლებით, ყველამ თავისი საქმე გააკეთა. ამოსუნთქვისას აკონტროლებს წნევას, რათა ალვეოლები, ანუ ფილტვებში ალვეოლები იყვნენ მუდმივი წნევის ქვეშ, რათა მოხდეს ჟანგბადის გაწოვა ორგანიზმში და ჩასუნთქვის დროსაც აკონტროლებს წნევას, რომ არ მოხდეს ბაროტრაუმა, ანუ ფილტვების დახეთქვა.
გივიმ იდეა დადო, ნიკო მიკროსქემაზე მუშაობდა. ირაკლიმ დააპროექტა, აწყო და მასალები შეარჩია. სანდრო კი მოლაპარაკებებზე წავიდა. ეს არის დაფა, რომელიც დაპროგრამდება ჩვენი ლოგიკით, რაც ჭირდება სასუთ აპარატს და თან ოპერაციებს შეასრულებს. მართავს ძრავებს, გაზომავს წნევებს სხვადასხვა წერტილებში და ასე ვთქვათ, ეკრანი, რომლიდან შესაძლებელი იქნება მართვა, ანუ რა დონეს ჩაბეროს ჰაერი, რა წნევით, რა ინტენსივობით, ასე შემდეგ. მე ვარ მართვის ავტომატიზირებული სისტემების ინჟინერი, ანუ ელექტრომექანიკურ დეტალების ამუშავება, დაპროექტება და მათი ტესტირება მევალება. დღესდღეობით ამას იყენებენ ექიმები და ხელით ახდენენ მის კომპრესიას, რომ ჰაერი და ჟანგბადი მიეწოდონ პაციენტს, მაგრამ მოგეხსენებათ, ექიმის ხელი არ უნდა იყოს დაკავებული არასდროს, იმიტომ რომ უფრო მნიშვნელოვან საქმეს უნდა აკეთებდეს. ამბუბალიშის კომპრესიით ხდება ამ შემთხვევაში ხელოვნური ფილტვის, ასე ვთქვათ, გაბერვა. პროექტმა კორონათოზე გაიმარჯვა, 20,000 ლარი მიიღეს. ედისონის სახსებით ჩადეს და ურსამკვირაში ჩინეთიდან ნაწილების ჩამოსვლასაც ელოდებიან. ამის შემდეგ აპარატის აწყობას დაიწყებენ. მათი გათვლებით თვითღირებულება $500 გაუტოლდება. ეს მიზერული თანხაა სუნთქვის აპარატებთან შედარებით. პირველი დიდი ეტაპი გავლილი აქვთ. ახლა მთავარი იწყება ტესტირება და ლიცენზიის მოპოვება. ედისონს უკვე გაკეთებული 40-მდე პროექტისგან განსხვავებით სხვანაირ პასუხისგებლობას გრძნობენ. აქამდე რა პროექტების განვიხორციელებია, მისი ტესტირება შეგვეძლო უშუალოდ ადგილზე, თქვათ, მუშაობის პროცესში დავაყენებდით და ვაკვირდებოდით ადამიანი როგორ გამოიყენებდა ამას და ამ შემთხვევაში ხვდებოდით თუ რა პრობლემა ქონდა და კარგად შეცდომით დაშლის უფლება არანაირი. სხვა შემთხვევაში თუ რა პრობლემა იქნება, გამოასწორებ, ანუ რაღაც არ იმუშავებს უბრალოდ და ეგ არის. აქ რისკავ ადამიანის ცოცხლით. ლიცენზიის აღება ვიზა იქნება. გაიტანონ საკუთარი პროდუქცია მსოფლიო მასშტაბით. თუ ვერ მივიღეთ რეალურ მოწყობილობას, ეს იმას არნიშნავს, რომ მთლიანი პროდუქტი გადასაგდებია. პატარა მოდიფიკაციით, სრულებით ჩვენ მაინც, ანუ საბოლოო ჯამში გინდა არ გინდა ჩვენ ამ პროდუქტს დავდებთ. იქნება ეს 2 კვირაში თუ 3 კვირაში საქართველოს ამ პროდუქტს მიიღებს და ამით ყველა იამაყებს. ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 9%-დან 8.9%-მდე შეამცირა. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მომდევნო სხდომა 24 ივლისს გაიმართება. რა ეფექტელიან იქამდე ანალიტიკოსები, ეკონომისტები, ბიზნესმენები მარეგულირების ამ გადაწყვეტილებიდან რეკლამის შემდეგ თათია ჩაფიჩაძესთან ერთად დაგიბრუნდებით, რომელმაც სების გადაწყვეტილებაზე შეფასებები შეგვიგროვა და რამდენიმე წუთში უკვე საუბარს დავიწყებთ კახარ უხაძესთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საგადასახადო საბაჟო კომიტეტის ხელმძღვანელთან.
ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 9%-ით 8.9%-მდე შეამცირა. გადაწყვეტილება მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გუშინდელ სხდომაზეა მიღებული. კოპა კომიტეტის განმარტებით სწორი ნაბიჯები და მონეტარული პოლიტიკის სწორი რეაგირებით ინფლაცია მიზნობრივ დონეს ეტაპობრივად დაუბრუნდება. რამდენად მიზნობრივად იყენებს ეროვნული ბანკი მის ხელთ არსებულ ინსტრუმენტებს შეფასებებით თათია ჩაფიჩაძე შემოგვერდება ახლა პირდაპირ ეთერში თათია დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა გუშინდელ სხდომაზე სემმა ბოლო თვეების განმავლობაში პირველად რეფინანსირების განაკვეთის შემცირების გადაწყვეტილება მიიღო. 9-დან 8.5%-მდე შემცირება სების პრეზიდენტმა კორონავირუსის პანდემიისა და საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასების მკვეთრი ვარდნის ფონზე მსოფლიოში შექმნილი ეკონომიკური გაურკვევლობების გაგრძელებით ახსნა. მისი პროგნოზით ინფლაცია დროებითი ფაქტორების გამო რამდენიმე თვის განმავლობაში მაღალ მაჩვენებელზე შენარჩუნდება, შემდეგ ეტაპობრივად შემცირდება და 2021 წლის პირველ ნახევარში მიზნობრივ დონემდე ანუ 3%-მდე დავა. იმ შემთხვევაში თუ გვინდა რომ ინფლაცია ძალიან მალე სიტყვაზე ერთ თვეში ან ორ თვეში დაუბრუნოთ მიზნობრივ მაჩვენებელს, ამისათვის საჭირო იქნება მონეტარული პოლიტიკის საპროცენტო განაკვეთის ძალიან მაღალი ზრდა. ამ ასეთი მაღალი ზრდის შემდეგ ეკონომიკა ძალიან შემცირდება და იქნება იმის და ინფლაცია დაუახლოვდება მიზნობრივ დონეს. მაგრამ ეს არანაირად არ იქნება ოპტიმალური გამოსავალი. ეს ნიშნავს, რომ ეკონომიკა ძალიან ბევრს დაკარგავს. განაკვეთის შემცირებას არ ელოდებოდა TBC ბანკის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია ფიქრობს, რომ შერბილების პირობებში მნიშვნელოვანი იქნება ინტერვენციების საკითხი და იმ შემთხვევაში თუ კი დამატებითი ვალუტის მიწოდება მოხდება, მაშინ საპროცენტო განაკვეთის კლება მისაღებია. ლაშის საპროცენტო განაკვეთის შემცირება კარგია, არამარტო რეფინანსირება, არამედ მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა დეპოზიტების და სასხების განაკვეთები, თუმცა ისე რომ ამან არ გამოიწვიოს გასული კურსის გაუფასურება და კიდევ უფრო მეტი ზეწოლა ინფლაციაზე, როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნა რომ თუმცა ინფლაცია მაღალი იქნება სამიზნე მაჩვენებელთან შედარებით. ამ ხრივ იმედის მომცემია ის, რომ აქტიური ინტერვენციები გაჟღერდა, ანუ სავალუტო ინტერვენციები, ანუ მოკეთო შევაჯამოთ თუ საპროცენტო განაკვეთი ლარში შემცირდა, მაგრამ ამას ხობა უფრო მეტი ვალუტის დაბიდვა, ვფიქრობ, რომ ასეთ შემთხვევაში ეს გაუფასურებას და ფასებზე დამატებითი ზრდას არ გამოიწვევს. ამ ეტაპზე შერბილების პოლიტიკას დადებითად აფასებს ეკონომისტი სოსო ბერიკაშვილი, თუმცა გაურკვეველი სიტუაციის გათვალისწინებით ამბობს, რომ რაიმე ტიპის პროგნოზების გაკეთება ინფლაციაზე თუ ლარის კურსზე ფაქტობრივად შეუძლებელია. ორივე მხრიდან ბევრი ფაქტორი მუშაობს. ინფლაციურ წნეხზე ერთი მხრივ არის შემცირებული ნავთობის ფასები, შემცირებული მოთხოვნა, მეორე მხრივ ისევ გაურკვეველია ლარის კურსის საკითხი და ამიტომ მარტივ გადაწყვეტილება არ არის და დარწმუნებული ვარ თვითონ კომიტეტზეც დიდი განხილვები იქნებოდა. თუმცა ამ ეტაპზე სწორად მიმაჩნია ეს გადაწყვეტილება თან ერთი რაღაცა უნდა ითქვას კიდე რომ მიუხედავად იმისა რომ შემცირდა მაინც მკაცრი რჩება ეს პოლიტიკა რაც მეორე მხრივ იმას ნიშნავს რომ კიდე არსებობს შემცირების საშუალება. საპენსიო სააგენტოს ყოფილი უფროსი ლევან სურგულაძე კი ფიქრობს, რომ სებს განაკვეთი გუშინ მინიმუმ 1%-ით უნდა შეემცირებინა და ეტაპობრივად შერბილების პოლიტიკა კიდევ უფრო საგრძნობი უნდა გახდეს. ლევან სურგულაძე BMG-თან საუბრისას აცხადებს, რომ ეკონომიკის რეცესიის დროს ფულზე ხელმისაწვდომობა უნდა გაიაფთეს და არა პირიქით გაწვირდეს. 6% ინფლაციაც საქართველოსთვის არ მიმაჩნია რაღაც მოვლენად, ასე რომ ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ეკონომიკაზე ავიღოთ ორიენტაცია და პირველ რიგში ერკეტი აქ არის ეკონომიკაში იაფი ფულის ინექცია. შესაბამისად, ეროვნულ ბანკს მე ველოდებოდი, რომ ის უფრო დიდი ნაბიჯებით და უფრო სწრაფი ნაბიჯებით დაიწყებდა ფულის გაიაფება. დღეს მინიმუმ 1-ით, შემდგომ ერთ კვირაში კიდევ 1-ით, შემდგომ კიდევ 1-ით, ну ეს 9% ეს არის რაღაც არანორმალურად ძვირი ფული ამ შემთხვევაში და ეს უნდა ჩამოიწიოს განსაკუთრებით მიმდინარე ეკონომიკურ სიტუაციაში და იმ პროგნოზების გათვალისწინებით, რაც ჩვენს ეკონომიკაზე დაიწყო.
გუშინდელი გადაწყვეტილების შედეგად ცესხებზე ყოველთვიური შენატანი 119,700 მსესხებელს შეუმცირდება. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მომდევნო სხდომა კი 24 ივნისაა ჩანიშნული. მადლობა თათია მიმოხილვისათვის. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის 9% პუნქტით შემცირების გავლენა ბიზნესზე იქნება ჩვენი საუბრის თემა. შემდეგ სტუმართან კახარუხაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საგადასახადო და საბაჟო კომიტეტის ხელმძღვანელი გვერდება საქმიან ეთერში. მოგესალმებით ბატონ კახა. ინფლაცია თარგეტირებულ მაჩვენებელზე ორჯერ მეტი არის. ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი წელს რომ ზრდის მაჩვენებლით არ იქნება ეს სების განაც მივიღეთ გუშინ დასტურად. მთავრობის მსგავსად მარეგულირებელიც -4%-ს ელოდება და ამ ორ ცეცხლშუა 9% პუნქტი განაკვეთის ცვლილებისაგან რა ეფექტს ელოდება ეკონომიკა და მისი მსხვილი მოთამაშეები, ანუ ბიზნესი რას ელოდება ამ გადაწყვეტილებისაგან? მე მგონი კახას არ ესმის ჩვენი ხმა. კახა როგორ გესმით ჩვენი ხმა დილამშვიდობისა? მოგესალმებით. დილამშვიდობის. კარგი. გუშინდელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ანამ შესავალი გააკეთა და მოკლე რეზუმირებას გავაკეთებ. საუბარია 50 ბაზისური პუნქტით შემცირება რეფინანსირების განაკვეთისა. რეალურად ეს როგორ აისახება ბიზნესზე და რა იმპულსს აძლევს ეს ბიზნესს არსებული გადაწყვეტილება ეროვნული ბანკის მონეტარული კომიტეტისა. მოგესალმებით. პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ და ამჟამინდობის მალე დასრულებას. ცხადია ერთი შეხედვით და სრულად ასე ვთქვათ ეს გადაწყვეტილება წაადგება ბიზნესს გამოთავისუფლდება ფულადის ახსრები, რომლებიც ვთქვათ ბოლო-ბოლო მიემართება ზუსტად იმ ბიზნეს სუბიექტებისგან, რომლებიც შემდეგ ახალისებენ ხარჯვას, ასე ვთქვათ. მაგრამ ამ სიტუაციაში ხომ არ რჩება გამოწვევად და პრობლემად ინფლაცია, რომელზეც ბიზნესტრეებიც საუბრობენ და ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას, რომ უფრო ფართოწრე ეკონომისტებისა. ანუ ჩვენთვის ყველასთვის კახა გასაგებია, რომ ეს მუდმივი დილემა ეროვნულ ბანკში არსებობს არჩევანს ამ შემთხვევაში ინფლაციას და იმას შორის, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა უფრო მნიშვნელოვანი იყო თქვენი აზრით? ჩემი აზრით ამ შემთხვევაში თუნდაც ინფლაციის დონე ცოტა კიდევ აიწიოს, ასე ვთქვათ, უფრო მნიშვნელოვანია ზუსტად რომ ფულადის ახსრები გამოუთავისუფლდეს და მისაწვდომი გახდეს ბიზნეს სუბიექტებისთვის და შემდეგ, ასე ვთქვათ, იმ სექტორისთვის, რომლებიც ახალისებს ზოგადად მოხმარებას. ამ ლოგიკით შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არ იყოს საკმარისი კიდევაც გუშინდელი გადაწყვეტილება, შეიძლება უფრო მეტადაც და უფრო აგრესიულადაც შემცირებულიყო. ამაზე ხომ არა გაქვთ მოსაზრება? აბსოლუტურად გეთანხმებით. ეხლა რთულია ამ ეტაპიდან შეფასება, თქვა ეს შემცირება უფრო მეტი იქნება საჭირო თუ უფრო ნაკლები თუ ასე შემდეგ, მაგრამ ის რაც გაკეთდა, ასე ვთქვათ, მე უფრო ასე ვთქვათ პოზიტიურად ვარ განწყობილი, ვიდრე ნეგატიურად ამ შემთხვევაში და თუნდაც იმ შემთხვევაშიც კი თუნდაც ვთქვათ ეს ნეგატიურად იმოქმედებს ინფლაციაზე, მაინც გამართლებულად მიმაჩნია ერთ შეხედვით. შემდგომი ნაბიჯები. ამ შემთხვევაში მოდი მონეტარისტების ველში დავრჩეთ, რა მიგაჩნიათ, რომ უნდა გადაიდგას უახლოეს მომავალში, ან პირადად რა მოლოდინი გაქვთ? ამ შემთხვევაში არ გეკითხებით, როგორც უმსხვილესი ბიზნეს ასოციაციის კომიტეტის თავმჯდომარეს, საუბარია უმსხვილეს აუდიტორულ კომპანიაზე, რა მოლოდინები შეიძლება იყოს გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჯერ არ გადავსულა თქვენ შეფასებებზე ფისკალურ ნაწილთან მიმართებაში, ფულად საკრედიტოზე რა მოლოდინები გაქვთ? ძალიან არაორდინალურ სიტუაციაში გახლავართ ახლა ჩვენ როგორც მთელი ქვეყანა და მთავარი პრობლემა რაც გაგვაჩნია ჯერჯერობით, მთავარი პრიორიტეტი ეს არის ამ პანდემიასთან ბრძოლა. ამ პანდემიასთან ბრძოლის ფარგლებში ასე ვთქვათ, თუნდაც გნებავთ ფულად საკრედიტო პოლიტიკის კუთხით, გნებავთ ფისკალური პოლიტიკის კუთხით, ასე ვთქვათ, მაინც პირველ რიგში პირველადი საჭიროება არის ზუსტად გამკლავება ამ ასე ვთქვათ და ალაგმვა ამ დაავადების. ამ პირობებში, როდესაც ჩვენ ჯერ კიდევ არ აგვაქვს დათვლილი, ასე ვთქვათ, ფაქტობრივი შედეგი თუ რა არც ვერც ვექნება ბუნებრივია დათვლილი თუ რა ნეგატიური შედეგი, რა ზიანი მიაყენა ეკონომიკაზე, ვთქვათ, სიტყვაზე ამ ასე ვთქვათ პანდემიამ, ამ პირობებში ძალიან რთულია რამე რადიკალური ნაბიჯების გადადგმა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ის ნაბიჯების ზომიერი ამ პერიოდში რაც ხორციელდება,
შესაძლებელი აბსოლუტურად გამართლებული იყოს და მხოლოდ შემდეგ, როდესაც გვიქნებით უკვე პოსტკრიზისულ სიტუაციაში და როდესაც უკვე დავითვლით რეალურ გავლენას ეკონომიკაზე თუ რა ხდება, ეხლა კიდევ ერთხელ დავძენ, რომ ეხლა უფრო არ არის ფიქრი, ასე ვთქვათ, ეკონომიკაზე, ვინმეს არის ფიქრი იმაზე, როგორ აღმოფხრათ, თქვათ სიტყვაზე, თავისთავად მიზეზს ვებრძოლოთ, რაც ამ დაავადებას, ასე ვთქვათ, რაც ამ დაავადებას გულისხმობს. შემდეგ უფრო ნათელი იქნება თუ რა ნაბიჯების გადადგმა იქნება საჭირო. მე ვფიქრობ მაინც რომ ხარჯვა უნდა წაახალისოს. ხარჯვა ეკონომიკამ უნდა წაახალისოს, ასე ვთქვათ, ეს იქნება ფულად საკრედიტო პოლიტიკის ფარგლებში თუ იქნება ფისკალური პოლიტიკის ფარგლებში. მიუხედავად იმისა, რომ არც ჩვენი ოფისი და არც KPMG-ც ვერ იქნება გამონაკლისი ბიუჯეტის ახალ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც მხოლოდ დამუშავების პროცესში არის და ჩვენ არ გავცნობივართ მთავარ ფინანსური დოკუმენტის პროექტის საბოლოო ვარიანტს, რა მიმართებების გაკეთების საშუალებას გაძლევთ ის რამდენიმე პრეზენტაცია, რაც ჩატარდა გასული პარასკევიდან მოყოლებული, ვიდრე დღემდე, რა გზავნილებია ეს და შეიძლება თუ არა ამას დაერქვას გეგმა თუ ეს უფრო ზრახვები და მიმართებებია? მე სიმართლე გითხრათ, ის ინფორმაცია, რომელიც ჩემთვის ხელმისაწვდომია, ისევე როგორც თქვენთვისაც, ასე ვთქვათ, მასმედიის საშუალებით, პრეზენტაციებით, რომლებსაც ფინანსთა სამინისტროს მესვეურები ახორციელებენ, რა თქმა უნდა, ეს არის უფრო მეტად, ვთქვათ, ეს ყველა ღონისძიება უფრო მეტად ემსახურება და უფრო მეტად წარმოადგენს სოციალურ პროექტს, ვიდრე ბიზნეს სუბიექტების თუ ეკონომიკური სექტორის დახმარებას. თუმცა არის ასე ვთქვათ გამონაკლისების, თუმცა ვერ ვიტყვი რომ ეს ასე ვთქვათ რაღაც დიდი არსებითი იქნება, თუნდაც ჩვენი ორგანიზაციისთვის, თუმცა დადებითი მაინც არის. გამოყოფდი უბრალოდ იმ შეღავათებს, რომლებიც გააცხადეს, ეს ეხება ფიზიკურ პირთა საშემოსავლო გადასახადის შეღავათს, რომელიც ეხება რომ თვის განმავლობაში 1500 ლარამდე გაცემულ ხელფასზე ნაწილობრივ ისარგებლებს შეღავათით, ხოლო 750 ლარის ხელფასი თუ აქვს დასაქმებულს ის სავსებით გათავისუფლდება გადასახადისგან, მე უფრო გავამახვილებ ყურადღებას ამ ფაქტორზე. მიუხედავად იმისა, რომ თუ თქვენ შემეკითხებით ეხლა KPMG-ს როგორც საქართველოს KPMG-ს თქვათ კუთხით რა იმოქმედა შეღავათმა ან რა იმოქმედებს, გეტყვით თუ არსებიც არაფერს. ჩვენი კომპანიის საშუალო ხელფასი განეკლებათ უფრო მაღალია. დიახ, გასკესის, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ეს კარგი არ არის საშუალო და მცირე მეწარმეებისთვის და თუნდაც იმ მსხვილი ბიზნესისთვის, რომელთა საშუალო ხელფასი დასაქმებულების არ არის 1500 ლარზე მეტი. ასეთ შემთხვევაში ისინი მართლა იხეირებენ, ასე ვთქვათ, ამ შეღავათით. მეორე საკითხია, რამდენად ბევრია თუ ცოტა, ამაზე არ ვსჯელობთ, ასე ვთქვათ, ალბათ სახელმწიფოს რა რესურსიც აქვს ამ მომენტში, ცდილობს რომ მეტეკლება სამართლიანად გადაანაწილოს. თუმცა აქ აღნიშნავდი ერთ მომენტს კომპანიებისთვის, რომ როგორც გაცხადებული იყო, მიზანი თქვათ ამ ღონისძიების ემსახურებოდა რომ სახელფასო ხარჯი შეემცირებინა ბიზნეს სუბიექტებისთვის და ამით ასე ვთქვათ ხელი შეეწყო მათთვის რომ სამუშაო ადგილები შეენარჩუნებინა. თუმცა მექანიზმი რაც გამოიყენეს ამისთვის შეღავათი თლად პირდაპირ არ პასუხობს ამ მიზანს, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში აუცილებლად გარდაუვალი იქნება ის შრომითი ხელშეკრულებებში ცვლილებების შეტანა, რომელთაც მათ გააჩნიათ თავიანთ დასაქმებულებთან და აქ შესაძლოა რაღაც გარკვეული პრობლემები იყოს. ისევე როგორც საკმაოდ სერიოზული პრობლემებია იმ სოციალურ პაკეტთან დაკავშირებით, რომელშიც საკმაოდ სერიოზული სოციალურები ვერ მოხდა, მაგრამ იმავდროულად ეს მაინც ხარჯვის ნაწილია. ჩემი შემდეგი კითხვა ბოლოს წინ ალბათ არის და ეხება მომავალ ბიუჯეტის პროექტს, რომელსაც კიდევ ერთხელ როგორც დავამატოთ, ყველა ველით, რამდენად კრიტიკულია ამ შემთხვევაში ასოციაციის გადმოსახედიდან, უკვე ბატონ კახა, გნებავთ KPMG-ს იყოს, რომ ბიუჯეტის პროექტში ჩვენ ნათლად დავინახოთ, რომ სახელმწიფო სერიოზულად ამცირებს ხარჯებს და ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, და ეს არ იქნება რაღაცა მინიმალური ხარჯების შემცირება, რომელიც შეიძლება დაუკავშირდეს რა გითხრათ. ვთქვათ, მივლინებებს, მასპინძლობის ხარჯები, საწვავის ხარჯები, რომელიც ბევრი მიზეზით შემცირდება. ანუ ეს იყოს რეალური შემცირება და რა ტიპის მნიშვნელობა აქვს ესეთ გზავნილებს, როცა ბიუჯეტში დაინახავს ბიზნესი და მთლიანად ბაზარი, რომ მთავრობა პირველია, ვინც ნაბიჯს გადადგავდა, მე მინდა ესეთი რამ დავინახო, არ მალავ და ველი ესეთ გადაწყვეტილებას იმედი მაქვს
იმედი მაქვს მხოლოდ და მხოლოდ თქვენი შეფასება მაინტერესებს. ну მოცემულ შემთხვევაში მე ბიზნეს ასოციაციის წარმოვადგენ საგადასახადო საბაჟო კომიტეტის თავმჯდომარეს, ამდენად მე ჩემს პირად მოსაზრებას მოგახსენებ მასთან დაკავშირებით. ვინებს ასე ვთქვათ ბიზნეს ასოციაციის ან თუნდაც KPMG-ის. პათოს აბსოლუტურად ვეთანხმები, თქვენ რასაც ძანებთ გიორგი და ალბათ დანამდვილებითაც დიდი ალბათობით ესეც მოხდება, იმიტომ რომ იმ ფონზე, როდესაც ბიუჯეტის შემოსავლები მკვეთრად შემცირდა ობიექტური მიზეზების გამო. იმ ფონზე, როდესაც ამ პანდემიასთან ბრძოლაში დამატებითი ხარჯები აღმოჩნდა საჭირო, ბუნებრივი აღმოჩნდებოდა საჭირო, რომელიც მრავალ ღონისძიებაზე იხარჯება, უცილებლად დღის წესრიგში დადგება იმ მუხლების შემცირება, რომლებიც არსებითად აუცილებელი დღესდღეობით არ არის მოცემულ სიტუაციაში. ამდენად, როდესაც საუბარია ბიუჯეტის გადახედვაზე, რომელსაც ჩვენ ველოდებით ახლა მაისის ბოლოს უნდა იყოს უკვე, ჩვენი მოლოდინი ზუსტად ამდაგვარია, რომ ამ მომენტისათვის არააუცილებელი ხარჯები რადიკალურ ცვლილებას განიცდის. შესაძლებელი იყო თუ არა და ამითი ამოვწუროთ ამ შემთხვევაში საუბარი, რომ ის წინარე გეგმები და ზრახვები, რომელზეც დათქმა აქვს მთავრობის ცალკეულ უწყებებს გაკეთებული, იქნება ეს ჯანდაცვის სამინისტრო, რომ ფინანსთა სამინისტრო, რომ ჩვენ შეიძლება შევცვალოთ ეს გადაწყვეტილება, გითხარით თუ რაიმე ხარვეზიაო, რომ უფრო მეტად ცოტა რთული ფორმულებით და რთულად აღქმადად იყო წარმოდგენილი ის იმპექტი, რაც რეალურად მიდიოდა ამ შემთხვევაში ეკონომიკისკენ და მე მესმის რომ ის რესურსები ლიმიტირებულია, საქართველოს ღარიბი ქვეყანაა. გასაგებია რომ ყველას უნდა რომ რაღაცა ყოფილიყო $980, როგორც გაკეთდა იაპონიაში, ანგნებავთ $1200 პაკეტი პლუს 500 რაც შეერთებულ შტატებში გააკეთეს. იქ ვართ სადაც ვართ, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვნად აღქმადია კახა როგორც ბიზნეს სექტორისთვის ის შესაძლო დახმარებების პაკეტი და ასევე სოციალური პაკეტის ნაწილი რამდენად მიზნობრივია და ასე ვთქვათ მივა ბოლომდე, როგორ თქვა, გაიყვანს ბოლომდე იმ გადაწყვეტილებას, რისთვისაც ეს ყველაფერი კეთდება. საკმაოდ ლიმიტირებული რესურსის პირობებში ჩვენ საკმაოდ დიდ ვალს ვიღებთ იმის გამო, რომ ეს ყველაფერი შევასრულოთ. კი, გიორგი, გასაგებია ეგ მეორე კუთხით ისიც უნდა გავითვალისწინოთ ალბათ, რომ შედარებით მოკლე პერიოდი იყო, ასე ვთქვათ, იმ გნებავთ გეგმა დავარქვათ, გინდა წინასწარი გეგმა, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ველოდებით პრაქტიკულ ღონისძიებებს. შედარებით მოკლე დრო იყო იმისათვის, რომ ყველა ის მომენტი ალბათ გაითვალისწინებინა გეგმის შემდგენ, ასე ვთქვათ, გუნდს. მე მაინც ვფიქრობ, რომ ამ პერიოდში, ვთქვათ, ერთი თვე იქნება, ორი თვე, სამი თვე თუ უფრო მეტი პერიოდი, გამოვლინდება უფრო მეტი პრობლემაც, ასე ვთქვათ, რომელიც იმ მომენტისთვის დაღახული არ იყო და ვიმედოვნებ, რომ მთავრობა სახელმწიფო შესაბამის ცვლილებებს შეიტანს, თუნდაც იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომ მეტნაკლებად, ვთქვათ, ის სოციალური დახმარების პაკეტი მეტნაკლებად სამართლიანად იყოს გადანაწილებული ყველა, ასე ვთქვათ, იმ პირზე, რომელიც ამას საჭიროებს, ასე ვთქვათ. იყო ძალიან დიდი ნებათაღეულა განსაკუთრებით თვითდასაქმებულებთან მიმართებით იმ კრიტერიუმებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება თქვათ მათთვის დახმარების გაცემას და რომელიც ძალიან რთულად გვესახება ყველას, თუმცა ამას აქვს მეორე მხარეც აქვს. აი ესეთი მტკიცებულებები ან მსგავსი მტკიცებულებები რო არ წარმოადგინონ ამ პირებმა, მაშინ ძალიან ძნელი იქნება მათი კონტროლი და პრაქტიკულად პროცესი შეიძლება უკონტროლო გახდეს და ისევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი რესურსების სამწუხაროდ აბსოლუტურად გეთანხმებით შეზღუდულია და ეხლა მთავრობის ამოცანა არის, რომ ეს მცირე თანხა, ასე ვთქვათ, შედარებით მცირე თანხა მიაწოდოს იმ სუბიექტებს, რომლებსაც ეს ესაჭიროება. მე მადლობას გიხდით ჩართვისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ერთგვარად პირადი, ამ შემთხვევაში პროფესიული, გულისხმობ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საგადასახადო და საბაჟო კომიტეტის ხელმძღვანელის და თავისი ბიზნესის გულისხმობ KPMG-ის მართველი პარტნიორის სტატუსით გვესაუბრებოდა და მადლობა კახარუხაძეს ამ ჩართვისთვის საქმიან დილაში. მას ხშირად შევაწუხებთ ამ პერიოდის განმავლობაში, კომპეტენტური მოსაზრებები ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ გავიგოთ. კახა, წარმატებული დღე და ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა.
მადლობა ჩართვისთვის. მადლობა, ასევე გიორგი. ბიზნესის მხარდაჭერისთვის პროექტებს ბევრი მიმართულებით უნდა ველოდოთ მთავრობისაგან, როგორც ეკონომიკის სამინისტროში ამბობენ, თან დაფინანსების კომპონენტის გამოყენება ყველა სფეროს და სექტორის წარმომადგენლისთვის იქნება შესაძლებელი. იქამდე დღეს ერთ-ერთ ძალიან საინტერესო პროექტზე საუბარი შეგვიძლია კონკურსის სათამაშოების და საბავშვო ტანსაცმლის წარმოების სექტორისათვის გამოცხადა, რომელიც ამ კონკურსის ფარგლებში მეწარმეებისათვის რამდენიმე სახის დახმარებას ითვალისწინებს. დეტალებს რამდენიმე წუთში ბექაპაციკაძესთან ერთად ჩვენი სტუმრები მოგოყვებიან. ნიკა მამუკელაშვილი აწარმოებს საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის უფროსი და ირინა გურული ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე შემოგვიერთდებიან. სახელმწიფოს მიერ ეპიდემიის გამო შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე თვითდასაქმებული მოსახლეობისთვის დაწესებული ერთჯერადი გასაცემელი სოციალურად დაუცველების სტატუსზე არ იმოქმედებს. განცხადება ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ ბარკალაიამ გააკეთა. მისი განმარტებით სოციალურად დაუცველობის შემოსავალი 2019 წლიდან აღარ ითვლება ავტომატურად სოციალურად დაუცველთა ბაზიდან ამოგდების მიზეზად. მოქალაქეებისთვის კომპენსაციის გაცემა მაისის ბოლოდან დაიწყება. ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განმარტებით სპეციალური პორტალი 15 მაისიდან ჩაერთვება. გარკვეული დრო კი დოკუმენტების შესწავლას დასჭირდება. ამის შემდეგ კი კომპენსაციების გაცემაც შესაძლებელი იქნება. მსოფლიო ბანკმა საქართველოს 80 მილიონი დოლარის მოცულობის ფინანსური მხარდაჭერის პაკეტი გამოუყო, რათა დაეხმაროს მთავრობას ჯანდაცვასა და სოციალურ სფეროში COVID-19-ით გამოწვეული შედეგების შერბილებასა და მათზე რეაგირებაში. აღნიშნული დაფინანსება მსოფლიო ბანკის COVID-19-ზე სწრაფი რეაგირების პაკეტის ნაწილი. Mastercard-ის საქართველოში საერთაშორისო სატრანსპორტო კომპანია Bolt-თან თანამშრომლობით მედიკოსების მხარდამჭერ კამპანიას იწყებს. Mastercard-ი Bolt-ის საშუალებით ფრონტის წინა ხაზზე ინფექციურ საავადმყოფოსა და წყელების ცენტრებში COVID-19 პანდემიის წინააღმდეგ მებრძოლ სამედიცინო პერსონალის ინდივიდუალურ, სწრაფ და კომფორტულ გადაადგილებას უზრუნველყოფს და მათ ტრანსპორტირების ხარჯებს სრულად დაფარავს. Aldagis auto დაზღვევას ავტომობილის ერთწლიანი უფასო რეცხვა მოყვება. მოხმარებას, რომლებიც საკუთარ ავტომობილს ალდაგში დააზღვევენ, საჩუქრად გადაეცემათ რეცხვის აუჩერები, რომელთა გამოყენება მთელი წელი შეეძლებათ. ალდაგში დააზღვეული ავტომობილებისთვის რეცხვის სერვისი ხელმისაწვდომია Greenwash. დილომშვიდობის საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობის გლობალური ანგარიშის მიხედვით 2019 წლის ღია ბიუჯეტის ინდექსში საქართველოს მასის შესაძლებელი ქულიდან 81 მიიღო, რაც 2017 წელთან შედარებით უმნიშვნელო 1 პუნქტიანი გაუარესებაა. საინტერესოა შევახსენოთ მაყურებელს, რა კომპონენტებში გვაქვს გამოსასწორებელი რეიტინგი და ბიუჯეტი გამჭვირვალობასა თუ მონიტორინგში რა პრობლემები იკვეთება. მცირე მიმოხილვით და შეფასებების ნაწილით ლევონ თაღიაშვილი შემოგვიერთდება. ლევონ, დილომშვიდობის. კიდევ ერთხელ დილომშვიდობის ბექა. ბიუჯეტის გამჭვირვალობის მაჩვენებლით საქართველოს 117 ქვეყნიდან კვლავ მეხუთე ადგილზე დარჩა, რაც საერთაშორისო ორგანიზაციების განმარტებით მნიშვნელოვანი მიღწევა და მას მხოლოდ ახალი ზელანდია, სამხრეთ აფრიკა, შვედეთი და მექსიკა უსწრებენ. ბიუჯეტის გამჭვირვალობის გასაზომად გამოყენებულია 109 სხვადასხვა ინდიკატორი და ღია ბიუჯეტის ინდექსის მიზანია შეაფასოს, რამდენად უზრუნველყოფს ქვეყნის ცენტრალური მთავრობა 8 ძირითადი საბიუჯეტო დოკუმენტის საზოგადოებისთვის დროულ
სრულ ხელმისაწვდომობას და არის თუ არა ამ დოკუმენტებში შეტანილი მონაცემები ამომწურავი. მათი ჩამონათვალია ასე გამოიყურება დაახლოებით სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი, სახელმწიფო ბიუჯეტის კვარტალური შესრულების ანგარიშები, სახელმწიფო ბიუჯეტის 12 თვის შესრულების ანგარიში და ასე შემდეგ. თემაზე ვესაუბრეთ TI-ის ეკონომისტ ბესონ ამჩავაძეს, რომელიც აქტიურად მონაწილეობდა კვლევის ნაწილში. მისი განცხადებით მართალია გამჭვირვალობაში არსებობს გარკვეული წარმატებები, თუმცა ეფექტიანი ზედამხედველობა და მოქალაქეთა ჩართულობა ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში ჯერ კიდევ დიდი გამოწვევა არის სახელმწიფოსთვის. ნამჩავაძე ამბობს, რომ პარლამენტი მხოლოდ ბიუჯეტის დამტკიცების ეტაპზეა ჩართული და მას არ აქვს უფლება კონკრეტული მუხლიან ნაწილი ჩააგდოს, რაც ეფექტური მართლობის საშუალებას არ იძლევა. ყველაზე დიდი ჩავარდა სადაც გვაქვს ეს არის მოქალაქეების ჩართულობა, განსაკუთრებით აღმასრულებელი ხელისუფლება ფინანსთა სამინისტროებსაც ადგენს ბიუჯეტს ფაქტობრივად არ არის მოქალაქეთა ჩართულობა, მესმის სახელმწიფო ბიუჯეტი რთული ხა ინდივიდუალურ დონეზე ჩახვიდე ჩართულობაზე, მაგრამ აი თქვა ორგანიზაციების დონეზე თქვა არანაირი ესეთი სტაბილური პლატფორმა არ არსებობს, რომ იგივე ეკონომიკის საკითხებზე მომუშავე კვლევითმა ცენტრებმა არასამთავრობო სექტორმა მედია ადრიანად გაიგოს უფრო ინფორმაცია. მიუხედავად საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ, პარლამენტის როლი ბიუჯეტის შემუშავების ფაქტობრივად მხოლოდ დამტკიცების ეტაპს მოიცავს. თითქმის არ არის შემუშავების ეტაპში ჩართული. ვესაუბრეთ ასევე IDF-ის წარმომადგენელსაც, გოგო თუშურაშვილის შეფასებით გასულ წლებში პროგრესი ჰქონდა საჯარო ინფორმაციის გაცემასთან დაკავშირებითაც, დაახლოებით 50-მდე საჯარო უწყება პირნალთა დასრულებს საკუთარ მოვალეობას, თუმცა იუსტიციის სამინისტრო და რიგ შემთხვევაში ფინანსთა სამინისტროც ჯერჯერობით აუღებელ ციხესიმაგრედ გვევლინება, ამ ორი უწყებიდან ჩაშლილი და კონკრეტული ინფორმაცია IDF-ის განმარტებით ყველაზე მეტად ჭირს რომ მივიღოთ. ამ კუთხითაც ჰქონდა გარკვეული პროგრესი ბოლო წლებში, თუმცა არიან უწყებები, რომლებიც ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად აფერხებენ ინფორმაციის ხელმისაწვდომობას. ამ კუთხით არის პრობლემები, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, არ არის მექანიზმები, რომელიც შემდგომში უკვე ასე ვთქვათ, ამ საჯარო დაწესებულებებს დაავალდებულებს ამ ინფორმაციის გაცემას. როდესაც საქმე მიდის იგივე ჩაშლილ მონაცემებზე, რაზეც არის მეტი საზოგადოებრივი ინტერესი, იგივე ადმინისტრაციული ხარჯების კუთხით თუ სხვა, რაზეც საზოგადოებას აქვს მაღალი ინტერესი და მეტი რისკები არის, ვთქვათ, იგივე საბიუჯეტო სახსრების არარაციონალური ხარჯვის თვალსაზრისით, აქ უკვე ხშირია, როდესაც იგივე ფინანსთა სამინისტრო აფერხებს ხოლმე ინფორმაციის მოწოდებას. მე შეგახსენებთ, რომ ინფორმაციას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აქვეყნებს, მონაწილე სახელმწიფოების რაოდენობა კი 117 შეადგენს. ბექა. მადლობა ლევან თაღიაშვილს. განვაგრძობთ საქმიანი დილას პროექტი ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან სათამაშოების და საბავშვო ტანსაცმლის წარმოებელი ბიზნეს კომპანიებისთვის ტექნიკური დახმარების კონკურსს აცხადებს. პროექტის ფარგლებში ამ სექტორში მომუშავე მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს ტექნიკური დახმარებაზე განაცხადების შეტანა 29 აპრილიდან 15 მაისამდე შეეძლებათ. უკვე შეუძლიათ შერჩეულ კომპანიებს საშუალება ექნებათ მიიღონ მათ საჭიროებებზე მორგებული მცირე ფინანსური მხარდაჭერა, რომელიც კომპანიების საექსპორტო პოტენციალის განვითარებას მოხმარდება. მათ შორის სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს. ნიკა მამუკელაშვილი, აწარმოის საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ირინა გურული, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე გვერდებიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით. ქალბატონერიდან თქვენთან მინდა დავიწყო საუბარი, ვის უკვე გუშინ დაიწყო პროექტში განაცხადების შემოტანა, ვის შეუძლია პროექტში მონაწილეობის მიღება, სექტორები გასაგებია რომელიც არის, მაგრამ რა ტიპის ასე ვთქვათ კომპანიებს შეუძლიათ, რა პრეფერენციებს მიიღებენ, რა დახმარებაზეა საუბარი და რა მოცულობაზე. შუადღე მთავრობის მხარდაჭერით PRC აწარმოეს საქართველოს სააგენტოსთან თანამშრომლობით ახორციელებს, უკვე ნახევარი ეს პროექტი მიმდინარეობს და ამჯერად ორი ახალი ბიზნესის შესაძლებლობებს წარმოადგენენ კონკურსის ფარგლებში განაცხადები ტექნიკური დახმარების მისაღებად. ეს არის სათამაშოების სექტორში და საბავშვო ტანსაცმლის წარმოების სექტორში მოღვაწე მცირე და საშუალო ზომის კომპანიები. მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ 15,000 ლარის ფარგლებში მოითხოვონ ტექნიკური მხარდაჭერის კომპონენტის თანხა, აქედან 30%-იანი თანადაფინანსება არის მათი თვალისწინებული. ეს თანხა შესაძლებელია, რომ გამოყენებული იყოს ტექნიკურ გადაიარაღებაში
ან ნებისმიერი ტიპის შენაძენი, რომელიც დაეხმარება მათ განვითარდნენ საექსპორტო პოტენციალი კიდევ უფრო მეტად განივითარონ, ანუ პროექტის ფარგლებში დავარაუდებია ინტერნაციონალიზაციის შესაძლებლობების ზრდა, რომ მიეცეთ უფრო მეტი საშუალება ევროპულ ბაზარზე გაიტანონ საკუთარი პროდუქცია. შესაბამისად, დახმარების თანხა შესაძლებელია, რომ გამოყენებული იყოს ისეთი საქმიანობებისთვის, რომელიც მათ დაეხმარება ევროპული სტანდარტების დაკმაყოფილებაში. ხალბატონო, კრიტერიუმები რა არის ჯამურად თქოთ, რამდენია ბიუჯეტი, რამდენ მცირე და საშუალო მეწარმეს შეგიძლიათ, რომ ტექნიკური დახმარების კომპონენტში გაუწიოთ მხარდაჭერა? 40-მდე კომპანიას შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ამ ეტაპზე. კრიტერიუმები საკმაოდ მარტივი არის. უნდა იყოს აუცილებლად მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენელი, ფუნქციონირებდეს, მოღვაწეობდეს, იყოს თავად მწარმოებელი, კლიანი გამოცხადება და ყავდეს მინიმუმ 2 დასაქმებული თანამშრომელი. ეს მიენიჭება ისეთ კომპანიებს, რომელთაც ქონიათ ექსპორტ საერთაშორისო გამოყენებაში მონაწილეობის მიღების გამოცდილება. ბატონიკა, თქვენთან ასე ვთქვათ, ასეთ შეკითხვა, ეხა გარკვეული მიზეზების გამო საერთაშორისო გამოფენები აღარ იმართება, თუმცა აწარმოეს საქართველოში აქტიურად იღებდა გამოფენებში მონაწილეობას, მათ შორის იყო სხვადასხვა სექტორების წარმოდგენილი, სათამაშოები და ბავშვის ტანსაცმლის წარმოება, იყო თუ არა გამოფენებში ბოლო დროს აქტიური, მე მახსოვს რამდენიმე გამოფენაში, რომლებშიც იყვნენ ასეთი კომპანიები ჩართულები, ანუ აქედან გამომდინარე შეირჩა თუ არა მათ შორის აწარმოეს ჩართულობით ეს სექტორები. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო შვედეთის მთავრობას, ასევე ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრს, რომელიც აწარმოებს საქართველოში სააგენტოსთან ერთად ახორციელებს პროექტს ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან. ეს ნამდვილად არის ძალიან საჭირო და ძალიან დროული პროექტი, ერთის მხრივ სერვისების ინტერნაციონალიზაციის ხელშეწყობის მიზნით და მეორეს მხრივ იმ სექტორების განვითარებისთვის, რომელიც იდენტიფიცირებაც ახლო წარსულში განხორციელდა და დღეს ჩვენ უკვე მათ საგრანტო კომპონენტით ვეხმარებით. რაც შეეხება საერთაშორისო გამოფენებს, დიახ, ის ნამდვილად დროებით გადადებულია, რიგი მათი ნაწილი გაუქმებულია, თუმცა აწარმოებს საქართველოში სააგენტოს ორგანიზებით და თანადაფინანსებით, როგორც ბავშვის ტანსაცმლის მწარმოებელი კომპანიები, ასევე სათამაშოების მწარმოებელი კომპანიები მონაწილეობას იღებდნენ საერთაშორისო გამოფენებში. მათ შორის ჩვენ წელს 2 საერთაშორისო გამოფენაში მივიღეთ მონაწილეობა პარიზსა და ფლორენციაში, Pit Imagine, Bimbo და Playtime Paris, სადაც ჯამურად 6 ქართული ბავშვის ტანსაცმლის მწარმოებელი კომპანია იყო. ბატონიკა, ჯამში თქვა რამდენი მწარმოებელი ყავს ისეთი ამ მიმართულებით ბავშვის ტანსაცმლის და სათამაშოების, რომლებსაც აქვს საექსპორტო პოტენციალი, აწარმოეს ბენეფიციარებს გულისხმობ მე? დიახ, ესე იგი, სათამაშოების სექტორში ჩვენ გვყავს დაახლოებით 35 კომპანია ბაზაში, მათგან ყველაზე ვერ ვიტყვით, რომ მათ აქვს საექსპორტო პოტენციალი, თუმცა ზოგი უფრო მზადაა, ზოგი ნაკლებად მზად და ეს საგრანტო კომპონენტი მათ დაეხმარებათ ამ მოძლიერებაში. თავარი გამოწვევა ეს იყო მანქანა დანადგარების არ ქონა. ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ სათამაშოების ყველაზე დიდ პრესტიჟულ და მასშტაბურ საერთაშორისო გამოფენაში შპილვარენმესე, რომელიც სტარდება ნიუნბერგში და იქ ჩვენ მივიღეთ ასევე შეკვეთები. თუმცა პრობლემა არის ის, რომ ვერ ხდება სტანდარტიზაცია, ანუ ერთი და იგივე ხარისხის, ერთი და იგივე ზომის, ფერის და ასე შემდეგ სათამაშოს წარმოება გამომდინარე იქიდან, რომ ქართულ კომპანიებს არ აქვს მანქანა დანადგარები, რომლის მიხედვითაც მაგალითად კომპანიები შეძლებდნენ ერთი და იგივე ხარისხის პროდუქტის წარმოება. ზუსტად ეს საგრანტო კომპონენტი დაეხმარებათ მათ, რომ შეიძინონ ის აუცილებელი დანადგარები, რომელიც ხელს შეუწყობს სისტემატიზაციას. ქალბატონერნა, კიდევ თქვათ, გარდა იმისა, რომ დანადგარები არის ძალიან მნიშვნელოვანი თქო წარმოების ხაზის აწყობაში, კი ერთი ნაწილია, როდესაც ბავშვ სათამაშოებს ეხება საქმე, თქვათ, ევროპულ ბაზარზე მის შეტანა სპეციალური სერტიფიკატების და შემოწმების გარეშე არის შეუძლებელი. აქედან გამომდინარე, შეუძლია თუ არა ეს დაფინანსება გამოიყენონ იმაში, რომ გაიარონ სერტიფიცირება ან ნაწილობრივ დაეხმაროს ამ სერტიფიცირების გავლაში კომპანიებს აღნიშნული კომპონენტი. რა თქმა უნდა, ვაძლევთ არჩევანს, რომ აირჩიონ ნებისმიერი ტიპის მხარდაჭერა, რომელიც ჭირდებათ, ეს შეიძლება იყოს გამოფენების მონაწილეობა, ასევე პროექტის ფარგლებში იმება გარდა მხარდაჭერის კომპონენტის სასწავლო ტიპის ღონისძიებები, მაგალითად ეს არის ტრენინგები, მასტერკლასები, ასევე სასწავლო ვიზიტი შვედეთში.
სადაც შესაძლებელი იქნება, რომ უფრო ახლოს გაეცნონ კომპანიები ევროპულ გამოცდილებას და ევროპულ ტენდენციას ამ ორ სექტორში არის ამ ეტაპზე აქტუალური. ეს დაეხმარება მათ, რომ თავიანთი წარმოება მოაქციონ იმ სტანდარტებში და დააკმაყოფილონ მოთხოვნები და ეტაპები, რომელიც თან ახლავს ბაზარზე ექსპორტო ტიპის საქმიანობას. ბატონო, თქვენ გამინდა მოვისმინო ინფორმაცია, ალბათ ნერინა, რატომ შეირჩა ეს სექტორები შვედეთის მთავრობის ჩართულობით, ანუ რატომ სათამაშოების წარმოება და ბავშვთა ტანსაცმელი ევროპის მიმართულებით რა ტიპის პოტენციალი აქვს ასეთ კომპანიებს? მოგახსენებათ, თავდაპირველ ეტაპზე სამ სექტორზე, მომსახურების სექტორზე ჰქონდა აქცენტი პროექტის ფარგლებში აღებული, ეს იყო არქიტექტურა, ბიზნესი კონსულტაციო, საინფორმაციო ტექნოლოგიები, თუმცა ამას გარდა პროექტი მოიაზრებდა ასევე დამატებით ორი სექტორის იდენტიფიცირებას, რომელსაც ექნებოდა როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე პოტენციალი კიდევ უფრო მეტად განვითარების. კვლევის შედეგად გამოიკვეთა 7-8 დარგი, რომელიც საქართველოს რეალობაში წარმოადგენს კონკურენტულად უპირატეს დარგებს. ამ დარგებში იყო ხის წარმოება და ტანსაცმლის წარმოება, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მცირე და საშუალო კომპანიებზე ჰქონდა ფოკუსი და გვსურდა უფრო მეტად ნიშური ტიპის პროდუქციაზე აქცენტის გაკეთება, სააგენტოსთან თანამშრომლობით და იქიდან გამომდინარე, რომ ეს ორი სექტორი უკვე განვითარების იმ ეტაპზე, რომ იღებს საერთაშორისო ტიპის ღონისძიებებში მონაწილეობას, გადაწყდა, რომ ფოკუსირება გაკეთებულიყო სათამაშოებზე, რომელშიც უმეტესწილად მაინც ხის სათამაშოები მოიაზრება, თუმცა არ ვართ შეზღუდული ამ მხრივ და ასევე ტანსაცმლის სექტორიდან საბავშვო ტანსაცმლის ქვესექტორზე. კი ბატონო. ბატონო ნიკა, თქვენ ხართ აწარმოე საქართველოში ექსპორტის მიმართულების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ბოლო თვეს მარტში ქონდა დაახლოებით 22%-იანი შემცირება ექსპორტის გასაგები მიზეზების გამო მათ შორის. წლიურ ჭრილში კი 5%-ზე მეტად არის შემცირებული ექსპორტი. რა მასტიმულირებელ, ასე ვთქვათ, ღონისძიებებზე შეუძლია აწარმოე საქართველოში ამ შემთხვევაში მუშაობა, რა შეთავაზება იქნება 2020 წელს კრიზისულ და პოსტკრიზისულ პერიოდში საექსპორტო კომპანიებისთვის? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. აწარმოე საქართველოში სააგენტო განიხილავს რამდენიმე ინიციატივას. რა თქმა უნდა, ეს ჩემი ნათქვამი კერძო სექტორმა დაპირებად არ უნდა აღიქვას, თუმცა ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ იმ იდეებზე, მაგალითად, განვიხილავთ საერთაშორისო ღონისძიებებში მონაწილეობის საფასურის განახევრებას ან და საერთოდ გაუქმებას საწარმოს ზომითი კატეგორიიდან გამომდინარე. ამას როცა ვიძახით გულისხმობ კომპანიებს, რომელიც ხვდებიან მცირე და საშუალო ბიზნესში და მცირე და საშუალო ბიზნესად განიხილებიან კომპანიები, რომლებიც ბუღალტრული აღრიცხვის და ანგარიშგების სტანდარტის მიხედვით, რომელიც საქართველოში მოქმედებს, კლასიფიცირდებიან მესამე და მეოთხე ზომის საწარმოს კატეგორიაში. ჩვენ აქტიურად განვიხილავთ ექსპორტის მენეჯერთა სასერტიფიკატო კურსის უფასოდ ჩატარებას, რომელიც ხორციელდება წამყვან ქართულ უნივერსიტეტებთან ერთად. ჩვენ ასევე განვიხილავთ საერთაშორისო სერტიფიკატების მოპოვებაში აქტიურ ჩართულობას და დონორებთან ერთად პრაქტიკულად 80%-იან ხარჯს დავფარავთ იმისათვის, რომ ქართულმა კომპანიამ მოიპოვონ საერთაშორისო სერტიფიკატები, დაანეგრონ მაღალი სტანდარტი თავიანთ საწარმოებში და რაც დამატებითი სავიზიტო ბარათი იქნება, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ შეაღწიონ სხვადასხვა სტრატეგიულ საექსპორტო ბაზრებზე. ჩვენ ასევე განვიხილავთ საკომუნიკაციო არხების განვითარებას და ცნობადობის ზრდას ბრენდინგის კუთხით, მაგალითად, იმისათვის, რომ რომელიმე ბეჭდურ მედიაში ან ონლაინ პლატფორმაზე, რომელიც არის ძალიან აქტიური და მოხმარებადი, განთავსდეს ქართული კომპანიის, ქართული პროდუქტების შესახებ სტატიები. ამ შემთხვევაში ჩვენ განვიხილავთ ჩართულობას და ამ პროცესის თანადაფინანსებას. ჩვენ ასევე განვიხილავთ საერთაშორისო გამოფენების ფარგლებში მიღებული შეკვეთების სატესტო პარტიის თანადაფინანსებას, რაც ძალიან მოთხოვნადი არის პირველადი კომუნიკაციის საფუძველზე კომპანიებთან და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მას შემდეგ, რაც კრიზისი გადაივლის, ჩვენ ქართულ კომპანიებს დავხვდებით განახლებული Trade with Georgia's პლატფორმით, რომლის მეშვეობითაც კომპანიებს ერთ სივრცეში ექნებათ ძალიან ბევრი შესაძლებლობა, მაგალითად, დარეგისტრირდნენ საერთაშორისო
გამოფენაზე მონაწილეობა მიიღონ კონკურსში იმ სტანდარტების მიხედვით, რაც არის კომპანიების შერჩევის და თანადაფინანსების მექანიზმი, ელექტრონულად მოაწერონ ხელი ხელშეკრულებას, ონლაინ ტრეინინგები გაიარონ და მაგალითად გაიგონ სხვა ქვეყანაში კონკრეტულ პროდუქტს რა ტარიფები და რა სატარიფო ბადეები აქვს იმისათვის, რომ შევიდეთ ჩვენ საერთაშორისო ბაზრები. ეს არის ის არასრულის ჩამონათვალი, რომელსაც ჩვენ ძალიან აქტიურად განვიხილავთ ჩვენს ბენეფიციარებთან ერთად და აწარმოებს საქართველოში სააგენტოს აუცილებლად ექნება ინიციატივები, რომელიც ხელს შეუწყობს როგორც ექსპორტის განვითარებას, ასევე შიდა წარმოების განვითარებას. ბატონიკა, განხილვის პროცესში არის ეს თემები, ყველა საკითხზე მიდის მსჯელობა თუ შეირჩევა რამდენიმე თუ ყველა ეს ინსტრუმენტი იქნება შეთავაზებული, ანუ როდის შეიძლება დასრულდეს განხილვის პროცესი და იქ უნდა გადაწყვეტილება მიღებული და ვინ არის ჩართული გარდა აწარმოების საქართველოს და ბენეფიციარების ამ პროცესში არის თუ ეკონომიკის სამინისტრო მაგალითად და ასე შემდეგ სხვა უწყებები. მოგეხსენებათ, აწარმოების საქართველოში სააგენტო არის განმახორციელებელი ორგანო, თვითონ პოლიტიკის შემმუშავებელი არის ეკონომიკის სამინისტრო. რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტრო ჩართული არის და ყველა ქმედება ხორციელდება მათი კონტროლის და ზედამხედველობის ქვეშ. რაც შეეხება ზოგადად კონსულტაციებს, დონორი ორგანიზაციები, მათ შორის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, ამ შემთხვევაში EPRC-ც, USAID და არ მინდა ვინმე გამორჩეს, GIZ და ასე შემდეგ, ჩართული არიან კონსულტაციებში და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, უპირველესად ჩართული არის კერძო სექტორი და ჩვენ აქტიურად ვიღებთ გადაწყვეტილებებს მათთან თანამშრომლობით. შეიძლება ყველა ერთად გამოვიდეს, იმიტომ რომ სხვადასხვა დონორს სხვადასხვა პროექტის ინტერესი ქონდეს, რამდენიმეს განვიხილავთ, როგორც გითხარით და აქედან ალბათ 3 ან 4, მათ შორის მინიმუმ საერთაშორისო გამოფენებში ხელშეწყობა სააგენტოს მხრიდან ნამდვილად იქნება განპირობებული, ანუ განახევრებული ან და გაუქმებული საფასური ჩვენი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, იმისათვის რომ მათ მიიღონ მონაწილეობა საერთაშორისო გამოფენებში, მიიღონ შეკვეთები და შესაბამისად გაზარდონ. სერტიფიცირების ნაწილშიც 80%-იანი თანადაფინანსება ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა იქნებოდა და კარგი ინიციატივაა. მადლობა ბატონიკა ინფორმაციისთვის, მადლობა ალბათ ნირინას ჩართვისთვის. წარმატებები მინდა გისურვოთ, ჯანმრთელობა პირველ რიგში. ირინა გურული, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე და ნიკა მამუკელაშვილი, აწარმოების საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ვემშვიდობებით მათ. საქმიანი დილა კი რამდენიმე წუთში გაგრძელდება. 2020 წელს სავაჭრო ცენტრების და ბრენდების რაოდენობა ბაზარზე შესაძლოა 40%-ით შემცირდეს. ასეთი პროგნოზი აქვს Retail Group Georgia's დირექტორს. ამ მდგომარეობაშია დღეს როგორც ქართულ, ასევე საერთაშორისო ბრენდულ მაღაზიებში, როგორია მომხმარებელთა სტატისტიკა. რეკლამის შემდეგ ჩვენი რეპორტიორი მარიამ ადამია შემოგვიერთდება და საქმიანი დილის ეთერში გიორგი ჩემინავას დალოდის საერთაშორისო გაყიდვების დირექტორს უმასპინძლებს. და 517 დადასტურებული შემთხვევა. დღეს გუშინ დღემდე 24 საათში დაგვემატა 22 ახალი შემთხვევა და ეხლა გვაქვს 539 დადასტურებული შემთხვევა. გამოჯამრთელებული დაგვემატა 10, იყო 168 და გახდა 178 გამოჯამრთელებული ქვეყანაში ჯამში. ამ მონაცემების შეჯერებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღესდღეობით COVID დადასტურებულები COVID ცენტრებში ურნალობს 361 პაციენტი. ეხლა 22 ახალი დადასტურებული შემთხვევიდან დიდი უმეტესობა 15 არის თეთრი წყაროდან, თეთრი წყაროს კლასტერიდან და სვანეთიდან არის 3. სვანეთიდან არის 3 და დანარჩენი არის ბოლნისი. ეხლა ჩვენი კლინიკის მონაცემების თვალსაზრისით ჩვენ გუშინ დღის განმავლობაში 4 დადასტურებული შემოგვემატა და ამჟამად გვყავს 53 დადასტურებული შემთხვევა. ეს 4 ახალი შემთხვევა 2 თეთრი წყარო არის და 2 ბოლნისიდან. გაეწერა კიდევ დაგვემატა ჩვენ გამოჯამრთელებულები 3 პაციენტი და ახლა ამ ეტაპზე გვყავს 65 გამოჯამრთელებული. ესე იგი 53 პაციენტი ამჟამად ყურნალობს და 65 გვყავს გამოჯამრთელებული. ამ 4 პაციენტიდან ამ ეტაპზე დღის განმავლობაში
შემოსულიდან ჩატარებული კვლევებით ჯერჯერობით საშუალო სიმძიმის პაციენტებად ფასდებიან, მაგრამ ეხლა გაფართოებული კვლევები და რადიოლოგიური მონაცემების შეჯერებით შეგვიძლია ვთქვათ, მომავალში ხვალისთვის და დინამიკაში კლინიკა როგორ განვითარდება, მათი მდგომარეობა დარჩება უცვლელი, პროგრესირებას განიცდის იქნება თუ არა. ამას ხვალ მოგახსენებთ უკვე. კონკრეტულად თეთრ წყაროსთან დაკავშირებით მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ვლაპარაკობ ზუსტად. გუშინ დღის მეორე ნახევარში შემოვიდა ეს 4 პაციენტი, მათთან ჩატარებული კვლევებით, რაც იყო ვიტუინულად ჩატარებული კვლევები, მდგომარეობა საშუალო სიმძიმის არის. დღეს გაფართოებული კვლევები ჩატარდება, რადიოლოგიური კვლევაც ჩატარდება და აი ამ მონაცემების შეჯერებით შეგვიძლია კიდევ განმეორებით, დინამიურად შევაფასოთ ამ პაციენტების დაავადების მიმდინარეობის პროგრესი თუ სტაბილიზაცია გვექნება. მედიკოსებიც არიან თქვენ? ერთი არა, ჩვენთან არ არის შემოსული ამ 22 შემთხვევიდან, ჩემთვის როგორც ცნობილია, მარტო ერთი არის მედპერსონალიდან ინფიცირებული. ბოლნისელი მედიკოსები ხომ არ არიან თქვენთან გადმოყვანილი ბოლო დღეების განმავლობაში კარანტინიდან? არა. ეს პაციენტი, რომელიც მედიკოსია ჩვენს კლინიკაში არ მოთავსებულა, მაგრამ ამ 22 პაციენტში არის ერთი პაციენტი. ისე როგორც ჩემთვის ცნობილია, ინფიცირებული მედიკოსების რაოდენობა არ არის დიდი, ეს არ არის დიდი ციფრი. ჯერჯერობით რაღაცნაირად ვინარჩუნებთ იმას, რომ მედპერსონალი ეთყობა მეტნაკლებად თავდაცვის საშუალებებს სწორად და ადეკვატურად იყენებს და ჩვენთან მედიკოსების ინფიცირების ხარისხი დაბალია და ვიმედოვნებ, რომ ასე გაგრძელდება. 22-ით მოიმატა დღეს. 22-ით არის ეს 22-ით მოიმატა, კი ბატონო. გუშინ ბატონი თენგისცერჩოძეც ამბობდა, რომ ეს უკვე არის პიკური მდგომარეობა ქვეყანაში, თქვენ როგორ შეაფასებთ და რამდენად ძიმე მდგომარეობა? ვიცით, ახლა ჩვენ კიდევ ვლაპარაკობთ, რომ შიდა გავრცელების გამოცხადების დღიდან 7-8 კვირა არის ის, რაც პიკს აღწევს და დაახლოებით აი ამ პერიოდში შევდივარ თუ არ ვწდები. და აპრილის პირველ კვირას გამოცხადდა და უკვე აი სადღაც აი თუ ასე შევინარჩუნებთ, არ იქნება ცუდი. ეს არ არის ცუდი მონაცემები. თუ ეს ჩვენი პიკური მონაცემია, ეს ჩვენი პიკური მონაცემები არ არის ცუდი და თუ აი ესე გაგრძელდება, ეს შევინარჩუნებთ ზომიერ კონტროლებად მატებას და ეს მოგცემს სიმშვიდის საშუალებას, რა თქმა უნდა. ძიმე პაციენტები ზუგბაიას უსმენდით პირდაპირ ეთერში 22 ახალი შემთხვევა დაგემატა COVID-19-ით ინფიცირებულთან. როგორც მარინა ზუგბაია მოგვაწოდა ინფორმაცია, ჩვენ განვაგრძობთ საქმიან დილას სხვა თემები. დღია სივრცეებში, რომ მაღაზიებსაც ცალკე შენობა და შესასვლელი აქვთ, შესაძლოა 2 კვირით ადრე გაიხსნას. ამის შესახებ საქმიან დილის ეთერში Retail Group Georgia's დირექტორმა ისაუბრა და აღნიშნა, რომ 2020 წელს სრულში რიტეილერების, სავაჭრო ცენტრების და ბრენდების რაოდენობა ბაზარზე შესაძლოა 40%-ით შემცირდეს. თუმცა ამ პროცესში მაღაზიების და ბრენდების უმეტესობამ გაყიდვები ონლაინ სივრცეში გადაიტანა. რა მდგომარეობაშია დღეს, როგორც ქართული, ასევე საერთაშორისო ბრენდული მაღაზიები და როგორია მომხმარებელთა სტატისტიკა? დეტალებზე მარიამ ადამია ისაუბრებს. მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ბექა, ბრენდული მაღაზიები საქართველოში ონლაინ გაყიდვებს იწყებენ. ამჟამად მოლაპარაკება სხვადასხვა ონლაინ პლატფორმების წარმომადგენლებთან მიმდინარეობს, ანუ საუბარია Retail Group Georgia's-ზე, რომელიც გაყიდვების საკუთარ ვებგვერდსაც ამოქმედებს და მასში შედის ისეთი ბრენდები, როგორებიც არის Zara, Massimo Dutti, Marks and Spencer, Mango, Gap, Bershka, Pull&Bear, Promodi, Stradivarius და კიდევ ბევრი სხვა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რამდენიმე დღეში თქვენ იშოპინგებთ სახლიდან გაუსვლელად, რაც შეეხება ICR ჯგუფს და ისეთ მაღაზიებს, როგორებიც არის Eco, Bata, Bambino და სხვა მათ. უკვე დიდი ხანია ონლაინ ვაჭრობის მიმართულებით სერვისი ამოქმედებული აქვს, თუმცა პანდემიის შედეგად, როგორც ჩანს, მოთხოვნა გაორმაგდა. რა ხდება ამ დროს საქართველოს ბაზარზე, როგორია მოთხოვნა მიწოდების სტატისტიკა და როდის შეუძლებთ ონლაინ შოპინგით სარგებლობას ვნახოთ ჯერ სიუჟეტი და შემდეგ სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. საქართველოში მოქმედი ბრენდული მაღაზიები ონლაინ გაყიდვის რეჟიმში გადადიან. საუბარია 35-მდე დასახელების ისეთ ბრენდზე, როგორებიც არის მაგალითად Bershka, Zara, Mango, Massimo Dutti, რომლებიც ძირითადად დიდ სავაჭრო მოლებში არიან წარმოდგენილნი. ონლაინ გაყიდვები სავარაუდოდ 2 კვირაში დაიწყება და მასში ბრენდების 90% იქნება ჩართული. ამჟამად მოლაპარაკება სხვადასხვა ონლაინ პლატფორმის წარმომადგენლებთან მიმდინარეობს, მოგვიანებით კი Retail Group Georgia გაყიდვის საკუთარ ვებგვერდსაც ამოქმედებს. როგორც რეზო მაღალაშვილი ჩვენთან საუბარში აცხადებს, პანდემიის გამო გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის პირობებში 20 მარტიდან დღემდე ბრენდული მაღაზიების ზარალმა 10 მილიონ ლარს მიაღწია. სავაჭრო მოლების გვიან გახსნა კი ვითარებას კიდევ უფრო დაამძიმებს, ამიტომ კომპანიამ ზარალის შესამსუბუქებლად ონლაინ ვაჭრობის სერვისის ამოქმედება გადაწყვიტა. ონლაინ პლატფორმების შექმნა, რომელსაც ჩვენ თვითონ ვაპირებთ,
ეს იქნება ერთი ონლაინ პლატფორმა, რომელზეც ყველა ჩვენი ბრენდი იქნება წარმოდგენილი, ასევე მონო ბრენდ საიტები, თუმცა ზარას საიტი რომელიც საქართველოსზე იქნება. ვერბერა ასე შემდეგ. ვენდუსთან ინკვირის ბოლოდან ვფიქრობ, რომ დავიწყებ უკვე დავაანონსებ ვენდუს გვერდებზეც ნახოთ, რომ ჩვენი ბრენდები ასევე სხვა პლატფორმებთანაც საუბრობთ. და ვფიქრობ, რომ სულ რამოდენიმე დღეში აუშვათ ინდივიდუალური ბრენდები პირდაპირ გაყიდვის სქემით. ონლაინ რეჟიმში მუშაობა სიახლე არ არის ICR ჯგუფში შემავალი მაღაზიებისთვის. სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის კახა ხაზარაძის განცხადებით, პანდემიის გამოცხადების შემდეგ ონლაინ გაყიდვების მიმართულებით მომხმარებელთა რაოდენობა გახუთმაგდა, რადგან ამ დრომდე ადამიანები მაღაზიებს უმეტესად თავად სტუმრობდნენ. პანდემიის შემდეგ კი მდგომარეობა რადიკალურად შეიცვალა და გაყიდვებმა ონლაინ სივრცეში გადაინაცვლა. რადგან ეს სერვისით ბოლო პერიოდში დიდად პოპულარული არ იყო საქართველოში, ამიტომ რაღაც ფარვეზები არის, რომლებმა არის მისი გამოყენება, ასე ვთქვათ, არის ინსტრუქციების მომზადების დონეზე ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გაცვლებია და დაბრუნებებია, მაგრამ პროცესში ვარ კეთილი. დაბალი პროცენტი ეჭირა, შემიძლია ვთქვათ, სადღაც 2% ეჭირა ონლაინ გაყიდვებს პანდემიის გამოცხადებიდან და ის მარტის ბოლო კვირას გაუთხოვდა და 10% ეჭირა ონლაინ გაყიდვებს ამდე აიგრძელებოდა. და განახლების შემთხვევაში ბევრად მეტი მოთხოვნა. უკვე ერთი წელია საქართველოს ბაზარზე საკუთარი პროდუქციის რეალიზებას ონლაინ სივრცეში ადგილობრივი მაღაზია Commoudi ახორციელებს და საკმაოდ წარმატებითაც აკეთებს ამას, თუმცა პანდემიის პირობებში ონლაინ გაყიდვების მიმართულებით მომხმარებელთა გააქტიურებაზე მისი დამფუძნებელიც საუბრობს და აცხადებს, რომ ზარალი მიუხედავად იმისა, რომ მომხმარებელთა რაოდენობა არ შემცირებულა, მაინც გარდაუვალია, გამომდინარე იქიდან, რომ წარმოება შეჩერდა, მაღაზია დახურულია, გარკვეული პერიოდის განმავლობაში კი ქსოვილების ფასების მოიმატებს. პანდემიის შემდეგ ჩვენ მაღაზიებს გზელებს გაყიდვის დღიდან მეორე დღიდან ფაქტიურად არ შეწყვეტილა გაყიდვები ონლაინ. მოთხოვნა ისევ არის, რა თქმა უნდა, რაღაც პროდუქციაზე ნაკლებად, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ საფრთხე შეექმნა ამ მხრივ ამ სფეროს. ყოველშაბათში თუ ონლაინ საიტები ექნებათ კომპანიებს, თუმცა ისინი შეძლებენ მუშაობის გაგრძელებას. ასე რომ სახლში დარჩენილ ადამიანებს შეუძლიათ დრო უსაფრთხო ონლაინ შოპინგის მიმართულებითაც დახარჯონ, როგორც ჩანს არჩევანი დღითიდღე მრავალფეროვანი ხდება და ფართოვდება პორტალების რაოდენობაც, თუმცა ახლა მთავარია ადამიანებს შოპინგისთვის შესაბამისი ეკონომიკური მდგომარეობა ჰქონდეთ. სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი, თუ რამდენად კონკურენტუნარიანია საქართველოში ბაზარი მოდის ინდუსტრიის მიმართულებით და რა შანსები არსებობს საქართველოსთვის საერთაშორისო ბაზარზე. გიორგი ჩემინავა დალოდის საერთაშორისო გაყიდვების დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც პარალელურად Forbes-ის 30 Under 30-ის წევრია და სანამ ეთერს დავუთმობ მას, მოკლედ მოგიყვებით, რომ დალოდის კოლექცია მსოფლიოს 5 კონტინენტზე 25 სხვადასხვა მაღაზიაშია წარმოდგენილი, ხოლო წელიწადში 4-ჯერ პარიზის შოურუმებში ბრენდს და ჩვენს ქვეყანას სწორედ გიორგი ჩემინავა წარადგენს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დილა მშვიდობისა გიორგი, მადლობა, რომ გადაცემაში იღებ მონაწილეობას. მოდი დავიწყოთ Forbes-ის აღიარებით. როგორ ფიქრობ, რამ განაპირობა ის, რომ თქვენ SIS წევრი ხართ და რა იყო ის მთავარი ელემენტები, კრიტერიუმები, რის გამოც როგორ ფიქრობთ, ჟიურიმ რატო ჩათვალა, რომ თქვენ ამ SIS წევრი აუცილებლად უნდა ყოფილიყავთ და ასევე გითხავთ, რას გაძლევთ ეს აღიარება თქვენ? პირველ რიგში, როდესაც ჩემს ახალი აღმოვაჩინა ამ სიაში, ეს იყო, რა თქმა უნდა, ძალიან გამიხარდა და ალბათ იცით რა, რამდენიმე რაღაცამ განაპირობა. პირველი იყო ის, რომ იმ სფეროსაც მე ვმუშაობ მოდის ბიზნესი საქართველოში, ბევრი კვალიფიციური კადრი არ გვყავს. კადრები ვინც გვყავს არის ან ფრილანსერები, ან ადამიანები, რომლებიც წლები მუშაობენ და ისე შეისწავლეს ეს ბიზნესი. მაგრამ ისინი ვინც ისწავლეს ეს სფერო, ალბათ თითზე ჩამოსათვლელია. და მე ეს ვისწავლე როგორც ბიზნესი საზღვარგარეთ. და მეორე ალბათ არის ის, რომ საკმაოდ პატარა ასაკში მოვახერხე ის, რომ ვარ კომპანია დალოდის საერთაშორისო გაყიდვების დირექტორი. გიორგი, კონკრეტულად რომ
რა თქმა უნდა. გიორგი, უფრო კონკრეტულად რომ ჩავშალოთ, მაგალითად, რა ბენეფიტების მიღება შეუძლია ჩვენს ქვეყანას თქვენი ყოველდღიური საქმიანობით, გარდა იმისა, რომ როგორც დასაწყისში აღნიშნე, წელიწადში 4-ჯერ თქვენ წარადგენთ როგორც თქვენს კოლექციას, ასევე მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პოპულარიზაციის კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეგაქვთ. რას გულისხმობს თქვენი ყოველდღიური საქმიანობა და რა სარგებელი აქვს ჩვენს ეკონომიკას თქვენი საქმიანობით? ჩემი საქმიანობა პირდაპირ პროპორციული არის ეკონომიკაზე, იქიდან გამომდინარე, რომ მე მაქვს ყოველდღიური კომუნიკაცია ბაიერებთან და როდესაც მე ჩავდივარ პარიზში წელიწადში 4-ჯერ, სადაც ხდება კოლექციების გაყიდვა და შემდეგ ამ ტანსაცმლის ექსპორტირება ხდება საზღვარგარეთ, ეს არის ეკონომიკა, ანუ ეს მოქმედებს ეკონომიკაზე, რა თქმა უნდა. ბაიერები ახსენე და აუცილებლად უნდა გკითხო, როგორი არის საქართველოს როლი საერთაშორისო ბაზარზე, რამდენად არის მოთხოვნა და ზოგადად რომ შევაფასოთ კონკურენტუნარიანობის მაჩვენებელი საქართველოში მოდის ინდუსტრიის მიმართულებით. რა ეტაპზე ვართ ახლა და როგორ მიდის ჩვენი განვითარების პროცესები? საქართველოში მოდის ინდუსტრია ბოლო პერიოდში საკმაოდ კონკურენტუნარიანი გახდა. გამომდინარე იქიდან, რომ ყავს ძალიან ბევრი კრეატიული ადამიანი, რომელმაც მოახერხა, რომ თავისი კრეატიულობა გადააქცია ბიზნესად. და თუ გადავხედავთ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ქართველი დიზაინერების ნამუშევრებს, რომლებიც მსოფლიოს წამყვან სელებრიტებს აცვია და შემდეგ ვხედავთ, რომ იყიდება მსოფლიოს წამყვან პლატფორმებზე, ნამდვილად გვაქვს პოტენციალი, რომ ქართული ნაწარმი გავიტანოთ კიდევ უფრო მეტ საერთაშორისო პლატფორმაზე და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი გვაქვს ამ მხრივ, იმიტომ რომ ძალიან დიდი გავლენა იქონია, რა თქმა უნდა, დემნამაც, შემდეგ იყო ბევრი დიზაინერი, რომელმაც ჩააცვა ისეთ სელებრიტებს, როგორც არის ლედი გაგა, შემდეგ იყვნენ კარდაშიანები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი. თუმცა შემდეგაც დაინტერესდნენ ბაიერები და შეიძენეს კოლექციები. თუმცა დღეს რეალურად შეცვლილია რადიკალურად რეალობა, გამომდინარე იქიდან, რომ ცხოვრობთ პანდემიის პერიოდში. როგორ გადაიწყო უშუალოდ დალოოდი და ზოგადად ინდუსტრია მაინტერესებს კორონავირუსის შედეგად, რაოდენობის ზარალი არის, როგორ შეიცვალა თქვენი საქმიანობა და ზოგადად როგორ ვუყურებთ მომავალს, გამომდინარე იქიდან, რომ როგორც ვიცით, თქვენც გადასული ხართ ონლაინ ვაჭრობის მიმართულებით და გარკვეული ცვლილებებია კომპანიაში. პანდემია არის ნამდვილად დიდი გამოწვევა ამ ბიზნესისთვის და საერთოდ ლაქშერის სფეროსთვის პირველ რიგში ძალიან დიდი დარტყმა არის, იმიტომ რომ ხალხმა არ უნდა მომხმარებელს არ უნდა რომ დახარჯოს თანხა ტანსაცმელში, რადგან ზის სახლში. მაგრამ ამ შემთხვევაში, ანუ wholesale, ანუ რაც ნიშნავს, რომ ბაიერების შენაძენი შემცირდა, მაგრამ კომპანია დალოდი გადავიდა საცალო გაყიდვაზე, ანუ B2C გაყიდვაზე, რისთვისაც ჩვენ მზად ვიყავით აქამდე, გვქონდა ჩაშვებული საიტი, სადაც გვაქვს ონლაინ ვაჭრობა. რეალურად ონლაინ ვაჭრობა გაიზარდა ამ სფეროში და მომხმარებლები ყიდულობენ სახლიდან და რაც არ უნდა გასაკვირი იყო იტალიიდანაც კი გქონდა ამას წინათ შეკვეთა. ამიტომ და სხვა ბრენდებსაც ახლა რასაც ვაკვირდები, ანუ ყველა გადასული არის ამ სტრატეგიაზე, B2C გაყიდვებზე. ჩვენ ყველანი გადასული ვართ სახლიდან მუშაობაზე, ატელიეც რა თქმა უნდა გადასულია სახლში იკერება ყველაფერი, მაგრამ ანუ გამოდის რომ პანდემიის პირობებში ისევ და ისევ დიახ, თუმცა გასაგებია რომ სახლიდან მუშაობთ, თუმცა გამოდის რომ კოლექციები იკერება, ანუ სახლის პირობებში, ანუ არ უნდა ველოდოთ, ხო, შეჩერებას თუ აი ამ ლოგიკით მივყვებით, ანუ სახლის პირობებში შეიძლება თუ არა რომ დალოოც უახლოეს მომავალში ქონდეს ახალი კოლექცია. ამ მიმართულებით მაინტერესებს, როგორი არის თქვენი გეგმები და როგორ მოერგეთ ამ რეალობას. დიახ. ეცეთ რა არის ჯერ კოლექციის ანუ რიზორტის კოლექციის კერვა, რომელიც რეალურად ივნისში არის რიზორტის კოლექციის წარდგენა. ან ჯერ ადრე არის.
ამ კოლექციაზე მუშაობის დაწყება, ამ კოლექციის მუშაობის დაწყება შეიძლება მაისში, მაგრამ თავარი გამოწვევა, რადგან მე მინდა ვისაუბრო, არის ის, რომ სანამ კოლექციაზე მუშაობა დაიწყება, არის ტრანსპორტირება ქსოვილების. ჩვენ ვერ დავიწყებთ კოლექციაზე მუშაობაზე, თუ იქამდე არ მოხდება ქსოვილების ტრანსპორტირება. და გამომდინარე იქიდან, რომ პანდემიას პირობებში ჩაკეტილი არის საზღვრები, ჩვენ ვერ მოვახერხეთ, რომ ჩამოგვეტანა რაღაც ქსოვილები. ამიტომ ალბათ და ძალიან ბევრ ბრენდს გაუჭირდება, რომ შექმნას ეს რიზორტ კოლექცია და ფოკუსირება მოხდება ალბათ უფრო მთავარ კოლექციაზე, რომელიც იქნება სექტემბერში. გიორგი, მაინტერესებს ფასების მიმართულებით. მინდა დიახ, დაასრულეთ და დავსვავ კითხვას. დიახ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საცალო გაყიდვების მთავარი პრობლემა და გამოწვევა ისევ და ისევ რჩება სიძვირე გადაზიდვის. ანუ საკურიერო მომსახურება არის ძალიან ძვირი საქართველოდან და ყველა დიზაინერის სახელით შემიძლია ვთქვა, რომ როდესაც რაღაცას ვაგზავნით, რაღაც თუ მომხმარებელი იყიდს ერთ პროდუქტს და გვიწევს ამის გაგზავნა, რეალურად შეიძლება ხანდახან იმაზე ძვირიც კი დაჭდეს, ვიდრე თვითონ პროდუქტი ღირს. და თან პანდემიის პირობებში, როდესაც იძულებული ვართ ხანდახან შევთავაზოთ უფასო საკურიერო მომსახურება, ძალიან რთული არის. ამიტომ ვფიქრობ, რომ რაღაც სახელმწიფოს ჩართულობაც ამ მხრივ დაგჭირდება. გიორგი, სავარაუდოდ პროდუქციის ფასებიც გაძვირდება ალბათ დამეთანხმები ამ პერიოდში. დიახ, ანუ გამომდინარე იქიდან, როგორც აღვნიშნე, რომ ქსოვილები რჩება ისევ თავად პრობლემად, იმიტომ რომ ეს ხომ პროცესი, ანუ კოლექციის შექმნა ეს პროცესია, დიზაინის მოფიქრება, შემდეგ ქსოვილების ჩამოტანა, კონსტრუირება, დაჭრა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და აქედან გამომდინარე, ანუ რა ყველაფერი ძვირდება რაღაც ეტაპზე კი. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, თქვენ ამომწურავი ინფორმაციისთვის. გიორგი ჩემინავა და ალოდის საერთაშორისო გაყიდვების დირექტორი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობდით თუ რა მდგომარეობაა საქართველოში მოდის ინდუსტრიის მიმართულებით, რამდენად კონკურენტუნარიანია ბაზარი და როგორ მოერგო ეს ინდუსტრია კორონავირუსს. მადლობა მარიამ ადამიანს და გიორგი ჩემინავას წარმატებები. საქმიანი დილას მათთან ერთად ვასრულებთ. საქმის კურსს ეთერებში შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს დღის განმავლობაში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის.